დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა, ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. მშვიდობის საქმიანი დილით იწყებთ პარასკევ დღეს თეოპიროლის მაყურებლებთან და BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად. საგარეო ვალი თვის ჭრილში მცირდება, წლიურად კი კვლავ მზარდია. ქვეყნის საგარეო ვალი 2019 წლის 31 მაისის მონაცემებით 5 მილიარდ 367 მილიონი დოლარით არის განსაზღვრული. ექსპორტი გაიზარდა, იმპორტი კი შემცირდა. 2019 წლის იანვარ-მაისში ქვეყანაში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 4 მილიარდ 959 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელზე 1%-ით მეტია. მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა წლის პირველი კვარტალი 51 მილიონი ლარის ზარალი დაასრულეს. ბოლო წლების განმავლობაში ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც სექტორმა კვარტალი ზარალი დახურა. TBC ამერიკულ დოლარში დენომინირებულ 300 მილიონის ღირებულების 5 წლიან არაუზრუნველყოფილ ობლიგაციებს გამოუშვებს. გორგასლის ქუჩის ორივე მიმართულების სავალ ნაწილს მიწისქვეშ ჩაიტანენ, კონცეფციის შემუშავებაზე კი ტენდერი გამოცხადა. კერძოდ, ვახტანგ გორგასლის ქუჩის და მტკვრის სანაპიროს განვითარების კონცეფციით მომზადების მიზნით ტენდერი 11 ივნისს დაიწყო. სატენდერო პირობების მიხედვით კი ის 7 აგვისტოს მიიღებს უკვე ოფიციალურ დოკუმენტებს და 12 აგვისტოს დასრულდება. შეზღუდვის სავარაუდო ღირებულება 5,000 ლარია. მთავრობა თუშეთის კოშკების რეაბილიტაციას გეგმავს. სოფელ დართლოსა და კესელოში მდებარე ციხე კოშკების რესტავრაცია, რეაბილიტაციის და სოფელ დართლოს ეკლესიის კონსერვაციის დეტალური საპროექტო სახარჯთაღრიცხვა დოკუმენტაციის შედგენის მიზნით ტენდერი გამოცხადებულია. სატენდერო პირობების მიხედვით 27 ივნისს დაიწყება წინადადების მიღება და 26-ში დასრულდება. სავარაუდო ღირებულება კი 56,056 ლარია. IATA საქართველოს საავიაციო ბაზრის სექტორულ ანალიზს მოამზადებს. კვლევის მიხედვით შეფასდება ქვეყნის ინფრასტრუქტურული შესაძლებლობები, საავიაციო ბაზარზე დაშვების და ქვეყნის სავიზო პოლიტიკა, მგზავრთნაკადის ტენდენციები, კონკურენტუნარიანობა და ტარიფები, საჰაერო ტრანსპორტის წილი, მთლიან შიდა პროდუქტში, დარგში დასაქმებული სპეციალისტების რაოდენობა და სხვა დანარჩენი პარამეტრები. თბილისის საერთაშორისო აეროპორტი კი რეგულარული რეისებით 3 სატვირთო ავიაკომპანიას ემსახურება. ზაფხულის სანავიგაციო პერიოდში განრიგის მიხედვით ყველაზე მეტ რეგულარულ სატვირთო რეისს Silkway Airlines-ი ასრულებს კვირაში 3-ჯერადი სიხშირით. რაც შეეხება Turkish Cargos და Cargolux, ისინი საქართველოს მიმართულებით კვირაში 2-2 სიხშირით აფრინავენ. ჯორჯიან მანგანეზის გადაწყვეტილებით ჭიათურაში 11 საბაგიროს მუშაობა დროებით შეჩერდა. ჯორჯიან მანგანეზის კუთვნილი სამგზავრო საბაგიროების ტექნიკური შემოწმება რამდენიმე თვის წინ დაიწყო. დამატებითი კვლევის ჩატარება დაახლოებით 20-25 დღეს საჭიროებს. ამბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიის სარეაბილიტაციო სამუშაოებისათვის კი 1,951,334 ლარი დაიხარჯება. რამდენიმე დღის წინ არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ გამოქვეყნებული განახლებული ანგარიშის მიხედვით, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტოს ატმოსფერული ჰაერის ხარისხის კონტროლის მონაცემების დამუშავების შემდეგ შეხვდებით, საინტერესო ფაქტორი იყო გაანალიზებული, ასევე თბილისის მუნიციპალიტეტის მერისაგან გამოთხოვილი ინფორმაციები სატრანსპორტო ნაკადების შესახებ სადგურების ახლოს მდებარე შუქნიშნებიდან. ეს ინფორმაცია იძლევა საშუალებას დაკვირვება ვაწარმოოთ ავტომანქანების სიმრავლეზე და ჰაერის მდგომარეობის ურთიერთკავშირზე.
პრობლემებზე. კვლევის უშუალო შედეგებზე საქმიან დილაშიც ვისაუბრეთ და ჩვენს ვებგვერდზეც ნახავდით მასალას. BMG. ამ ჭერზე კი მინდა გამოვყო ნაწილი, რომლის მიხედვითაც სხვა ბუნებრივ წყაროებთან და მშენებლობისაგან წარმოქმნილ ჰაერის დამაბინძურებელ მიკრონაწილაკებთან ერთად ნომერ პირველი პრობლემა გაუმართავი ავტომობილებისაგან ჰაერის დაბინძურების მიმართულებით დგას. ჩვენს ჯანმრთელობას ზიანს დაბინძურებული გამონაბოლქვი, საბურავების და სამუხრუჭე ხუნდების ცვეთა აყენებს სხვა დანარჩენთან ერთად. სხვადასხვა პრობლემა პირდაპირ და შენელებული მოქმედების ბომბივით არის. გაუმართავი ავტოსატრანსპორტო საშუალებები კი არის სწრაფ და უკონტროლო მოქმედებას უჩივიან. ავტომობილები პრობლემაა გზაზე გადაადგილების უსაფრთხოების ნაწილშიც, რომ აღარაფერი ვთქვათ ვალდებულებაზეც, რომელიც სავალდებულო ტექნიკური ინსპექტირების ამოქმედების შემდეგ ავტომობილის ყველა მფლობელს დაუდგა. თუ ვინმესთვის მთელი ეს შესავალი კარგი შეხსენება იყო, რომ ახლა იმაზე დაფიქრდეთ ტექდათვალიერებისათვის რას და სად უნდა მიაკითხოთ, ამაშიც დაგეხმარებით. ტექდათვალიერების ხელმისაწვდომობის გაზრდის მიზნით Greenway მაგალითად მომხმარებელს უკვე 24 საათიან მომსახურებას თავაზობს. სადღეღამისო რეჟიმში ტექინსპექტირების გავლა მომხმარებელს კახეთის გზატკეცილზე მდებარე სერვის ცენტრში შეუძლია. უფრო მეტს ახლა თათია ჩაფიჩაძისგან მოვისმენთ, რომელიც კომპანიის წარმომადგენელთან ერთად გვერდება დილიდან პირდაპირ ეთერში. თათია, გისმენთ. დილამშვიდობის ანადიახ იმ მომხმარებლებისთვის, ვინც გადატვირთული სამუშაო გრაფიკის ან და სხვა პირადი პრობლემების გამო დღის განმავლობაში ტექდათვალიერების გავლას ვერ ახერხებენ, Greenway უკვე შექმნა მათზე მორგებული ტექდათვალიერების სერვისი და უკვე 24 საათიან რეჟიმში შესაძლებლობა გაქვთ გაიაროთ საკუთარი ავტომობილის ტექდათვალიერება. ეს სერვის ცენტრი, როგორც უკვე ახსენე, მდებარეობს კახეთის გზატკეცილზე, კერძოდ 103 ნომერში და სწორედ აქ ნებისმიერ დროს, როდესაც მომხმარებლისთვის არის მისაღები, შესაძლებელია მობრძანდეთ და ყველა საჭირო პროცედურას გაივლით. უფრო მეტ დეტალს მოვისმენთ კომპანიის კორპორაციული კომუნიკაციების ხელმძღვანელისგან. ხატია ყურაშვილი გვერდდება დილიდან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მაინტერესებს რა პროცედურების გავლაა შესაძლებელი ღამის განმავლობაში უკვე და რამდენი ხნის განმავლობაში სთავაზობთ მომხმარებლებს ამ სერვისს. დილამშვიდობისა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. Greenway საქართველო უკვე ამ სერვის ცენტრიდან 24 საათიან სერვისს თავაზობს თავის მომხმარებელს. ეს სერვის ცენტრი მდებარეობს კახეთის გზატკეცილზე, ეროვნული ბანკის საცავის უკან 103 ნომერში და 24 საათის განმავლობაში ყველა კატეგორიის ავტოსატრანსპორტო საშუალებას მოემსახურება. ყველა ტიპის პროცედურის გავლაა შესაძლებელი, რაც კი თქვა დღის საათებში ხდება ყველა საბუთის და დოკუმენტაციის გაცემა. დიახ, აბსოლუტურად ყველა სახის ტექინსპექტირების პროცესის გავლა ხდება. აქ შესაძლებელია ტექინსპექტირება გაიაროს სატვირთო ავტომობილებმა, ავტობუსებმა, ჩვეულებრივმა მსუბუქმა ავტომობილებმა, ნებისმიერი სახის უნივერსალური ხაზები გვაქვს. ჩვენ აი ამ წუთას მიმდინარეობს ერთ-ერთი მსუბუქი ავტომობილის ტექნიკური ინსპექტირების პროცესი. მოგეხსენებათ, 8 პარამეტრზე ხდება, ძირითად 8 პარამეტრზე ხდება ავტომობილების ტექნიკური ინსპექტირება. ამ წუთას მიმდინარეობს სამუხრუჭე სისტემის შემოწმება. თავდაპირველად ხდება ავტომობილების ვიზუალური დათვალიერება, საქარე მინის შემოწმება, უშუალოდ სალონში ღვედების გამართულად ფუნქციონირება, ელექტროდაფის ფუნქციონირების შემოწმება და ასე შემდეგ. მერე უკვე ხდება შიდა კონსტრუქციული შემოწმების პროცედურა, როგორც არის სამუხრუჭე სისტემა, როგორც უკვე აღნიშნეთ, უშუალოდ თვლები, საბურავები, პროტექტორები, დაკიდების სისტემა, შასი და მისი შემადგენელი და სრულად ავტომობილი უნდა იყოს გამართული და უსაფრთხოდ გადაადგილდებოდეს გზებზე და ასევე ეკოლოგიის თვალსაზრისით უმნიშვნელოვანესია ეს პროცესი. მეორე დღეა რაც სთავაზობთ ამ მომსახურებას. როგორია მოთხოვნა, რამდენად აქვს სურვილი და რამდენად არის ამაზე თქვათ მომხმარებლებს? Greenway არის პროაქტიული კომპანია და ჩვენ ასე ვთქვათ მაჯისცემა მომხმარებლების სურვილების მაჯისცემას ასე ვთქვათ გრძნობთ და მუდმივად ხელი გვაქვს გამზადებული და გვიდევს და შევიგრძნობთ. აქედან გამომდინარე, იმდენად საქმიანები და ტვირთულები ვართ ყველანი, რომ ხშირ შემთხვევაში ეს სამუშაო საათები არ არის საკმარისი, ამიტომ გადავდგით ნაბიჯი ჩვენი მომხმარებლებისთვის და არ აქვს მნიშვნელობა ვთქვათ ალიონზე ადგომა გვიყვარს თუ ძალიან გვიან
ეძინება ნებისმიერი მომხმარებლის, ასე ვთქვათ, სურვილებზე ვართ მორგებულები და ნებისმიერ დროს მივიღებთ მოვემსახურებით და ჩაუტარებთ ამ მნიშვნელოვან პროცესს, რაც არის ავტომობილის ტექნიკური ინსპექტირება. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ხოთა შორის ეს არ არის ერთადერთი მომსახურება, რომელსაც Greenway-ს თავაზობს მომხმარებელს. ხელმისაწვდომობის ზრდის მიზნით კომპანიას 3 მობილური სადგურიც აქვს, რომელიც საქართველოს სხვადასხვა ლოკაციებზე გადაადგილდებიან პერიოდულად, იმის და მიხედვით თუ რა მოთხოვნა არსებობს და სად არსებობს მოთხოვნა. დღესდღეობით ყაზბეგში, ცაგერში და ქედაშია მობილური სადგურები და დადიან, ასე ვთქვათ, მთელი საქართველოს მასშტაბით, როგორც უკვე გითხარით. რაც შეეხება ზოგად რაოდენობას, კომპანიას სულ 26 სადგური აქვს, აქედანაც თბილისში, 16 კი რეგიონებშია განთავსებული. მადლობა თათია, მადლობა ხატიას. სხვათა შორის მე მგონი ჩვენთვის საინტერესო შემოთავაზება არის და არა მხოლოდ ტექ ინსპექტორების ნაწილი, ბევრი სერვისი საჭიროებს ალბათ 24 საათიან რეჟიმზე გადასვლას, განსაკუთრებით დატვირთული გრაფიკის მქონე ადამიანებისათვის საინტერესო სერვისების გამოყენების შესაძლებლობის მისაცემად. და მინდა აქვე გითხრათ, რომ სულ 15 წუთით ჭირდება ტექ ინსპექტორების გავლას ავტომობილისათვის და არ უნდა დაიზაროთ მნიშვნელოვანი საკითხი არის ბოლოს და ბოლოს ჯარიმებს უნდა ასცდეთ, რომელიც ტექ ინსპექტორების გავლენების შემთხვევაში გემუქრებათ. მიუხედავად იმისა, რომ 2015 წლის ივნისის ამ დღეებში თბილისსა და სრულიად საქართველოში უმძიმესი დღეები იყო, როცა უხვინალექით გამოწვეული წყალდიდობის გამო დავკარგეთ რამდენიმე ჩვენი თანამოქალაქე, მაინც მინდა რომ კარგ თემაზე გადავინაცვლოთ. ეს საუნაზღაურებელი დანაკლისია და BMG-ის სახელით კიდევ ერთხელ უთანაგზნობთ დაღუპულთა ოჯახებს, ნამდვილად ვერც ერთი წელი ვერ მოაჩვენებს მათ ტკივილს. ამ დროში პრინციპში მოხერხდა და შეკეთდა ინფრასტრუქტურა, რომელიც 4 წლის წინ სრულიად განადგურებული იყო. ყველას გახსოვს ალბათ დანგრეული ზოოპარკი და ქალაქში მიმობნეული მტაცებლები, თუმცა იყვნენ დინჯებიც და დამჯერებიც, მაგალითად ბეგი, ჩვენი ბეგემოტი, რომელიც სხვა დანარჩენი ცხოველებისგან განსხვავებით კეთილიც აღმოჩნდა და დამჯერიც ამ წყალდიდობის სიმბოლოდაც იქცა და თავი მთელ მსოფლიოსაც გააცნო. ჯერ სათხართ, ვისაც არ გაუცნია მის ამბავს, მალე ისინიც გაიგებენ, სულ მალე ზოოპარკის მიმდებარე ტერიტორიაზე ბეგის ქანდაკება უნდა დაიდგას. ბეგემოტის ქანდაკების ესკიზი კონკურსი 3 აპრილს გამოცხადდა და მასში მონაწილეობა შეეძლოთ როგორც ქართულ, ისე უცხოელ ავტორებს, ან ავტორების ჯგუფს, ფიზიკურ ან იურიდიული პირების სტატუსით წარმოდგენილ კონკურსანტებს. მოკლედ, საკონკურსო განცხადებების მიღება 2 თვე გრძელდებოდა და ამ დროის განმავლობაში 14 პროექტი არის შესული. ორშაბათამდე არის ვადა კიდევ იმისათვის, რომ ჟიურიმ კონკრეტული შეფასებები გააკეთოს და ორშაბათს გვეცოდინება გამარჯვებული ნიმუშიც. კონკურსში გამარჯვებულ ავტორს თბილისის მერის მიერ შექმნილი 12 წევრიანი საკონკურსო კომისია შეარჩევს, რომელშიც ხელოვნების სფეროს წარმომადგენლები შედიან და შერჩეული ბეგის ქანდაკება უკვე დაითქმება დედაქალაქში 1 წლის თავზე. ახლა ცოტა რიცხვებშიც უნდა ჩავიხედოთ დილიდან. აი ესეთმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი განაახლა, კვლევით ინსტიტუტში ვარაუდობენ, რომ წლის მეორე კვარტალში ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი 4.7%-ით გაიზრდება. მესამე კვარტალში კი ზრდა წინასწარი სცენარით იქნება 7.4%, თუმცა იმასაც განმარტავენ აი ესეთში, რომ წინასწარი პროგნოზი სავარაუდოდ შემცირდება რამდენიმე პროცენტული პუნქტით. რაც შეეხება წლიურ პროგნოზს, ისევ აი ესეთის ინფორმაციით, ყველაზე ცუდი სცენარის შემთხვევაში საქართველოს ეკონომიკა 2019 წელს 5.9%-ით უნდა გაიზარდოს, ყველაზე კარგი სცენარის შემთხვევაში 5.9%-ით და საშუალო მაჩვენებელი არის 5.6% პროგნოზირები. ზრდის ერთ-ერთ ფაქტორად რეგიონის ქვეყნების ეკონომიკური ზრდა სახელდება. კერძოდ სომხეთსა და აზერბაიჯანში წლის პირველ კვარტალში მაგალითად 6.6% იყო ეკონომიკური ზრდა და 3.3% შესაბამისად. რუსეთის ეკონომიკა 4 თვეში 0.7%-ით გაიზარდა, თუმცა თურქეთში წლის დასაწყისიდან ეკონომიკა დაახლოებით 2.6%-ით არის შემცირებული. რეცესია სავარაუდოდ წლის ბოლომდე გაგრძელდება. ზრდის უპირობო წინაპირობებს შორის ექსპორტია. ექსპორტი, რომელიც ოფიციალური მონაცემებით საქართველოშიც მზარდია. საქსტატმა 2019 წლის მაისის საგარეო ვაჭრობის სამსახურის სტატისტიკა გვაჩვენა გუშინ. ამ დოკუმენტის მიხედვით კი გასული თვის განმავლობაში საქართველოდან ექსპორტზე 334 მილიონი დოლარის ღირებულების საქონელი გავიდა, რაც 2018 წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ, არის 3.5%-ით მეტი. თანხმობრივად ზრდა იყო 11.400.000 დოლარი. იმპორტის მაჩვენებელი კი წინა წელთან შედარებით 59 მილიონით შემცირდა და 751 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც ნიშნავს 7.3%-იან კლებას. მთლიანობაში
მაისის განმავლობაში საგარეო სავაჭრო ბრუნვა $1.85 მილიონი დააფიქსირა და ეს 2018 წლის მაისს თუ შევადარებთ არის 4.2%-ით ნაკლები. საგარეო სავაჭრო ბრუნვის შემცირების მთავარი მიზეზი სწორედ იმპორტის შემცირება გახლავთ. აქვე საქართველოს მიღმა ამბებიდან მსოფლიო ტენდენციებსაც რომ ჩავხედოთ, მასალას კი Forbes-ი აქვეყნებს და რთულია რომ არ დაუჯეროთ. 2018 წელს მსოფლიო ექსპორტმა $19.2 ტრილიონი შეადგინა და ექსპორტის პირველობას ართმობს ჩინეთი, რომლის ექსპორტიც 2018 წელს იყო $2.5 ტრილიონი და მსოფლიო ექსპორტის 13% შეადგინა მან. მეორე ადგილზე შეერთებული შტატებია $1.7 ტრილიონი ექსპორტით, მესამეზე გერმანია $1.6 ტრილიონი, უმსხვილესი ექსპორტიორების ათეულს კი გაერთიანებული სამეფო ასრულებს $487 მილიარდით. რუსეთი მსოფლიო ექსპორტში მე-14 ადგილზეა $459 მილიარდით. საქართველოს ექსპორტმა სხვათაშორის 2018 წელს $3.4 მილიონი შეადგინა და ამათ ჩვენებრივ 120 ადგილი დავიკავეთ მსოფლიო ქვეყნების ჩამონათვალში. სრული სურათისათვის ისიც უნდა ვთქვათ, რომ მიუხედავად დასაბუთებული კითხვებისა რეზერვების შესყიდვის მიზანშეწონილობაზე წინარე განცხადებებიდან გამომდინარე, მნიშვნელოვანი აღსანიშნია, რომ 2019 წლის მაისში წინა თვესთან, ანუ აპრილთან შედარებით, საქართველოს ეროვნული ბანკის უცხოური ვალუტის რეზერვები $99 მილიონი, ანუ 3%-ით გაიზარდა და $3.5 მილიარდი შეადგინა. ეს რეკორდული მაჩვენებელია. ბოლო 1 წელიწადში უცხოური ვალუტის რეზერვები $710 მილიონი, ანუ 25%-ით არის გაზრდილი. 2019 წლის 31 მაისის მდგომარეობით არსებული $3.5 მილიარდი რეზერვებიდან $3 მილიარდი ფასიან ქაღალდებშია განთავსებული და $525 მილიონი კი ნაღდი უცხოური ვალუტა და დეპოზიტებია. ეროვნული ბანკის სხვა მონაცემებსაც რო გადავხედოთ, 2019 წლის მესამე კვარტლის ბოლოს 61 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ფიქსირდება საქართველოში, რაც წინა წელთან შედარებით არის 12-ით ნაკლები. წლის პირველ კვარტალში საქართველოში მოქმედი მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ჯამურმა ზარალმა კი $51 მილიონს გადააჭარბა. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც სექტორმა კვარტალი ზარალით დაასრულა. მოქმედი მიკროსაფინანსოების მთლიანი აქტივების ოდენობა $1 აჭარბებს და უფრო კონკრეტულად $1,338,791 ვალდებულებების შემთხვევაში კი $931.5 მილიონი ფიქსირდება. მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს ჯამში $1.100 მილიონის მეტის მოცულობის სესხები აქვთ გაცემული, რაოდენობრივად ეს 821,993 არის. გაცემული სესხების უმეტესობა კი ფიზიკურ პირებზე ფიქსირდება. გასულ წელს ქვეყანაში მოქმედმა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა $31.100 მილიონი მოგება მიიღეს და ეს 2017 წლის მონაცემას ჩამოუვარდება $13.4 მილიონი. მისოების მოგება წლების მიხედვით მცირდება და აი როგორი სურათი გვაქვს. 2017 წელს საქართველოში მოქმედმა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა $44.5 მილიონი წმინდა მოგება მიიღეს, რაც ბოლო 6 წლის განმავლობაში არის ყველაზე დაბალი მაჩვენებელი. შედარებისათვის 2016 წელს ამ სექტორის წმინდა მოგება $151.8 მილიონი იყო, 2015-ში $124.2 მილიონი, 2014-ში $79.8 მილიონი, 2013-ში $61.9 მილიონი და 2012 წელს $49.3 მილიონი. მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ასოციაციების თავმჯდომარე ბესიკ შენგელია სექტორის ზარალზე გასვლას ახალ რეგულაციებს უკავშირებს და Forbes-თან საუბრისას ამბობს, რომ ბაზრის თითქმის ყველა მსხვილ მოთამაშეს ზარალი უფიქსირდება. გასული წლის გაზაფხულიდან რეგულაციების ახალი პაკეტი ამოქმედა, წლის დასაწყისიდან კი მას კიდევ ახალი დაემატა, შესაბამისად 51 მილიონის ზარალი ამ პროცესის ლოგიკური გაგრძელებაა, განმარტავს შენგელია. Აქ კიდევ ერთი ინფორმაცია. TBC $300 მილიონი ღირებულების ევროობლიგაციებს უშვებს. BMG-ს TBC-ში უთხრეს, რომ დოლარში დენომინირებულ $300 მილიონის ღირებულების 5 წლიან არაუზრუნველყოფილ ობლიგაციებს გამოუშვებენ და ამ ობლიგაციებზე ინვესტორების მხრიდან მოთხოვნა ძალიან მაღალი იყო, $700 მილიონზე მეტის მოთხოვნა დაფიქსირდა. TBC 5.75% წლიური საპროცენტო განაკვეთის გადახდას აპირებს, რაც ისტორიულად საქართველოდან გამოშვებულ ევროობლიგაციებზე ყველაზე
უწყვეტ დაბალი მაჩვენებელი და დაგეგმილი არის ფასიანი ქაღალდების ერთდროულად განთავსება როგორც ევროპის წამყვან ირლანდიის, ისე საქართველოს საფონდო ბირჟაზე, რაც იქნება პირველი შემთხვევა ქართული ბირჟის და საბანკო სექტორის ისტორიაში. ევროობლიგაციების ადგილობრივი განთავსება კი ხელს შეუწყობს საქართველოს ფასიანი ქაღალდების ბაზრის განვითარებას განმარტავენ TBC-ში. ერთი თემაც ვიდრე ლევან თაღიაშვილი შემოგვიერთდება და შედარებით დეტალურად იმ შესაძლო დარღვევებზე საბიუჯეტო სახსრებთან დაკავშირებით, რაზეც რეაგირება აუდიტის სამსახურმა მოახდინა და სამართალდამცავ სტრუქტურებს გადაუგზავნა კიდეც. ჩატარებული აუდიტების შედეგად გამოვლენილი დარღვევების ჯამობა მოცულობა 66 მილიონი ლარის შეადგინა. აუდიტის სამსახურის ანგარიშზე არის საუბარი. ძირითადად აქ საბიუჯეტო რესურსების არაეფექტიანი, არაეკონომიკური, არამიზნობრივი გამოყენების შემთხვევები ფიქსირდება და ის არ მოიცავს აღრიცხვა ანგარიშგების მიმართულებით იდენტიფიცირებულ ნაკლოვანებებს. გასულ წელს აუდიტის სამსახურმა სამართალდამცავ ორგანოებს სულ ჯამში 33 მასალა გადაუგზავნა და მოდით ახლა ვნახოთ რა მასალებია ესენი. აუდიტის ფარგლებში პერიოდულად ვლინდება ისეთი დარღვევები, როგორიც შესაძლოა შეიცავდეს სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს აუდიტის ფარგლებში გამოვლენილი კონკრეტული საკითხები გადაეცემა სამართალდამცავ ორგანოებს დეტალური განხილვისათვის. შესაბამისად, აუდიტის სამსახურისათვის არსებითად მნიშვნელოვანია სამართალდამცავ ორგანოებთან მჭიდრო და ეფექტური კომუნიკაცია, როგორც რისკის შემცველი ანგარიშების გადაგზავნის, ასევე გადაგზავნილ საკითხებზე რეაგირების სტატუსების მუდმივი მონიტორინგის კუთხით. აღნიშნული არის ამ უწყების წლიურ ანგარიში. სამართალდამცავ ორგანოებს ბათუმის მუნიციპალიტეტის მერის 2016 წლის ფინანსური ანგარიშგების აუდიტი გადაეცა. მუნიციპალიტეტის მერის ბალანსზე აღრიცხული უძრავი ქონების მონაცემების გადამოწმებით დადგინდა, რომ მათი ნაწილი კერძო საკუთრებაშია და ის არ წარმოადგენდა მუნიციპალიტეტის მერის საკუთრებას. კიდევ ერთი საქმე, რომელიც სამართალდამცავ ორგანოებს გადაეცათ, ეს იყო თავდაცვის სამინისტროს 2017 წლის ფინანსური აუდიტის ნაწილი სამინისტროში დასაქმებულ მომსახურებაზე 2017 წელს შრომის ანაზღაურების მუხლით გაწეული ფულადი სახსრების ანალიზისას თაღრითობის მაღალი რისკის შემცველის გარემოების გამოკვეთის შემდეგ. ამავე დროს კიდევ ერთი საქმე, რომელიც სამართალდამცავ ორგანოებთან არის გადაცემული, ეს შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს მმართველობაში მოქმედი საჯარო სამართლის იურიდიული პირის დაცვის პოლიციის დეპარტამენტის მიერ განხორციელებულ სახელმწიფო შესყიდვებში 2017 წლის შესაბამისობის აუდიტსაც აქ აუდიტმა დაადგინა, რომ სატენდერო კომისიის არა მიზანშეწონილი გადაწყვეტილებების, ასევე პრეცედენტებისადმი მოთხოვნებისა და შესყიდვის ობიექტების აღწერაში არსებული ნაკლოვანებების შედეგად სხვადასხვა ტენდერში ვერ გამოვლინდა 333.200 ლარის ეკონომიის მიღება. სამართალდამცავი ორგანოებისათვის გადაგზავნილი არის აბაშის მუნიციპალიტეტის 2016-17 წლების ბიუჯეტებით გათვალისწინებული პროგრამების შესაბამისობის აუდიტი, ასევე დარღვევა ნაკლოვანებები გამოვლინდა ამ შემთხვევაში კერძო დაზიანებები დაფიქსირდა 2016-2017 წლებში შესრულებულ 1.200.000 ლარის ღირებულების სამუშაოებზე. დასახელებულ საქმიანობებთან ერთად სამართალდამცავ ორგანოებთან შემოწმებისათვის და შემდგომი გამოძიებისათვის გადაგზავნილი არის ასევე 2015-2016 წლების თბილისის მუნიციპალიტეტის გამწვანების ღონისძიებების პროგრამის ფარგლებში გაწეული ხარჯების შესაბამისობის აუდიტი, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ფინანსური აუდიტი, 2015 წლებში თბილისის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების მართვის და განკარგვის შესაბამისობის აუდიტი და ადიგენის, ახალციხის, გარდაბნის, გურჯაანის, დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტების 2016 წლის ფინანსური ანგარიშგების ფინანსური აუდიტები და კიდევ ერთი დმანისის მუნიციპალიტეტის 2015-16 წლების საფინანსო ეკონომიკური საქმიანობის შესაბამისობის აუდიტი, თელავის მუნიციპალიტეტის 2014-16 წლების საქმიანობის შესაბამისობის აუდიტთან ერთად. კიდევ არაერთი საქმე არის და ამ დეტალებზე აუცილებლად იქნება შესაძლებელი საუბარი აუდიტის სამსახურის წარმომადგენელთან და თვის ბოლოს ველოდებით, როგორც გვეკითხეთ წინა ეთერებში, აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელის მოხსენებას. ასევე საქართველოს პარლამენტში, სადაც დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან ბევრ საინტერესო კითხვაზე მივიღებთ დამატებით პასუხს. და ახლა უკვე დრო არის, რომ ლევან თაღიაშვილი შემოგვიერთდეს, რომელმაც ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი სპორტსმენების სიასთან დაკავშირებით, სხვათა შორის Forbes-ის მიერ გამოქვეყნებულ სიასთან დაკავშირებით გადაწყვეტა, რომ ჩვენთვის მეტი ინფორმაცია მოეწოდა. ამ სიაში სხვადასხვა სახეობის წარმომადგენლები მოხვდნენ, ლიდერობს თუ არა ტრადიციულად სიის სათავეებში ფეხბურთელთა სახელები და გვარები, რომელი სპორტსმენები
არიან ყველაზე მაღალშემოსავლიანები? ტრადიციულად ლევანი გვეტყვის ლევან დილამშვიდობისა. დილამშვიდობის. ანა სანამ მიმოხილვაზე გადავალ, მინდა ორი სიტყვით გითხრათ, რომ NBA სუპერფინალები სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა და მოკლედ ტორონტო რაპტორსმა პირველად მოიპოვა საჩემპიონო ტიტული და 114-10 დაამარცხა Golden State Warriors-ი, ასე რომ გილოცავთ აი ამ გუნდის გულშემატკივრებს. ახლა კი გადავიდეთ რა მიმოხილვაზე. ბოლო წლებში გლობალურად ტელევიზიების შემოსავალი საგრძნობლად გაზრდილია, რაც Game of Thrones-ის და მისი მსგავსი სერიალების დიდი დამსახურებაა. მეტი შემოსავლები კი ნიშნავს გაზრდილ კონტრაქტებს, არა მხოლოდ მსახიობებისთვის, არამედ სპორტსმენებისთვისაც. სწორედ ამიტომ წლევანდელი Forbes-ის რეიტინგი განსაკუთრებით დიდრული და განსხვავებულია. საუკეთესო ათეულში მოხვდნენ ფეხბურთის, კრეივის, ჩოგბურთის, ამერიკული ფეხბურთის და კალათბურთის წარმომადგენლები. დავიწყოთ მე-10, მე-9 და მე-8 ადგილებით, რომლებიც კალათბურთელებს Kevin Durant, Steph Curry და LeBron James შეხვდათ. თითოეული მათგანის შემოსავალი შესაბამისად 65, 79 და 89 მილიონი დოლარია. სადაც შედის როგორც მოჭრილი ხელფასი, ასევე სასპონსორო კონტრაქტებიდან აღებული თანხა. აქვე გეტყვით, რომ სამივე მათგანი ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეა და ნაციონალურ საკალათბურთო ლიგაში თამაშობს. მომდევნო ორი ამერიკული ფეხბურთის მოთამაშეები არიან. მათ წლიურად თითქმის თანაბარი შემოსავალი აქვთ აარონ როჯერსის მიერ 2018 წელს გამომუშავებული თანხა 89 მილიონ 300,000 დოლარია. რასელ უილსონის კი 89,9 მილიონი დოლარი. მათი შემოსავლის თითქმის 90% ხელფასზე მოდის და შედარებით მცირე ნაწილი კი სპონსორებიდან. ასევე ორივე მათგანი ამერიკის მოქალაქეა აქვე დავძენ. განსხვავებით როჯერ ფედერერისა, რომელიც ჩოგბურთის ერთადერთი წარმომადგენელია, თუმცა მან მე-5 ადგილი დაიკავა რეიტინგში და მისი მონაგარე თითქმის 100 მილიონს აღწევს და 93 მილიონ 400,000 დოლარია. მისი შემოსავალი ტურნირის საპრიზო ფონდებიდან შედარებით მოგზალებული 7,4 მილიონი დოლარია, სპონსორებიდან კი მისი მონაგარი 86 მილიონი დოლარი იყო გასულ წელს. რაც შეეხება მის ასაკს, ის უკვე 37 წლისაა, თუმცა ეს ფაქტი მას ხელს არ უშლის, რომ კიდევ დაკავდეს აქტიური სპორტული ცხოვრებით. მე-4 ადგილას ერთადერთი პროფესიონალი მოკრივე კანელო ალვარესი იკავებს, რომელიც მექსიკის მოქალაქეა. მისი ანაზღაურება 2018 წელს 94 მილიონი დოლარი იყო. მის მიერ ორთაბრძოლის გამარჯვების შემდეგ მოპოვებული თანხის ჯამი 92 მილიონი დოლარია. სპონსორების ნაწილი კი აქ მხოლოდ 2 მილიონ დოლარს შეადგენს. რაც შეეხება მის ასაკს, კანელო ალვარესი ამჟამად მხოლოდ 28 წლის გახლავთ. და ბოლოს ყველაზე საინტერესო პირველი 3 ადგილი ფეხბურთელებმა ტრადიციულად არავის დაუთმეს. ნეიმარი, კრისტიანო რონალდო და ლიონელ მესი ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ფეხბურთელები და ზოგადად სპორტსმენები არიან. მათ მიერ ჯამში გამომუშავებული თანხა არც მეტი არც ნაკლები 341 მილიონი დოლარია. ნეიმარმა 2018 წელს შემოსავლის სახით 105 მილიონი დოლარი მიიღო, საიდანაც ხელფასი 75 მილიონი დოლარი გახდათ. სპონსორებიდან მიღებული თანხა კი 30 მილიონი. რონალდომ 65 მილიონი დოლარი კლუბისგან მიიღო, 44 მილიონი კი სპონსორებისგან. ლიონელ მესის რაც შეეხება 31 წლის ფეხბურთელის შემოსავალი ჯამში 127 მილიონი დოლარია, საიდანაც 92 მილიონი ხელფასია და მოგების ბონუსები. 95 მილიონი დოლარი კი სპონსორების მიერ მიღებული შემოსავალი. რაც შეეხება ეროვნებას, ალბათ ყველა მიცის, მაგრამ მაინც შეგახსენებთ, რომ ნეიმარი ბრაზილიელია, კრისტიანო რონალდო პორტუგალიელი, ლიონელ მესი კი არგენტინელი. მადლობა ლევან, ახლა საქართველოში დავბრუნდეთ შედარებით რეალურ სამყაროში და ბიზნეს სიახლეებს უნდა მივხვდეთ. შრომითი უსაფრთხოების დაცვის მიზნით 1 ივლისიდან ინტენსიური მონიტორინგი იწყება და კიდევ უფრო გამკაცრებულად მოხდება შრომითი პირობების შემოწმება, აცხადებენ შესაბამის სამსახურში. თბილისში ბოლო 1 წლის განმავლობაში სამშენებლო დარღვევებზე გამოწერილი ჯარიმების რაოდენობა 34 მილიონ ლარს აღწევს. მსოფლიო ბანკი კი საქართველოს განათლების სისტემას 90 მილიონი ევროთი დააფინანსებს. ასტერის ამბავი მოკლედ მსოფლიო ბანკი გეგმავს რომ 90 მილიონი ევრო მისცეს საქართველოს იმისთვის რომ განათლების სისტემა დაფინანსდეს თანხა ინოვაციების, ინკლუზიურობისა და ხარისხის პროექტის ფარგლებში გამოიყოფა და ამ პროექტის მიზანია ხელი შეეწყოს ადამიანურ კაპიტალში ინვესტირებას და ხელი შეუწყოს ქვეყნის ყველა მოქალაქის კეთილდღეობის ზრდას. პროექტს 5 ძირითადი მიზანი აქვს: სკოლამდელი განათლების ხელშეწყობა და მასზე ხელმისაწვდომობის გაზრდა, სწავლების ხარისხის გაუმჯობესება, უმაღლესი განათლების დაფინანსების პარამეტრების გაუმჯობესება, სისტემაში მონაწილე მხარეებს შორის კომუნიკაციის გაუმჯობესება და პროექტის მენეჯმენტის, მონიტორინგისა და შეფასების სისტემის გაუმჯობესება. რეფორმა ერთის მხრივ მნიშვნელოვნად გაუმჯობესებს განათლების სისტემის ხარისხს საქართველოში, მეორეს მხრივ მოამზადებს ქვეყნის სამუშაო ძალას 21 საუკუნის გამოწვევებისათვის განმარტავენ მსოფლიო ბანკში. პროექტის პირდაპირ ბენეფიციარები იქნებიან მასწავლებლები, სკოლის მოსწავლეები, უმაღლესი სასწავლებლები, სტუდენტები და სკოლამდელი განათლების დაწესებულებები.
ქვეყნის საგარეო ვალდებულებები თვის ჭრილში შემცირებულია, წლიური მაჩვენებელი კი კვლავ მზარდია. მაისში აპრილთან შედარებით საგარეო ვალი 8 მილიონი დოლარით შემცირდა და 2019 წლის 31 მაისის მონაცემებით 5 მილიარდ 367 მილიონი დოლარით განისაზღვრა. ერთი წლის განმავლობაში საქართველოს საგარეო ვალდებულებები 198 მილიონი დოლარით არის გაზრდილი და ფინანსთა სამინისტროს მონაცემებს თუ ჩავხედავთ, საერთაშორისო ინსტიტუტების მიმართ ქვეყანას 3 მილიარდ 759 მილიონი დოლარი აქვს ვალი. საქართველოს 17 ორმხრივი კრედიტორი სახელმწიფო ჰყავს, მათ წინაშე არსებული დავალინება კი 940 მილიონ 399,000 დოლარია. სახელმწიფო ფასიანი ქაღალდების გაყიდვიდან მიღებული საგარეო ვალის მოცულობა კი 500 მილიონ დოლარში ადგენს. ეს ადამიანი თვითონ ბიზნესიდან მოდის და არ მეგონა თუ ასეთ გადაწყვეტილებას მიიღებ და ასეთი იყო ბიზნესმენის რედიქ ჯგუფის დამფუძნებლის ლაშა პაპაშვილის შეფასება ფინანსთა მინისტრის ბრძანებასთან დაკავშირებით, რომლის თანახმადაც ეგრეთ წოდებული ოქროს სიაში მყოფი კომპანიების იმპორტის გადასახდელების გადახდა 30 დღის ნაცვლად 5 დღეში იქნება სავალდებულო. პაპაშვილი აღნიშნავს, რომ მსგავსი გადაწყვეტილების მიღება ბიზნესთან კონსულტაციის გარეშე არ უნდა ხდებოდეს, რადგან ეს ქვეყნის ეკონომიკურ ასევე უცხოელი და ადგილობრივი ინვესტორების მოტივაციაზე ცუდად აისახება. რამდენად დაცულია შრომის უსაფრთხოება სამშენებლო ობიექტებზე, ამას მომდევნო თვიდან სპეციალური ჯგუფები შეამოწმებენ. სამი უწყების წარმომადგენლებისგან შემდგარი ჯგუფები ამა თუ იმ ობიექტზე ერთდროულად დააკვირდებიან სამშენებლო პროცესისას შრომის უსაფრთხოების პირობებს. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე განმარტავს, რომ შრომის უსაფრთხოებაზე მძიმე და მავნე პირობებიან კომპანიებში შემოწმება ახლაც ხდება, მათ შორის სამშენებლო კომპანიებში, თუმცა ახალი სპეციფიური ჯგუფების შექმნა იმის გამო გახდა საჭირო, რომ მშენებლობაზე დაზიანებებისა და ფატალური შემთხვევების რიცხვი მაინც საკმაოდ მაღალია. არის ტექნიკური პრობლემები, რომელიც შეიძლება დაუშვათ დროთა განმავლობაში კიდევ განხილვის საგანიც გახდეს. ძირითადად ყველაფერი მაინც დეველოპერულ კომპანიებს თანხის თვალსაზრისით აწუხებს, ხო? ასე არის. რატომ? იმიტომ რომ ერთი არის ინვესტიცია, მეორე არის ის ინვესტიციის დაუშვათ რაღაც შეიძლება მინიმალური, მაგრამ მოგებით ამოღება, ხო? რამდენად მზად არის დაუშვათ ქართული ბაზარი იმისთვის, რომ ეს აუცილებლად ეკონომიკურ გაძვირებას გამოიწვევს. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რაც ვერ მივიღე კარგი პასუხი, ან მივიღე პასუხი, რომელიც არ მომეწონა, მდგომარეობს იმაში, რომ როცა ეს ინტეგრირებული შემოწმება მოხდება, რაც თავისთავად ინტეგრირებული რო არის და რაც ცალ-ცალკე არის კარგი, მერე ამისი გასაჩივრება ხდება არა ერთი ფანჯის პრინციპით და არამედ სამი რო დაგიწერეს რეკომენდაცია, რომელიც ერთ ფორმატშია იმედი მაქვს მოყვანილი და წერია სხვადასხვა. კითხვაზე შემცირებულია თუ არა შრომის უსაფრთხოების ნორმების დარღვევები, ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით შემთხვევები გაზრდილია, თუმცა ეს დაკავშირებულია აღრიცხვიანობის გაუმჯობესებასთან, ხოლო პროფკავშირებისა და თავად სამინისტროს კვლევა შრომის უსაფრთხოების დარღვევების შემცირებას აჩვენებს. დეველოპერებთან შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი ორგანიზატორი თბილისის მერი იყო კახაკალაძემ გუშინ ამ შეხვედრისას აღნიშნა, რომ მათი მიზანი მშენებლობებზე უბედური შემთხვევების ნულამდე დაყვანაა. ვიცე-მერი კი თავის მხრივ აღნიშნავს, რომ ქვეყანაში შრომის უსაფრთხოების ნორმების ნაკლებობა არ არის, თუმცა მათი შესრულება არასათანადოდ ხდება. კონდა შეხვედრა დეველოპერებთან, სამშენებლო სექტორთან, იმიტომ რომ თითოეულმა მათგანმა უნდა გაითავისოს თუ რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანების უსაფრთხოება, დაცულობა, ძალიან ბევრია შემთხვევები, რა თქვენს დაგიფიქსირებიათ მშენებლობებზე ჩაფხუტის გარეშე მომუშავე ადამიანები, მაღალ სართულზე, ფასადზე მომუშავე ადამიანები, შესაბამისი დასაბმელი თოკების გარეშე, დაზღვევის გარეშე. უამრავია ასეთი შემთხვევა, ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ისე უნდა გავაკეთოთ, რომ იყოს ზედამხედველი, ვინც უსაფრთხოების მიმართულებით იზრუნებს ამ ყველაფრის მოწესრიგებაზე. მარტო ჯარიმ არ არის გამოსავალი. TBC მომხმარებლებისათვის გადახდის ახალი პლატფორმა T-Pay შექმნა, რომელიც ბიზნესის მფლობელებს და მომხმარებლებს აძლევს საშუალებას, რომ ერთი სივრციდან მართონ და მიიღონ თავიანთი ონლაინ გადახდები, ხოლო ფიზიკურ სივრცეში კი ინოვაციური QR გადახდის სერვისით ისარგებლონ. T-Pay სერვისი ბარათის მფლობელებისათვის კაბინეტის შექმნას და ამ კაბინეტიდან ინტერნეტ მაღაზიებში გადახდების წარმოებას გულისხმობს, რომელიც თავის მხრივ ჩართულები უნდა იყვნენ T-Pay სისტემაში. შექმნილ პროფილში მომხმარებელს შეუძლია დაამატოს ნებისმიერი ის ფარათი და ერთი სივრციდან მართოს საკუთარი ონლაინ გადახდები.
ამ პლატფორმის უნიკალურობა ჩვენ ვფიქრობთ არის იმაში, რომ ეს არის უსაფრთხო და ამ ასე ვთქვათ პლატფორმის მეშვეობით მოხმარებელს შეუძლია ანგარიშწორების როგორც მიღება, ასევე განხორციელება გადახდა როგორც ფიზიკურ გარემოში, ასევე ონლაინ სივრცეში. ის განკუთვნილია როგორც მოგახსენეთ, როგორც სავაჭრო ობიექტებისთვის, ფიზიკურ სავაჭრო ობიექტებისთვის, ასევე ონლაინ მაღაზიებისთვისაც. ნებისმიერ Android-ის და iOS-ის მფლობელს შეიძლება T-Face აპლიკაციის დაყენება. რაც შეეხება ვების ნაწილს, აქაც ნებისმიერ ინტერნეტ მაღაზიას შეუძლია ინტეგრაცია, უბრალოდ ჩვენ გავაკეთეთ ორი ეს WooCommerce რომ ახსენე და CS კარტი, ეს ორი მაღაზია, რომელიც თქვათ კიდევ უფრო გამომარტივეთ ინტეგრაციის გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ჩვეულებრივ ინტერნეტ მაღაზიას სჭირდება საშუალოდ ერთი კვირა ჩვენი დაკვირვებით და გამოცდილებით, რასაც უყურებთ ამდენი წელია, რომ დაინტეგრირდეს e-commerce-ის გადახდის პლატფორმასთან და სჭირდება დამატებით კიდევ IT რესურსი. ამ შემთხვევაში ფაქტიურად 5 წუთში ხდება ის, რაც ერთი კვირა სჭირდებოდა ადამიანს. ახლა უკვე დრო არის რომ ამიტის პროგნოზს გავეცნოთ და ამიტი საქართველოში გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გადმონაცვლებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება უმეტეს რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი აღმოსავლეთ საქართველოში კი შესაძლოა იყოს სეტყვაც. სოხუმში წვიმის ფონზე 28 გრადუსი იქნება ისევ როგორც ბათუმსა და ქობულეთში. ქუთაისში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 13 გრადუსია მოსალოდნელი, ზუგდიდში 31 გრადუსი დაფიქსირდება ხანმოკლე წვიმის და ელჭექის ფონზე. წვიმა და ელჭექი იქნება ანაკლიაში, სადაც მაქსიმალური ტემპერატურა 30 გრადუსი არის მოსალოდნელი. ოზურგეთში 32 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა ისევ როგორც გორში, ონში 29 გრადუსი იქნება და ცხინვალში 31 და ყველა ჩამოთვლილ ქალაქში ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის დღის განმავლობაში ნავარაუდები. მარნეულში დღის მეორე ნახევრიდან იქნება მცირე წვიმა და მაქსიმუმ 34 გრადუსი დაფიქსირდება, რუსთავშიც საღამოს იწვიმებს და 33 გრადუსია ნავარაუდები, 30 გრადუსი იქნება ახალციხესა და ბორჯომში და დღის მეორე ნახევარში ხანმოკლე წვიმა ელჭექით მოსალოდნელი. ბაკურიანში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ახალქალაქში 23 გრადუსი იქნება, ისევ როგორც სტეფანწმინდაში და აქაც დღის მეორე ნახევრიდან წვიმა არის ნავარაუდები. თელავში 31 გრადუსი იქნება და რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დღის მეორე ნახევარში ხანმოკლე წვიმა მოსალოდნელი, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში იქნება 33 გრადუსი. აი ასეთი ამბები არის დღის განმავლობაში ამითთან დაკავშირებით, აი როგორი იქნება ეს დღე საქმიანად დაწყებული, ამას სულ რამდენიმე წუთში უკვე სტუმრებთან ერთად გავიგებთ. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. This baby hits 88 miles per hour.
უმაღლესი ტექნოლოგია სულთნეთისგან. ჯეოსილის ყველაზე სწრაფი 4.9G მობილური ინტერნეტი. უწყვეტი კავშირი იმისთვის, რომ უყურო საყვარელ ფილმებს ყველგან სადაცხარ. თუ თქვენ გლოგინდეთ ბევრი ნივთები, მთაში წასვლა და ზღვაში ყვინთვები, იქნებ მოგინდეთ წინ რომ სახლი დგას. ფიქრობთ, ვინმე რომ ძეგლი დამიდგას. ხომ შეიძლება ერთხელ მოგინდეთ სადმე გაფრინდეთ, მერე მოფრინდეთ, იქნებ იზგინდეთ სხვას რაც არ აქვს. სურვილებსაც ხომ ბოლო არ აქვს. 1000 ლარსაც თუ სურვილებში თვლით ყოველ თვის ბოლოს, 25 წლით მიდით ინატრეთ რაც გულსადია, ეს ხომ მოგების წელიწადია. და თუ არ გინდათ რომ სურვილი დარჩეს სურვილად, ჩაერთეთ ავერსის მტრედი ბარათის გათამაშებაში, რომელშიც თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ 5ჯერ 10000, 25000, 50000 ლარი და ერთგულების ჯილდო 1000 ლარი ყოველთვე 25 წლის მანძილზე, ანუ 300000 ლარი. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. ყველაფერი, რაც გიყვარს და რაც შენია. ნამდვილი, ცოცხალი ხილის განუმეორებელი გემო და ნაყინი. ერთდროულად გემრიელი და სასარგებლო. ვიტამინებით მდიდარი ცოცხალი ხილისა და ნაყინის ჰარმონიული შერწყმა. ცოცხალი ხილის ნაყინის უკვე საყვარელი, უნიკალური, დაუვიწყარი და განსაკუთრებული გემოები, რომელსაც ახალი დაემატა ტყის განუმეორებელი კენკრა. ნაყინი ცოცხალი ხილით, მხოლოდ ბარამბოსგან. კარტლის აგროსისტემების ისტორია 22 წლის წინ დაიწყო. ამ ხნის მანძილზე დავამუშავეთ 50000-ზე მეტი სასოფლო-სამეურნეო მიწის ფართობი. 5000 ჰექტარზე მოვაწყეთ წვეთოვანი სარწყავი სისტემა და მცენარეთა დაცვის საშუალებების, სასუქების, სათესლე მასალებისა და სარწყავი სისტემების მიმართულებით ლიდერ კომპანიად ჩამოვყალიბდით. კარტლისი, მათთვის, ვინც ცარიელ მინდვრებში ხედავს უსაზღვრო შესაძლებლობებს. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ხძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. თბილისი Open Air 2019 21, 22, 23 ივნისი Lisi Wonderland. როგორ გაიჟღერებ სწოულება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე. რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. მაგთის ახალი პაკეტი ინტერმეტი, ულიმიტო მობილური ინტერნეტი. აქტივაციიდან 5 საათის განმავლობაში 2 ლარად. მოიწყე ინტერნეტ დღესასწაული. სიახლე გალფში. განახლებული ეკომეგობრული საწვავი G4C Green Booster-ის დანამატით. მისი უნიკალური ფორმულა მნიშვნელოვნად ამცირებს მავნე ნივთიერებების გამოყოფას ჰაერში. ჩვეულებრივი საწვავისგან განსხვავებით G4C ზრდის განვლილ მანძილს. შესაბამისად ამცირებს ხარჯს საწვავზე, ეფექტურად ასუფთავებს ძრავს ნადებისგან და ამცირებს წვეთას. გადადი G4-ზე, მხოლოდ გალფის ქსელში. ამის ყურება მთელი დღე შემიძლია. სამწუხაროდ ეს რეკლამა მთელი დღე ვერ იქნება, მაგრამ როდესაც ლუდი იდეალურია, 10 წამიც კი საკმარისია. ჰარპი, ნამდვილი ირლანდიური ლუდი გინესისგან. დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით.
ჯერ კიდევ რამდენიმე წლის წინ ონლაინ პლატფორმის საშუალებით ფასდაკლებების მიღება ქართველი ინტერნეტ მომხმარებლებისათვის სრულიად ახალი ამბავი იყო, თუმცა ბაზარი სწრაფად განვითარდა და მომხმარებლები ფასდაკლებების მისაღებად სპეციალურ ვებგვერდებზე სტუმრობასაც მიეჩვნენ. მოთხოვნის ზრდასთან ერთად გაჩნდა სხვა მოთხოვნების და გამოწვევებიც. ფასდაკლებასთან ერთად ხომარი იცვლება გაწეული მომსახურების დონე ან რამდენად შეესაბამება ფასდაკლებული სერვისი ორიგინალ ფასში გაწეულ სერვისის ხარისხს. ფაქტია, რომ უხარისხოდ გაწეული სერვისი აზარალებს არა მხოლოდ მომსახურე კომპანიას, არამედ იმ პლატფორმაზე, სადაც მომხმარებელმა ფასდაკლება შეიძინა. როგორ იცავენ ფასდაკლების ონლაინ პლატფორმების საკუთარ რეპუტაციას და როგორ აიძულებენ კომპანიებს საინტერესო და ხარისხიანი პროდუქციის განთავსებას და რამდენად არის დაცული მომხმარებელთა უფლებები, ამაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენს შემდეგ სტუმრებთან. მარიამ ადამიოვმა სპინძლებს მათ. მარიამ, დილამშვიდობის. ენა ჩვენ საკითხის გასარკვევად ფასდაკლებების ონლაინ პლატფორმის Hot Sale-ის წარმომადგენლები დავაპატიჟეთ, რომლებმაც გამომდინარე იქედან, რომ ქვეყანაში არსებული მომსახურების დაბალი ხარისხი გამოწვევა არა მარტო ელექტრონული კომერციის მიმართულებით, არამედ ზოგადად ბიზნეს სექტორისთვის გადაწყვეტათ, რომ შეექმნათ ხარისხის მონიტორინგის სამსახური. ის ერთი მხრივ იცავს მომხმარებლის უფლებებს, მეორე მხრივ კი ეხმარება კომპანიებს განვითარებაში და თავიანთი მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებაში. საინტერესოა, რამდენად ეფექტიანად მუშაობს სისტემა და რა ქმედითი ნაბიჯები გადაიდგა მონიტორინგის სამსახურის ამოქმედების შემდეგ. შედეგებსა და გამოწვევებს უშუალოდ Hot Sale-ის დირექტორი თათული საკალაშვილი და მარიამ სოსელია Hot Sale-ის მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელი მოგვყობიან. დილამშვიდობისა. მადლობა, რომ ძალიან საინტერესო თემით ხართ ჩვენთან მოსული. თათული, დავიწყოთ პირველი კითხვით, რამ განაპირობა, რომ შეგექმნათ Hot Sale-ში მონიტორინგის სამსახური და რა გამოწვევების წინაშე იდგა ბიზნესი, ვიდრე შექმნით ამ დეპარტამენტს? კეთილი, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ძალიან მნიშვნელოვანი ამ თემის გაჟღერება თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ ეს რეალობა არ დგას მხოლოდ ელექტრონული კომერციის მიმართულებით, ეს რეალობა დგას ზოგადად ქვეყანაში, ბიზნეს სექტორში. შესაბამისად, გახდა საჭიროება და აუცილებლობა იმისა, რომ Hot Sale შეექმნა მონიტორინგის სამსახური, რომელიც უკვე 5 წელიწადია აქტიურად მოღვაწეობს ქართულ ბაზარზე და ორ ძალიან მნიშვნელოვან მისიას ასრულებს. ეს არის მომხმარებლის მუდმივი კვლევა და გამოკითხვა, რამდენად კმაყოფილია მომხმარებელი გარკვეულ ჭრილში და ასევე ბიზნესი. Hot Sale ეხმარება იმ კონკრეტულ ბიზნესებს, რომელიც უშუალოდ თანამშრომლობს ბიზნესთან, მომსახურების ხარისხის გაუმჯობესების ჭრილში. მოკლედ, აი ამ ორ მნიშვნელოვან მისიაზე ვაკეთებთ ძირითად აქცენტებს. რა იყო მთავარი პრობლემები, რის გამოც გადაწყვეტეთ, რომ შეგექმნათ, რის გამოც საჭირო გახდა ბაზარზე, რომ ყოფილიყო მონიტორინგის სამსახური, რომელიც გააკონტროლებდა ბიზნესს და დაიცავდა მომხმარებლების უფლებებს? მთავარი პრობლემები სხვადასხვა სფეროში, სხვადასხვა სახის პრობლემები ფიქსირდებოდა პირველ რიგში. ანუ მონიტორინგის სამსახურის შექმნა ლოგიკური იყო იმ კუთხით, რომ Hot Sale-ი არის, ასე ვთქვათ, შუამავალი მომხმარებელსა და კომპანიებს შორის და იღებს პასუხისმგებლობას, რომ მომხმარებელი მიიღებს რეალურ დანაზოგს და ხარისხიან მომსახურებას. შესაბამისად, ის პრობლემები, რომლებიც ცალკეულ კომპანიებში ფიქსირდებოდა, მაგალითად ეს იყო ფასდაკლების შემთხვევაში რაღაც პროდუქციაზე ეკონომიის გაკეთება, ასევე რიგ შემთხვევებში არაშესაბამისი მომსახურების გაწევა და მომხმარებლის დიფერენცირება, ვთქვათ, ფასდაკლებით მოსარგებლე და ჩვეულებრივად მისული მომხმარებლის. შესაბამისად, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მომხმარებლის ადგილას დავდგარიყავით და პირადად ჩვენს თავზე გამოგვეცადა რა მომსახურებას მიიღებდნენ ისინი. ანუ ფასდაკლებული სერვისი არ იყო იგივე ხარისხი, რაც ფიქსირდებოდა მსგავსი შემთხვევებიც, იმიტომ რომ რიგ შემთხვევაში კომპანიები ცდილობდნენ, რომ ფასდაკლების გამო ეკონომია გაეკეთებინათ, ეს შეიძლება ყოფილიყო პროდუქციის კუთხით, ასევე მომსახურების ხარისხის კუთხით და ზოგადად მომსახურების პრობლემა საქართველოში ძალიან ბევრ სექტორში დგას და შესაბამისად ჩვენ, რადგან მომსახურების სფეროს, ასე ვთქვათ, წარმომადგენლები ვართ, ჩავთვალეთ, რომ რადგან ქვეყანაში არ არსებობს ორგანო, რომელიც ამ კუთხით რაიმეს აკონტროლებს, ან ვთქვათ, რაღაც გარკვეულ წესებს უწესებს კომპანიებს, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობა აგვეღო, რომ გადაგვემოწმებინა ყველა ჭრილში ეს კომპანიები და პირველ რიგში დამოკიდებულება მომხმარებლის მიმართ მათი. როგორ აკონტროლებს საინტერესო მონიტორინგის სამსახური, ანუ როგორ ამჟღავნებს ამ პრობლემებს და რა ქმედითი ნაბიჯები გადადგა, რომ აღმოეფხვრა ეს პრობლემები? პირველ რიგში აგიხსნით ეს მონიტორინგის სამსახური როგორ მუშაობს, ანუ ეს არ არის რაღაც მონიტორინგის რაღაც თითის დაქნა და ასე შემდეგ. ანუ ეს არის 10-კაციანი ჯგუფი. ჩვენ ანუ მუშაობთ
ორი მიმართულებით. პირველი ეს არის კომპანიების უშუალოდ გადამოწმება სატელეფონო კვლევით და ასევე ადგილზე მისვლით ჩვენი მისტიური მომხმარებლები, რომლებიც მონიტორინგის ჯგუფში შედიან, მიდიან ადგილზე როგორც ჩვეულებრივი მომხმარებლები და თავის თავზე იღებენ იმ მომსახურებას და ამოწმებენ მათ მიმართ დამოკიდებულებას. ასევე ვიკვლევთ ჩვენს ყველა მომხმარებელს, ჩვენი მომხმარებლის ბაზას ვიღებთ და ვურეკავთ მათ და ასევე ონლაინ რეჟიმში ეს ხდება მუდმივად და ყოველდღიურად. ვიკვლევთ თითოეული მომსახურები და თითოეული აქციის მიმართ მათ შთაბეჭდილებას და რამდენი კმაყოფილები არიან. შესაბამისად, კვირაში დაახლოებით 1000 ჩვენს მომხმარებელს გამოვიკითხავთ და შეგვიძლია ვთქვათ, რომ თითქმის ყველა არის ფაქტიურად მისტიური მომხმარებლები და შესაბამისად კომპანიები ძალიან მობილიზებულები არიან, რომ თითოეულ მათგანს გაუწიონ ძალიან კარგი მომსახურება. ასევე შეფასების სისტემა დავამატეთ საიტზე, სადაც უკვე საჯაროდ შეუძლია მომხმარებელს რომ შეაფასოს თითოეული აქცია, თითოეული კომპანია 5 ვარსკვლავიანი სისტემით და ასევე კომენტარი დატოვოს და ეს უკვე მათი შთაბეჭდილება და მათი კმაყოფილება არის საჯარო და შესაბამისად ძალიან მობილიზებულები არიან კომპანიები, რომ რაღაც ცუდი შეფასება არ მიიღონ მომხმარებელს. რა ხდება იმ შემთხვევაში თუ კი ხარისხი არ შეესაბამება ფასს და სტანდარტს? თუ კი ხარისხი არ შეესაბამება ფასს და ამას გამოვავლენთ, პირველ რიგში ხდება ის, რომ ხვდებით კომპანიას. თუმცა არა მხოლოდ ცუდ შემთხვევაში, თუ ძალიან კარგი შედეგები აქვს კომპანიას, ამ შემთხვევაშიც ხვდებით მათ. ცუდ შემთხვევებს და პრობლემებს მათთან ერთად განვიხილავთ, ვეკითხებით და ვიღებთ მათგან რა თქმა უნდა უკავშირს რატომ მოხდა ესე კონკრეტულ შემთხვევებზე ვსაუბრობთ და აუცილებლად ვაძლევთ შანსს რომ გამოასწორონ ეს მდგომარეობა. ჩვენ ასევე ვაძლევთ რჩევებს, როგორ შეიძლება გამოასწორონ, თუნდაც იქნება ეს ფასის რეგულირება, რაღაც ხარისხის მომსახურების ხარისხის გაუმჯობესების კუთხით რჩევების მიცემა. შემდეგ უკვე ხელმეორე გადამოწმება ხდება აუცილებლად ამ კომპანიის რაღაც დროის შემდეგ, რა თქმა უნდა, გონივრულ ვადას ვაძლევთ და ამ კომპანიას ჩვენც ვამოწმებთ და ისევ ამ კომპანიის მომხმარებლებს ვამოწმებთ. თუ მსგავსი შემთხვევა დაფიქსირდა, აუცილებლად ვიღებთ რადიკალურ ზომებს. რადიკალური ზომების გატარების საჭიროება დამდგარა თუ არა? რა თქმა უნდა, დამდგარა წლების განმავლობაში. არაერთგზის დამდგარა, მოგიყვებით ასეთ მაგალითსაც, ჩვენმა კვლევებამ დააფიქსირა ის, რომ თუნდაც 2 წლის წინ ჩამოყალიბდა გარკვეული ტენდენცია სარესტორნე ბიზნესში, რომ ბიზნესმა რატომღაც გადაწყვიტა, გაენახევრებინა პორციები და შესაბამისად ვაუჩერით მოსარგებლე მომხმარებისთვის შეეთავაზებინა განახევრებული პორციები. არ ვიცი ამ შემთხვევაში ბიზნესი რა სთვლიდა და რა გეგმები ჰქონდა და როგორ გათხრებს აკეთებდა გრძელ ვადაზე, თუმცა არც ერთ ბიზნესს არ მოსდიოდა თავში ის აზრი, რომ თითოეული ლოიალური მომხმარებლის დაკარგვა რამდენად დიდ ტკივილს და ტრაგედიას აყენებს ბიზნესის სამომავლო განვითარებას. მოკლედ, ჰოცელის მთელი გუნდი შევიკრიბა და ამ პრობლემის აღმოსაფხრელად მივიდიოდი თითოეულ კომპანიის წარმომადგენელთან და ვუხსნიდით, რომ ამ ბიზნესში ძალიან დიდი კონკურენცია ბაზარზე. შესაბამისად, თითოეული მომხმარებლის დაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია შენი ბიზნესისთვის. მიქონდა მთელი კვლევის შედეგები, კონკრეტული ანალიზის მიხედვით ვაკეთებდით შეჯამებას, როგორ უნდა გამოასწოროს პრობლემა, რა მიმართულებით უნდა განავითაროს მისი პლატფორმა, რომ უფრო წარმატებული იყოს და 2 წლის მუშაობის შემდეგ შემიძლია ვთქვა, რომ 2019-18 წლის ტენდენციები რადიკალურად განსხვავებულია წინა წლების ტენდენციებისგან. ეს ნიშნული დაუშვათ ეს ხარვეზები თუ აღემატებოდა 20%-ს, ახლა ჩამოსული არის 3%-ზე სარესტორნე ბიზნესში. შესაბამისად, უკვე შემიძლია თამამად გირჩიოთ, რომ ამ კუთხით შეგიძლიათ ვაუჩერით ისარგებლოთ და შესაბამისად ესეთი პრობლემები აღარ დაფიქსირდება და რაც მარიამმა დაზინა, რომ არის ის, რომ გვაქვს ასევე შეფასების სისტემა, უკვე ძალიან საჯარო და ღია თითოეულმა მომხმარებელმა დააფიქსიროს თავისი პრობლემა, რომელსაც ჰოცეილი ხდის საჯაროდ და არაერთ ჯგუფში უპოსტავთ ამ ბიზნესის კეთილსინდისიერების თუ არაკეთილსინდისიერების შესახებ. შესაბამისად, ყველა ბიზნესს უკვე აქვს ის განცდა, რამდენად უნდა აამაღლოს მომსახურების ხარისხი. თუმცა დავამატებ კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან დეტალს, მარიამ, ბიზნესი არ იყო ჩართული ასე აქტიურად შეფასების ნაწილში და არ იყო მათი მხრიდან მზაობა წინა წლებთან შედარებით. წელს უკვე თავად ბიზნესი გვიკავშირდება, გარკვეულ კითხვარის ჩამატებას გთხოვს ხოლმე კვლევის მიმართულებით, რომ იქნება ეს კითხვაც დაუსვათ მომხმარებელს, ამ სფეროში ეს ხო არ გამოვასწორო. ვფიქრობ, რომ ეს მზაობა და ეს უკვე ორმხრივი თანამშრომლობა საბოლოო ჯამში მოგცემს იმ შედეგს, რა მისიასაც ემსახურება მონიტორინგის სამსახური, რომ მივიღოთ მაქსიმალურად ხარისხიანი მომსახურება საქართველოში და არ ქონდეს გულისწყეთა და არ ვადარებდეთ უცხოურ ანალოგებს. უცხოეთში ყველაფერი კარგად არის და საქართველოში ეს რეალობა ძალიან ცუდად დგას. მოკლედ ვფიქრობ, რომ ჰოცელის მონიტორინგის სამსახურმა ეს მისია გარკვეულწილად შეასრულა. ნაბიჯები ნამდვილად გადაიდგა, თუმცა თქვენ უშუალოდ დამკვირვებლები ხართ ამ პროცესების და მაინტერესებს დღეს რა პრობლემების წინაშე ვართ, რა გამოწვევების წინაშე ვართ, რაც აი გარკვეულ პერიოდში უნდა გამოსწორდეს.
ბოლო პრობლემა რაც დაფიქსირდა, ანუ ყოველ ჯერზე რა თქმა უნდა რაღაც პრობლემებს ვაწყდებით ხოლმე და მაგ პრობლემის გადაწყვეტას ვცდილობთ. ბოლოს ყველაზე ესე ვთქვათ ახალი პრობლემა რაც არის, რაც გამოვავლინეთ არის ის, რომ სალონების მიმართულებით დაფიქსირდა მომხმარებლის მხრიდან თანხის დამატების პრობლემა. ანუ თუ მომხმარებელი მიდიოდა დანაზოგით, ანუ ვაუჩერით, ისინი იღებდნენ შედარებით დაბალი ხარისხის პროდუქციას სალონებისგან და თუ მაღალ ხარისხს შესთავაზებდნენ, მაღალი ხარისხის პროდუქციას უწევდა თანხის დამატება. ეს პრობლემა მომხმარებლის გამოკითხვით და ასევე კომპანიებთან მისტიური მომხმარებლების მისვლით აღმოვაჩინეთ. ძალიან ოპერატიულად დავგეგმეთ ამ სალონებთან შეხვედრები და ნუ გამოვავლინეთ ეს ვთქვათ ოპტიმალური ფასი, მოვახდინეთ ფასების დიფერენცირება პროდუქციის ხარისხის მიხედვით, რამაც გამოიწვია ის, რომ მომხმარებელს ზუსტად ეცოდინება რა ხარისხის პროდუქციაში რა უნდა გადაიხედოს, ანუ არ ექნება იმის მოლოდინი, რომ მიიღებს დაზოგავს ძალიან ბევრს და მიიღებს ნაკლებს, იმიტომ რომ ზუსტად ეცოდინება რა დანაზოგით რა უნდა მიიღოს. შესაბამისად, ეს პრობლემაც, ასე ვთქვათ, დროთა განმავლობაში მოგვარდება და დარეგულირდება, როგორც რესტორნების შემთხვევაში მოხდა. ხარისხის მონიტორინგის კუთხით, აი რაიმე სიახლეები და დამატებითი სერვისების დანერგვა თუ იგეგმება ჰოთელში იმისათვის, რომ კიდევ უფრო წინ წაიწიოს და პოზიტიური ნაბიჯები გადაიდგას სამომავლოდ ხარისხის მიმართულებით და მომსახურების გაუმჯობესების კუთხით. კეთილი, როგორც აღნიშნეთ, ჩვენი მონიტორინგის სამსახური 10 კაციან გუნდს მოიცავს და დღეს უკვე ის რეალობა და ვფიქრობ, რომ ეს თანამშრომლების რაოდენობა საკმარისი არ არის. ამიტომ წლის ბოლომდე დაგეგმილი გვაქვს, რომ თანამშრომლების რაოდენობა გაორმაგდეს. გამომდინარე იქიდან, რომ მისტიური მომხმარებელი უკვე ყოველდღიურ რეჟიმში უნდა მიდიოდეს ბიზნესთან და ყოველდღიურ რეჟიმში უნდა ამოწმებდეს იმ ბიზნესის კეთილსინდისიერებას. ანუ საბოლოო მისიად გვაქვს ის, რომ მომხმარებელი 100%-დან 100-ვე დატოვო კმაყოფილი და არ მოხდეს დიფერენცირება ფასდაკლებით და არაფასდაკლებით მოსარგებლე მომხმარებლის შორის. ასევე დავგეგმეთ, რომ ჩამოვაყალიბოთ გარკვეული ტრენინგ კომპანია, რომელიც უზრუნველყოფს თითეული ბიზნესის შიდა თანამშრომლების დატრენინგებას მომსახურების სერვისის კუთხით. გამომდინარე იქიდან, რომ ბიზნესებს რეალურად ეს პრობლემა უდგათ. ანუ მათი პერსონალი არ არის საკმარისად დატრენინგებული და ჩავთვალეთ, რომ ჰოცელმა ეს ვალდებულება უნდა ავიღოთ, დავიწყეთ უკვე ამ მიმართულებით მუშაობა და სარესტორნო ბიზნესში სიტუაცია აქედან გამომდინარე გამოსწორდა და ეხლა უკვე მთელი აქცენტი გადმოტანილი გვაქვს ესთეტიკის სფეროზე. ამ პრობლემების გაუმჯობესების შედეგად რამდენად არის მომხმარებლების რაოდენობა მომატებული ძალიან მოკლედ რომ მითხრათ. შემიძლია თამამად გითხრათ, რომ წინა წელთან შედარებით მომხმარებლის შემოდინება საიტზე ასე რომ ვთქვათ, გაზრდილი არის 15%-ით, ეს არის ძალიან კარგი მაჩვენებელი და სფერო, რომელიც საკმაოდ გაიზარდა, ეს არის კვების სფერო. ალბათ მომხმარებლის სადობა ისე დავიბრუნეთ უკან. და ეხლა მთელი და ესთეტიკაში გვაქვს ძალიან დიდი ზრდა, ეს არის 53% წინა წლებთან შედარებით. მომხმარებელმა იგრძნო, რომ ვიღაც, ასე ვთქვათ, მასზე ზრუნავს და რაღაცნაირად ფარი ვართ მათი უფლებების დამცველი და ძალიან კარგი უკავშირი მოგდის მათგან, როცა ვურეკავთ და ვეკითხებით, რამდენად კმაყოფილები არიან მომსახურებით. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. თათული საკალაშვილი ჰოთსეილის დირექტორი და მარიამ სოსელია ჰოთსეილის მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელი იყვნენ პირდაპირ ეთერში და ვსაუბრობდით თუ რამდენად შეესაბამება ფასდაკლების ონლაინ პლატფორმებში ფასდაკლებული სერვისი ორიგინალ ფასში შეთავაზებულ სერვისსა და პროდუქციას. მადლობა მარიამ, შენ და ჩვენ სტუმრებს საინტერესო საუბრისათვის. ჩვენ კიდევ ერთი თემა გვაქვს. იმ შემთხვევაში, თუ თქვენი ოცნება ან უბრალოდ სურვილი გაქვთ, რომ სოფლიოს დედაქალაქად წოდებულ ნიუ-იორკში იცხოვროთ, აღმოჩნდა, რომ ეს სურვილი არც ისე მარტივად შესასრულებელია და არც იდეალურად გამოიყურება. ბიზნეს ინსაიდერი იმ მნიშვნელოვან ფაქტებს ასახელებს, რომელიც თქვენს არჩევანს ეჭქვეშ დააყენებს. რა ძირითადი გამოწვევების წინაშე დგას ნიუ-იორკის საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზარი, ამასთან დაკავშირებით ანუკა მოიწია დამატებითი ინფორმაცია და სწორედ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტს ნახავთ. ნიუ-იორკში ცხოვრებაზე ალბათ ბევრი ჩვენგანი ხშირად ოცნებობს. სხვადასხვა ფილმები კი ამ სურვილებს კიდევ უფრო ამძაფრებს. შესაბამისად, ხშირად ვფიქრობთ იმ გზებსა და საშუალებებზე, რომელიც ამ ქვეყანაში საცხოვრებლად გადასვლის პროცესს გაგვიმარტივებს. მაგრამ არა.
ბიზნეს ინსაიდერის მიერ დასახელებულმა ფაქტებმა შესაძლოა თქვენი არჩევანი გარკვეულწილად შეცვალოს. მოდით დავიწყოთ. ფაქტი 1. ნიუ-იორკის მოსახლეობა თავისი შემოსავლის დაახლოებით 82%-ს ბინის ქირაში იხდის. დამედაღმებით, რომ ეს საკმაოდ მაღალი პროცენტული მაჩვენებელია. ბოლო დროს ნიუ-იორკში სახლის დაქირავების ხარჯები განსაკუთრებით გაიზარდა. მანჰეტენზე ამ ფაზმა თვეში $3,000-ს გადააჭარბა. წლის განმავლობაში ბინის დაქირავების ხარჯი 38,600 ამერიკულ დოლარს უტოლდება, ხოლო საშუალოდ ამერიკალის წლიური ანაზღაურება 46,060 ამერიკული დოლარია. ფაქტი 2. უფრო მეტი ქირაობს, ვიდრე ფლობს. იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებიც ბინას ნიუ-იორკში მუდმივად ქირაობენ, ბევრად აღემატება ლოს-ანჯელესის სტატისტიკას. ქალაქის მაცხოვრებლების დაახლოებით 2/3 სახლს ფლობის ნაცვლად ქირაობს. ფაქტი 3. უსახლკაროების დიდი რაოდენობა. ქალაქში იმდენი მიუსაფარი ადამიანია, რომ მათ საერთო რაოდენობას იანკის სტადიონი ვერ იდევს. 2019 წლის იანვრის მონაცემებით უსახლკარო ადამიანების რაოდენობამ 64,000 მიაღწია. იანკის სტადიონზე კი 47,300 ადამიანი ეტევა. ფაქტი 4. ადგილობრივებს სახლის გაყიდვა უჭირთ. ნიუ-იორკელებს სახლების გაყიდვა ხშირ შემთხვევაში უჭიანურდებათ. ეს პროცესი საშუალოდ 117 დღემდე გრძელდება. ფაქტი 5. ყველაზე იაფი სახლის დაქირავება მანჰეტენზე $1,600 ღირს, მაგრამ აქ გასათვალისწინებელია უბანი, სადაც ეს ბინა მდებარეობს. ინვუდი და ვაშინგტონ ჰეიტსი კი ის ლოკაციებია, სადაც მანჰეტენზე ყველაზე იაფად იქირავებთ ბინას. ფაქტი 6. ბრუკლინში საცხოვრებელ უძრავ ქონებაზე ფასები ეცემა. ჩრდილოეთ ბრუკლინი ერთადერთი ლოკაციაა ქალაქში, სადაც საცხოვრებელი სახლის ქირის ფასი 2018 წლის პირველი კვარტლის შემდეგ მცირდება. ასე რომ თუ ნიუ-იორკში სწავლის ან მუშაობის მიზნით საცხოვრებლად გადასვლა გაქვთ გადაწყვეტილი, ან არელოდით და შემთხვევით მწვანე ბარათიც მოიგეთ, იცოდეთ რომ თქვენი ყოველთვიური ხარჯების გადახედვა მოგიწევთ, რადგან მათი დიდი ნაწილი სწორედ ბინის დაქირავებაში დაგეხარჯებათ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. მოემზადე ზაფხულისთვის. გამოიწერე სასურველი ნივთები ამერიკიდან მალეოს დახმარებით და ისარგებლე უფასო საკურიერო სერვისით. შოპინგი მალეოსთან ერთად უკეთესია. ტრადიციული ლიტვური 0%-იანი დაბალკალორიული პური. არ შეიცავს საფუარს, საღებავს და შაქარს. ლიტვური 0%-იანი პური. სრულყოფილი სხეულის ფორმულა. ლიტვური საცხობი. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჯი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. გლოვო, მიტანის სერვისის აპლიკაცია. ხინკალი ამბურგერი მოგინდა? შეუკვეთე გლოვოს. რამე დაგჭირდა სუპერმარკეტიდან? შეუკვეთე გლოვოს. დილით საუზმე მოგინდა? შეუკვეთე გლოვოს. ლუდი შემოგაკლდათ? შეუკვეთე გლოვოს და განაგრძე გართობა. ჩამოტვირთე გლოვოს აპლიკაცია. შეუკვეთე რაც გინდა და წუთებში მოგიდანთ. გლოვო, შენ უკვეთა, ჩვენ მოგვაქვს. მზად ხარ? მის
ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. სოფელში მე ტრადიციული რეცეპტით საყვარელი ადამიანებისათვის ნატურალურ და ნაზ დასალევ მაწონს ვამზადებ. სოფლის ნობათის ახალი დასალევი მაწონი, ტრადიციული პროდუქტი მოსახერხებელ შეფუთვაში. ახლა კი ორი ახალი გემო, გამაგრილებელი პიტნა და ბაზილიკი. თან წაიღე და მიირთვი ყველგან. მოემზადე ცხელი ზაფხულისთვის ბეკოსთან ერთად. შეიძინე ბეკოს მაცივარი Everfresh ტექნოლოგიით. შეიგრძენი ნამდვილი ხარისხი და მიიღე საუკეთესო საჩუქარი. სმარტფონი, ისიამოვნე ზაფხულით და დასაჩუქრდი. ბეკო. როგორ გაიჟღერებ სწოულება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე. რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. რემონტების სეზონი დაიწყო. მოაკითხეთ უმაღლესი ხარისხის სარემონტო მასალებს მოდენაში. კერამიკული ფილები, ბუნებრივი და დეკორატიული ქვები, სააბაზანო ავეჯის ფართო არჩევანი. მოდენა ჯორჯია, მაღალი ხარისხი, მისაღებ ფასად. კორეული სანგიონგის ახალი მოდელი. ტივოლი, საუკეთესო ყველგანმავალი. ტივოლი, კომპაქტური, თანამედროვე, დინამიური. ევროპული კრაშ-ტესტით. განვადებით თვეში 790 ლარიდან. Tivoli, I love it. ლიტვური საცხობის უგემრიელესი ნამცხრები სხვადასხვა ნატურალური ჯემით. ლიტვური საცხობი, ევროპული ხარისხის გარანტი. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. საპარტნიორო ფონდში ცვლილებები დაიწყო. სამეთვალყურო საბჭოდან ბანკები გაუშვეს. 2019 წლის პირველ 4 თვეში ბიუჯეტში სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწაზე ქონების გადასახადის სახით 2.194.467 ლარია შესული, არასასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწაზე ქონების გადასახადით კი 2.168.940 ლარი შეგროვდა. პარლამენტის ყოფილ შენობაში, სადაც დასავლეთ საქართველოს რეგიონული საპოლიციო ჰაბის მოწყობაა დაგეგმილი და სადაც მოსახლეობისათვის 50-მდე სერვისის მიწოდება უნდა მოხდეს, ამ დრომდე არანაირი პროცესი არ მიმდინარეობს. შენობა კონსერვაციის რეჟიმშია. ეგრეთ წოდებულ საბანკო რეგულაციების ამოქმედებიდან 5.5 თვის შემდეგ პირველად თბილისის მერმა თქვა ოფიციალური პირებიდან, რომ პასუხისმგებლიანი დაკრედიტების სისტემა გადაიხედება. ხელისუფლებას საბანკო რეგულაციების გადახედვა მოუწევს. ამ სიტყვების ავტორი მართული პარტიის გენერალური მდივანი კახა კალაძია. ის ამბობს, რომ ცვლილებები მხოლოდ სამშენებლო სექტორს შეეხება. დედაქალაქის მერმა აღნიშნა, რომ ცვლილებებს, რომელმაც შემოსავლის დადასტურების გარეშე სესხის აღება შეზღუდა, უარყოფითი გავლენა იქონია ეკონომიკაზე და ეს სტატისტიკაშიც ჩანს. ახალი ცვლილებების მიხედვით დაწესებულია ზედაზღვარიც სესხების შემოსავლეს რა ნაწილი შეიძლება წავიდეს სესხში. საბანკო რეგულაციების საკითხი დედაქალაქის მერთან შეხვედრაზე დეველოპერებმა დააყენეს და მათი გადახედვა გუშინ კიდევ ერთხელ მოითხოვეს. დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს მომავალში შეიძლება, იმიტომ რომ ცვლილებები, რომელიც განხორციელდა, აშკარად სტატისტიკაც აჩვენებს, რომ პრობლემა არის ამ მიმართულებით, ხელს უშლის ეკონომიკურ ზრდას, ხელს უშლის ეკონომიკის განვითარებას, ამ სექტორს, მხედველობაში მაქვს დეველოპერები, მხედველობაში მაქვს სამშენებლო სექტორი, შესაბამისად ცვლილებების განხორციელება ალბათ აუცილებლად მოგვიწევს.
კიდევ ერთი თემა, რომელზეც დედაქალაქის მერმა მედიის კითხვებს უპასუხა, ეს ხრუშოკების ჩანაცვლების პროექტს ეხებოდა. თბილისის მერმა ვარკეთილში დაახლოებით 1 წლის წინ დაანონსა ეს პროექტი. ინტერესთა გამოხატვა პროექტზე რამდენჯერმე გამოცხადა, თუმცა უშედეგოდ. ამის შემდეგ მერიამ კერძო სექტორთან რამდენიმე შეხვედრა გამართა და პროცესები, როგორც აღმოჩნდა, დღეს უკვე დაძრულია. ინტერესთა გამოხატვა იყო გამოცხადებული, არის გამარჯვებული კომპანია, ეს არის პირველი საპილოტო პროექტი ვარკეთილში. უახლოეს მომავალში ალბათ დაიწყება მშენებლობა და ზუსტად ვერ გეტყვით. თბილისის მერიის ინფორმაციით, კომპანია, რომელიც ხრუშოკებს ჩაანაცვლებს ვარკეთილში, შპს ვარკეთილი დეველოპმენტი იქნება. დედაქალაქის მერია ამბობს, რომ სხვადასხვა სამინისტროების წარმომადგენლები, დეველოპერებსა და სამშენებლო კომპანიების წარმომადგენლებს ამ თემაზე შეხვდნენ და შრომის უსაფრთხოების საკითხზე ისაუბრეს. შეხვედრის დაწყებამდე კი ბიზნესის ნაწილმა სამშენებლო ნებართვების გაცემაზე და აქ არსებულ პრობლემებზე გაამახვილა ყურადღება. საქმე ის არის, რომ ბოლო პერიოდში მშენებლობის სფეროს წვლილი საქართველოს ეკონომიკაში შემცირებულია და შემცირებულია ამ სფეროში დასაქმებულთა რიცხვიც. რასაც ბიზნესი ერთის მხრივ საბანკო რეგულაციები და მეორეს მხრივ მშენებლობის ნებართვების გაცემის გართულებით ხსნის. სწორედ ამიტომ თბილისის ვიცე-მერთან დაისვა კითხვა, რა განაპირობებს შემცირების ტენდენცია. მოდით მოვისმინოთ მისი პასუხი. ახალი გენერალური გეგმა დამტკიცდა მუნიციპალიტეტში და რა თქმა უნდა დამტკიცების პროცესში ასე ვთქვათ ერთი გენერალური გეგმიდან გადავედით მეორეზე და ეს რასაკვირველია გამოიწვევდა გარკვეულ შეფერხებას სამშენებლო ნებართვების გაცემის მიმართულებით, თუმცა ის არ არის კიდევ იძახი უარესი ვიდრე ის იყო გასულ წელს. პლუს ამას იცით რომ რამდენიმე თვის წინ ჩვენ გადაწყვეტილება მივიღეთ და შევზღუდეთ და საერთოდ ავკრძალეთ კაური კოეფიციენტების მატება და რა თქმა უნდა ესეც ბიზნესის კუთხით არ არის ხელსაყრელი და არც თუ ისე პოპულარული გადაწყვეტილება, მაგრამ ისევ და ისევ ვამბობთ რომ არ შეიძლება ეს რაღაც უსაზღვროთ ვიფიქროთ ეკონომიკურ განვითარებაზე უკვე ურბანული სივრცეების ამოვსების ხარჯზე. ერთადერთი უნდა გამოასახლოს ადამიანები და დაანგრიოს შენობა ნაგებობები. ეს არის ბერკეტი. ასეთი არის კახა კავალძის პოზიცია მედიის მიერ დასმულ კითხვაზე, რა არის გამოსავალი, რომ არ განმეორდეს 13 ივნისის მსგავსი უბედური შემთხვევები ისეთი რისკის შემცველ ტერიტორიაზე, სადაც კორპუსები წესების დარღვევით აშენდა. მისი თქმით, რეკომენდაციები, რომელიც იყო გაცემული განგაშის სისტემასთან დაკავშირებით, ეს გაკეთებულია. ასევე გაკეთებულია შესაბამისი ცხაურები, რაც მილიონი დაჯდა, თუმცა არის შენობა ნაგებობები, რომლებიც პრობლემურ ადგილებშია და ამ შემთხვევაში მერიას ერთადერთი ბერკეტი ის აქვს, რომ გამოასახლოს ადამიანები, დაანგრიოს ეს შენობები, მაგრამ ეს ძალიან რთული თემა იქნება. პირველ კვარტალში მშენებლობის სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით 4175 ადამიანით, ხოლო 2018 წლის მეოთხე კვარტალთან შედარებით 12745 ადამიანით არის შემცირებული. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით პირველ კვარტალში დარგში დასაქმებული ჯამში 59662 ადამიანი იყო, მაშინ როდესაც 2018 წლის პირველ კვარტალში ამ სექტორში 63827 ადამიანი საქმდებოდა. მეოთხე კვარტალში კი ჯამში მშენებლობაზე 72407 პირი იყო დასაქმებული. კომუნიკაციების კომისიის თავმჯდომარე კახა ბექაური მოუწოდებს პარლამენტს დააჩქაროს კომისიის ინიცირებული კანონპროექტის განხილვა, რომელიც ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულებებით აქვს ქვეყანას ნაკისრი და რომელიც მაუწყებლობის შესახებ კანონში ცვლილებებს ეხება. ელთუს რეკომენდაციებში მნიშვნელოვანი ყურადღება სწორედ სიძულვილის ენას ეხება, აღნიშნავს კომისია და თავმჯდომარე აცხადებს, რომ სიძულვილის ენა არასრულყოფილების მავნე ზეგავლენისაგან დაცვა და ომის პროპაგანდა არა წინასაარჩევნო პერიოდში პრობლემა არის და სწორედ ამ პრობლემის აღმოსაფხვრელად ევროკომისიის დახმარებით კომისიამ კანონპროექტი მოამზადა, რომელიც დეკემბერში შეიტანა პარლამენტში საკანონმდებლო ინიციატივის სახით, თუმცა ის ამ დრომდე განხილული არ არის. კომისიამ კანონპროექტზე ევროპელ ექსპერტებთან ერთად 2 წელი იმუშავა. EBRD-სა და ევროკომისიის ექსპერტების დასკვნით, ქართული კანონმდებლობა მაუწყებლობის შესახებ კანონის კუთხით შეუსაბამოა ევროპულ კანონმდებლობასთან და ის ცვლილებებს საჭიროებს. TBC და შვეიცარიული საინვესტიციო კომპანია გლობალური კლიმატის პარტნიორობის ფონდი თანამშრომლობის ახალ ეტაპზე გადადიან და უახლოეს მომავალში ჰიდროპროექტების თანადაფინანსებას იწყებენ, რაც საქართველოს მასშტაბით შვეიცარიული ფონდის და ადგილობრივი ბანკის თანამშრომლობის პირველი პრეცედენტი იქნება. ამისათვის ივლისის ბოლომდე ფონდი 40 მილიონ ლარამდე რესურსს გამოყოფს, ხოლო TBC ბანკი 12 და 13 ივნისს GCP-ის აქციონერთა კრებას უმასპინძლებს, რომელსაც ფონდის დირექტორატი და საინვესტიციო კომიტეტი ესწრება.
ტრანსფორმაციისათვის ენერგეტიკის სექტორი და მისი განვითარება TBC-ის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება არის ენერგეტიკის სექტორის ფინანსირებაში. მათ მნიშვნელოვანი პოზიცია უკავიათ და საქართველოს ბაზრის 75%-შიადგენს. ჩვენ ამ ფონდთან ერთად დავიწყეთ უკვე ერთ მსხვილ ქართულ პროექტზე მუშაობა. გამოყოფილი მომდევნო თვეში იქნება უკვე 40 მილიონი ლარი 15 წლიანი რესურსი კონკრეტულად ამ პროექტისათვის და ეს არის დასაწყისი მომავალი პროექტების დაფინანსების ენერგეტიკის სფეროში. რატომ არის ეს საინტერესო TBC-ისთვის და ვფიქრობ ქართული ბაზრისათვის? TBC არის წამყვანი ბანკი ენერგეტიკის სექტორის დაფინანსების კუთხით და თავად ენერგეტიკის სფერო არის ყველაზე დიდი პორტფელი თვითონ ჯამურად საქართველოში. თითოეული პროდუქტი არის საკმაოდ მოცულობითი, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის დივერსიფიცირებული წყაროების მოზიდვა და IAP რესურსის მოზიდვა და ეს ამ პროექტს და მომავალ პროექტებს მისცემს უნიკალურ შეთავაზებას, რომ მოიზიდოს გრძელვადიანი 15 წლამდე რესურსი საკმაოდ ატრაქტული და მიმზიდველი პირობებით. ჰიდროელექტროსადგურების ფინანსირება საკმაოდ კომპლექსურია და მსხვილ ინვესტიციას მოითხოვს. შესაბამისად, ქართული ბანკის და საერთაშორისო ფონდის თანადაფინანსება და გამოცდილების გაზიარება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პროექტები დროულად და წარმატებით განვითარდეს. ახალქალაქში მცხოვრები მიხეილ ღრმაჯიანი სააპელაციო სასამართლოში რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილების იმ ნაწილს ასაჩივრებს, რომლის მიხედვითაც საქმის წარმოების ხარჯების დანაზღაურების მხრივ მერიას მხოლოდ 700 ლარის გადახდა დაეკისრა. ადვოკატის თუ სხვა ხარჯები, რაც სასამართლო პროცესებს უკავშირდება, თითქმის 3000 ლარამდე იყო, თუმცა კანონით 2000 ლარი უნდა აენაზღაურებინა და ამას ვითხოვდით. სასამართლომ კი ეს არ დაგვიკმაყოფილა, ამიტომ სააპელაციო სარჩელში ზუსტად ამას ვითხოვთ, ამბობს ის. მან სააპელაციო სასამართლოს ივნისის დასაწყისში მიმართა, თუმცა მიიღო თუ არა სააპელაციო სასამართლომ საქმე წარმოებაში შეტყობინება არ მისულია. ახალქალაქში ჭავჭავაძის ქუჩაზე მანქანის გაჩერების ამგზავრავი ნიშანი გასული წლის დეკემბერში მერიის ეკონომიკის სამსახურის გადაწყვეტილებით დაიდგა, რამაც ამავე ქუჩაზე მდებარე კომერციული ობიექტების მეპატრონეების უკმაყოფილება გამოიწვია. ადგილობრივები აცხადებდნენ, რომ მერია მათ ქუჩაზე საგზაო ნიშანი უკანონოდ განათავსა და მის დემონტაჟს ითხოვდნენ. საბოლოოდ სასამართლოს მიმართეს და სასამართლო პროცესი მათი მხრიდან მოგებულია. ძლიერი წვიმის და სეტყვის შედეგად ბორჯომში 11 კორპუსის და კერძო სახლების სახურავებია დაზიანებული. მერიაში კი განმარტავენ, რომ შესაბამისმა კომისიამ შედეგები უკვე შეაფასა და ზარალის ოდენობა დიდია. ბორჯომში ძლიერი სტიქია 7 ივნის იყო, უხმა ნალექმა ქუჩები და იზოები დატბორა. სეტყვის შედეგად კი საცხოვრებლების სახურავებია დაზიანებული. ამ ეტაპზე მერიაში 27 განცხადებაა შესული. ადგილობრივები ძირითადად საცხოვრებლების სახურავების შეკეთებას ითხოვენ. სტიქიის შედეგად დაზიანდა 11 კორპუსის და კერძო საცხოვრებლის სახურავები. მართლობაში კი ვერ აზუსტებენ თუ რა თანხა იქნება საჭირო მიყენებული ზიანის ასანაზღაურებლად. ბორჯომის მერის მოადგილე განმარტავს, რომ ზარალი დიდია, შესწავლა ხდება და დაახლოებით 2 დღეში იქნება ზუსტი თანხა დასახელებული. ყოველს დახმარებას ბიუჯეტი სავარაუდოდ ვერ გასწვდება. შესაბამისად, მიდის მუშაობა, რომ ცენტრალური ხელისუფლებიდან გამოიყოს დახმარება, განმარტავენ ბორჯომის ადგილობრივ მთავრობაში. გრან თორტონი ბათუმში რეგიონულ კონფერენციას მართავს, რომელსაც DST-ს ევროპისა და შუა აზიის 15 ქვეყნიდან კომპანიის 40 პარტნიორი ესწრება. ღონისძიებაზე კომპანიის პრიორიტეტული მიმართულებები და სამომავლო გეგმები არის განხილული. ღონისძიების დეტალები კი შეგვიძლია სიუჟეტში ნახოთ. აუდიტორული და ბიზნეს საკონსულტაციო კომპანია გრან თორტონი ბათუმში წევრი ფირმების ყოველწლიურ რეგიონალურ კონფერენციას ატარებს. კონფერენცია უმსხვილეს რეგიონულ ყოველწლიურ ღონისძიებას წარმოადგენს, რომელსაც ევროპის, DST-სა და ცენტრალური აზიის 15 ქვეყნიდან 40 პარტნიორი ესწრება. ღონისძიების მიზანი სტრატეგიული პრიორიტეტების განსაზღვრა, საუკეთესო გამოცდილების გაზიარება და კომპანიაში მისი დანერგვა. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ეს მეხუთე რეგიონალური კონფერენციაა და უკვე მეორედ საქართველოში ტარდება. და ძალიან მიხარია, რომ ეს გადავწყვიტეთ ჩაგვეტარებინა ბათუმში, რომელიც ჩემი აზრით ყველაზე დინამიური და განვითარებადი ქალაქია დღესდღეობით საქართველოში და ალბათ შავი ზღვის სანაპიროზე. ეს შეხვედრები არის რეალურად ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩამოვაყალიბდეთ საერთო სტრატეგიაზე, დავსახოთ მომავლის გეგმები და შეხვედრების გარეშე არ
არ ხდება იმ აი ერთიანი კულტურის ჩამოყალიბება ქსელის შიგნით, რომელიც სწორედ განგვასხოვებს შემდეგ ჩვენი კონკურენტებისაგან. წევრ ფირმებთან ერთად რეგიონალურ კონფერენციას Grant Thornton-ის უფროსი აღმასრულებელი დირექტორი პიტერ ბოდინი და კომპანიის სხვა ლიდერები ესწრებიან. Grant Thornton-ის წარმომადგენლებმა საკუთარ გამოსვლებში აქცენტი კომპანიის ზრდაზე, თანამშრომლობასა და ხარისხზე გააკეთეს. Grant Thornton-ი მსოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი დამოუკიდებელი აუდიტორული და ბიზნეს საკონსულტაციო კომპანიების საერთაშორისო ქსელია, რომელიც 135-ზე მეტ ქვეყანაში 53,000-მდე თანამშრომელს აერთიანებს და ეს რიცხვი მუდმივად იზრდება. საქართველოს ბაზარზე საკმაოდ წარმატებული წელი გქონდა და ვაგრძელებთ აქტიურ ინვესტიციებს ახალი მიმართულებების თვალსაზრისით. მოხარული ვარ, რომ წლევანდელ კონფერენციას საქართველოში ვატარებთ. მე აქ პირველად ვიმყოფები და ვხედავ, რომ ეს ქვეყანა ღიაა დანარჩენი მსოფლიოსთვის და ბევრ შესაძლებლობას იძლევა. კონფერენციას აჭერის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ხელმძღვანელი და ასევე ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრიც ესწრებოდა, რომლებმაც აჭერის საინვესტიციო პოტენციალზე ისაუბრეს და სტუმრებს რეგიონის შესაძლებლობები გააცნეს. ეს არის ძალიან ნათელი მაგალითი კორპორატიული ტურიზმის განვითარების და ერთ-ერთმა ძალიან მნიშვნელოვანმა საერთაშორისო აღიარებულმა აუდიტორულმა კომპანიამ ჩაატარა შეხვედრა ბათუმში და ჩვენ ბუნებრივია მივესალმებით ამ ტიპის ღონისძიებებს. ბათუმს შეუძლია უმასპინძლოს საქმიან ტურისტ და კორპორატიულ ტურისტ და მოგეხსენებათ კორპორატიული ტურიზმი ჩვენთვის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება. უნდა აღვნიშნო, რომ ეს ღონისძიება, ანუ ინფორმაცია ამ ღონისძიების შესახებ, რა თქმა უნდა, გავრცელდება ყველა იმ ქვეყანაში, სადაც Grant Thornton-ს აქვს ოფიციალური წარმომადგენლობა და აგრეთვე გავრცელდება Grant Thornton International-ის გლობალურ ქსელში. მოგეხსენებათ, საკონსულტაციო კომპანიებს აქვს პირდაპირი კავშირი ბიზნესებთან, კერძო სექტორის წარმომადგენლებთან, ინვესტორებთან და რა თქმა უნდა, მათთან პირდაპირ ესეთი კომუნიკაცია ხელს შეუწყობს ჩვენს რეგიონში ინვესტიციების მოზიდვას. რეგიონალური კონფერენცია ბათუმში 2 დღიანია და ის დღეს დასრულდება. წარმატებები Grant Thornton-ს ძალიან კარგ პროექტებში, რომელსაც ისინი ახორციელებენ. ჩვენ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო თემა და სტუმარი გველოდება საქმიანი მაყურებლებისათვის. კომუნიკაციების კომისია შპს მაგთი კომისიათთვის 17 ივნისიდან CDMA ლიცენზიის ვადის ამოწურვასთან დაკავშირებით კომპანიას აბონენტების უწყოტი ქსელით უზრუნველსაყოფად რამდენიმე ვარიანტს თავაზობს. ამავე დროს მარეგულირებელმა გამოთქვა მზადყოფნა მთელ რიგ დათმობაზე წავიდეს, თუმცა მაგთი კომისიის მიერ შეთავაზებულ ყველა შესაძლო გამოსვლაზე პირველ ეტაპზე უარი განაცხადა. თავის მხრივ მაგთი კომის არგუმენტებიც მოვიკითხეთ და კომპანიაში განმარტავენ, რომ მაგთიკომი არაერთ გზის შეეცადა შეენარჩუნებინა მაგთიფიქსის მომსახურება, გაეგრძელებინა CDMA ლიცენზიის მოქმედების ვადა და გაეთვალისწინებინა მომხმარებლების განსაკუთრებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე და საზღვრისპირა რეგიონებში მცხოვრები მოქალაქეების ინტერესები. მიუხედავად იმისა, რომ ეს ტექნოლოგია მორალურად მოძველებულია და მაგთიფიქსის აბონენტების რაოდენობა მკვეთრად შემცირებულია, კომპანია მზად არის, რომ განიხილოს და დაეთანხმოს ნებისმიერ გონივრულ წინადადებას, რაც შესაძლებელს გახდის კანონმდებლობის მოთხოვნათა დაცვით უზრუნველყოფილი იყოს მაგთიფიქსის მომსახურების უწყοτობა. უფრო დეტალურად რას თავაზობს კომპანია მაგთიკომს, ამაზე სტუმარი გვესაუბრება გვანცა ჩხეიძე, მომხმარებელთა ინტერესების საზოგადოებრივი დამცველი შემოქმედება საქმიანი დილის ეთერში. ფოტოშორის გვანცა ამ თანამდებობაზე 12 აპრილიდან არის და ვიდრე ამ კონკრეტულ საქმეზე გადავიდოდეთ, მის გეგმებზე, პასუხისმგებლობებზე და გამოწვევებზე უნდა მოვიკითხოთ ამები, გვანცა მოგესალმები. მადლობა მის რომ ხართ ჩვენთან ერთად და მიხარია რომ შედგა ეს სატელევიზიო შეხვედრაც. მოდი დავიწყოთ ჯერ იმ საქმიანობით, რომელსაც შენ რამდენიმე კვირა, ჯერ შეიძლება ასე ვთქვათ, სათავეში ჩაუდექი. რას გულისხმობს ზოგადად შენი საქმე, მომხმარებელთა ინტერესების დაცვა და უზრუნველყოფა? რა გევალება და ვის შეუძლია მოგმართოს? დიდი მადლობა მოწვევისთვის. სამსახურის თავაზე მოგახსენებთ, რომ ეროვნულ მარეგულირებელი ორგანოების შესახებ საქართველოს კანონის თანახმად შექმნილი არის ეროვნულ მარეგულირებელ ორგანოსთან, კომუნიკაციების ეროვნულ კომისიასთან, კომისიის აპარატისგან დამოუკიდებლად შექმნილია მომხმარებელთა ინტერესების საზოგადოებრივი დამცველი სამსახური, რომელიც კომისიასთან ერთად არის დამატებითი ბერკეტი მომხმარებელთა უფლებების დასაცავად. ამ მიზნით მომხმარებელთა უფლებების საზოგადოებრივი დამცველი თავის კომპეტენციის ფარგლებში
ახორციელებს შემდეგ საქმიანობებს, იცავს მომხმარებლების ინტერესს, გამოდის მომსახურე კომპანიასთან დავაში მომხმარებლის სახელით, ისევე როგორც მარეგულირებულ ორგანოში, ასევე წარმოადგენს მომხმარებელს მათი უფლებების დარღვევის შემთხვევაში სასამართლოში და ასევე აქვს უფლებამოსილება შეაფასოს მომხმარებლების ინტერესების გათვალისწინებით სატარიფო და სხვა სახის სარეგულაციო ცვლილებათა გავლენის შედეგები. ანუ ყველა ის თემა, რაც მარეგულირებელს ეხება, ამ შემთხვევაში ეხება მომხმარებელსაც და რა თემაც არ უნდა იყოს, მომხმარებლების მხრიდან ნებისმიერ პრეტენზიის მიღება ხდება პირველ რიგში ერთგვარი ადვოკატირება, გევალება ყველა ამ ჩამოთვლილი მიმართულებით. არსებული დროიდან გამომდინარე, რა პროცესები არის დღეს? რამდენად არის მომხმარებელი პირველ რიგში ინფორმირებული და მზად, რომ ეს თქვათ მომსახურება გამოიყენოს, ან შესაძლებლობა, რომ თქვათ სამათთვის აუცილებელი სერვისი იყოს ინფორმით მიღებული რა ფორმითაც მას ეკუთვნის. დიახ, სამსახური აწარმოებს სხვადასხვა სახის განცხადებების და საჩივრების განხილვას. ამის თავაზე შემიძლია გამოვყო რამოდენიმე რომელიც უფრო აქტუალური საკითხი არის ამ მხრივ. ან მომხმარებლები მომართავენ საფასურის დარიცხვის სისტორესთან დაკავშირებით, ინტერნეტის სტომასთან დაკავშირებით, ასევე ინტერნეტის შეფერხებით მუშაობასთან მომსახურების შეწყვეტასთან დაკავშირებით, მომსახურე კომპანიასა და მომხმარებელს შორის გაფორმებული ხელშეკრულებიდან გამომდინარე აღებული ვალდებულებების შეუსრულებლობის ან არაჯეროვნების შესრულებასთან დაკავშირებით და ინტერნეტის ხარისხთან დაკავშირებით. არ შემიძლია არ ვისარგებლო ანუ თქვენ საეთერო დროით და არ აღნიშნო ხარისხის თაობაზე. ეს არის საშუალება დანერგილი ტექნოლოგია, რომლის საშუალებითაც მომხმარებელს შესაძლებლობა აქვს შეამოწმოს მასსა და მომსახურე კომპანიას შორის გაფორმებული ხელშეკრულებიდან გამომდინარე, რამდენად სწორად მიეწოდება ინტერნეტის ხარისხი და სიჩქარე. ამ შემთხვევაში მომხმარებელს შეუძლია შეამოწმოს ჯის საშუალებით, შეამოწმოს აღნიშნული ინტერნეტის ხარისხი და სიჩქარე და თუ დაფიქსირდა, რომ არის მომხმარებელსა უფლებების დარღვევა ამ კუთხით არ მიეწოდება ხელშეკრულებით განსაზღვრული მომსახურება, მომხმარებელს უფლება აქვს მიმართოს საზოგადოებრივ დამცველს, რომელიც თავის მხრივ კანონმდებლობით დადგენილი უფლებამოსილებათა ფარგლებში განახორციელებს ქმედით ღონისძიებებს და მიმართავს ყველანაირ გზას მომხმარებელთა უფლებების დასაცავად. ჩაეშვა ეს შეამოწმე ჯის პლატფორმა და ამ სერვისს რამდენად აქტიურად იყენებს მომხმარებელი და რამდენად ხშირი არის დარღვევების ფაქტები? დიახ, აქტიურად იყენებს ამ მხრივ სამსახურშიც სტატისტიკა გვაქვს, რომ შემოედინება საჩივრები აღნიშნული მიმართულებით. თუმცა მინდა აღვნიშნო, ანუ სამსახურის საქმიანობიდან გამომდინარე ინფორმირებულობის დონე, ანუ თავარი გამოწვევა ჩემთვის დღეს მდგომარეობით, რაც საზოგადოებრივი დამცველისთვის არსებობს, არის მომხმარებელთა ინფორმირებულობის დაბალი დონე. ანუ რას გულისხმობ ამაში? მათ არიციან, რომ შეიძლება მოგვართონ, ან არიციან, რომ ის თქვათ კონტრაქტის პირობები მაქსიმალურად უნდა იყოს დაცული და ამაზე შეიძლება კონტრაქტი. დიახ, მათ არ აქვს სათანადო ცოდნა და გამოცდილება იმასთან დაკავშირებით, თუ რა უფლებების მატარებლები არიან კომუნიკაციების სფეროში, კერძოდ მათ არიციან, რა ფორმით უნდა მოგმართონ, ვის უნდა მიმართონ. ანუ რა კუთხით უნდა შეავსონ საჩივარი, რომ არსებობს საზოგადოებრივი დამცველი სამსახური, რომელიც ამ მხრივ თავისი კანონმდებლობით განსაზღვრული უფლებამოსილებების ფარგლებში ვალდებულია შეასრულოს თავისი უფლებამოვალეობა და ყველანაირად დაიცვას მომხმარებლის ინტერესები. მომხმარებელმა შეგვიძლია მომართონ შეამოწმოს ჯის პლატფორმის საშუალებით, ასევე გამოაგზავნონ ელექტრონულად Defender GNCC-ზე თავისი განცხადება საჩივარი, ასევე მოგმართონ, ასევე სატელეფონო კომუნიკაციის საშუალებით დაამყარონ კონტაქტი, მოგმართონ წერილობით განცხადების ფორმით ნებისმიერი ფორმით გამოგვიგზავნონ თავიანთი განცხადება, პრეტენზიები და საჩივრები და აღნიშნულ დაკავშირებით საზოგადოებრივი დამცველი მოახდენს ყველა სახის რეაგირებას მათი უფლებების დასაცავად. იმის გათვალისწინებით, რომ როგორც თქვენ ამბობთ, ჯერ მაინც არც ისე აქტიური არის მომხმარებელი, ალბათ პირველადი რეაგირება სწრაფად ხდება. რა დრო ჭირდება ხოლმე დაახლოებით იმისათვის, რომ პასუხი მიიღოს, რომ თუნდაც მოკვლევა დაწყებულია ამ თემაზე. ძალიან დაჩქარებულ ტემპებში მიმდინარეობს, შემოსვლისთანავე სამსახური იწყებს რეაგირებას აღნიშნულის თაობაზე, ატყობინებს მომხმარებელს და დაწყებულია ეს წარმოება და ძალიან შემჭიდროებულ ადამიანებს, რომ რამოდენიმე დღეში ხდება უკვე საკითხის გადაჭრა. რა ბერკეტები გაქვთ საიმისოთ, რომ თქვათ ეს პრობლემა იყოს ამოფული. ჯერ თქვათ მარეგულირებელს მიმართავთ, რომელიც კომპანიას დაუკავშირება თუ თქვენ გაქვთ ამის პირველ ეტაპზე მომხმარებელთა ინტერესების საზოგადოებრივი დამცველი არის ჩართული შემდგომ პროცესებში, თუ დაფიქსირდა, რომ დარღვეული არის უფლება, ამ შემთხვევაში კომპანიასთან ხდება რა თქმა უნდა მოლაპარაკებები და დარღვევის საფიქსირების შემთხვევაში შემდეგ მიმართავთ
არეგულირებულ ორგანოს და მომხმარებელთა უფლებების დამცველი არის მხარე, ასე ვთქვათ, მომხმარებლის არეგულირებულ ორგანოში მათი ინტერესების დასაცავად. იმის გათვალისწინებთ, რომ მათ შორის შეამოწმე ჯის აქტიური რეკლამირება მიდიოდა სოციალური ქსელებით, ხდებოდა ინფორმირება და ასე შემდეგ. მომავალში რას გეგმავთ ამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევის საპასუხოდ, რაც ეხება მეტ ინფორმაციას და უფრო მეტად საზოგადოების ინფორმირებულობას? დიახ, ამ კუთხით სამსახურში მიმდინარეობს აქტიური მუშაობა, უკვე დაწყებული მაქვს პირადად როგორც საზოგადოებრივ დამცველს მუშაობა სტრატეგიაზე, გრძელვადიან სტრატეგიაზე, სამოქმედო გეგმაზე, რომელშიც გათვალისწინებული იქნება მთავარი ყურადღება დათმობილი აქვს სწორედ ამ ასპექტებს, მომხმარებელთა ინტერესებს ცნობიერებისა და დაცვის კუთხით, თუ რა მექანიზმები უნდა განხორციელდეს და რა აქტივები უნდა განხორციელდეს სამსახურის მიერ. მაგალითად შესაძლებელი არის დაიგეგმოს სხვადასხვა საინფორმაციო ხასიათის შეხვედრები, შესაბამისი პრეზენტაციების ჩატარება, დაიბეჭდოს და პროაქტიულად გამოქვეყნოს სხვადასხვა ინფორმაციები, ბროშურების სახით დაუბრუნდეთ მომხმარებელს, მათ უფრო მეტი ცოდნა, ასე ვთქვათ, და გამოცდილება ქონდეთ იმასთან დაკავშირებით, რომ მოგვმართონ ჩვენ, რათა ჩვენ დავიცოთ მათი უფლებები. დარწმუნებული რომ მოხდეს მომავალში პირველად შედეგებს ნახავთ და დიდი სიამოვნებით გაუზიარებთ მათ ასევე ჩვენს მოყოლებს, მაგრამ მე თავში დავიწყე იმ ერთი ამბით, რომელიც ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის და ეხება რამდენიმე, ვთქვათ, ასეულ აბონენტს ავარაუდოთ MacTifix-თან დაკავშირებით. დღეს რა რეალობის წინაშე ვართ და შედგა თუ არა შეთანხმება, რომ ორივე მხარის პოზიციები ვიცით იმ ეტაპზე, რაც მაყურებელს გავაცანი. კომპანიის მხრიდან არსებობს მზაობა, რომ ეს შეთავაზებები იყოს გაზიარებული, რომელსაც მიიღებს. დღეს სადა ვართ? დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ნამდვილად აქტუალური და ჩემთვის პირადად როგორც დამცველისთვის ნამდვილად სენსიტიური საკითხი არის ეს. მოგახსენებთ, რომ მას შემდეგ, რაც მომხმარებელთა ინტერესების საზოგადოებრივი დამცველი სამსახურისთვის ცნობილი გახდა შეფასება MacTicom-ის გეგმები MacTifix მომსახურეობის შეწყვეტის თაობაზე, სამსახურმა თავისი უფლებამოსილების ფარგლებში მიმართა კომპანიას და გამოითხოვა ინფორმაცია იმ მომხმარებლების თაობაზე, რომელიც დღის მდგომარეობით სარგებლობენ MacTifix მომსახურეობით. საკითხის შესწავლის დროს გამოიკვეთა ისეთი ვითარება, რომ MacTicom-ის მიერ აღნიშნული გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში მომხმარებელთა გარკვეული ნაწილი დარჩებოდა ალტერნატიული მომსახურეობის მიწოდების გარეშე. შესაბამისად, მე როგორც საზოგადოებრივ დამცველა, კანონით განსაზღვრული ჩემი უფლებამოსილების ფარგლებში მიმართა კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას და ვთხოვე გაეტარებინა ქმედითი ღონისძიებები, რათა არც ერთი მომხმარების უფლება ამ კუთხით არ ყოფილიყო დარღვეული. შესაბამისად, გუშინ უკვე კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომლის ფარგლებში შეფასება MacTicom-ი აღარ შეწყვეტს მომსახურეობას, გააგრძელებს MacTifix-ით მომსახურეობას და შესაბამისად საფრთხე იმისა, რომ MacTicom-ის მიერ აღნიშნული გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში, MacTifix-ის გაუქმების შემთხვევაში, რომ თუნდაც ერთ მომხმარებელს შექმნოდა საფრთხე, რომ დარღვეულიყო მისი უფლებები, ამ შემთხვევაში გააგრძელებს კომპანია? დიახ, კომპანია გააგრძელებს ლიცენზიას, რაც მე პირადად როგორც დამცველს ძალიან მიხარია. ეს იქნება პირველი, ასე ვთქვათ, ამბავი, რომელიც თქვენი მხრიდან იქნება მიღწევა. ძალიან დიდი მადლობა იმ შემთხვევაში, რომ იყავ ჩვენთან და წარმატებას გისურვებთ და დიდი სიამოვნებით გავაახლევთ ხოლმე ინფორმაციას, მათ შორის იმ მომართვიანობასთან დაკავშირებით, რომელიც მომხმარებლების მხრიდან დაფიქსირდება და იმედია ის კიდევ უფრო მეტად იქნება გააქტიურებული, იმიტომ რომ ეს ეხება უშუალოდ იმ ადამიანების უფლებებს, რომლებიც ამა თუ იმ სერვისს იყენებენ და მათ უნდა იცოდნენ, რომ ეს სერვისი უნდა მიიღონ ზუსტად ისეთი, როგორიც კონტრაქტის მიხედვით აქვთ ამა თუ იმ კომპანიასთან გაფორმებული. მადლობა გვანცა ჩხეიძეს, მომხმარებელთა ინტერესების საზოგადოებრივ დამცველს, რომელიც საქმიანი დილის სტუმარი იყო და წარმატებები მას. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. ჯანმრთელი ვენების აქცია PSP-ში. შეხვდით გაზაფხულისა და ზაფხულის სეზონს მომზადებული. შეიძინეთ PSP-ში 1 კოლოფი ტურბო მიკრონჯი და მიიღეთ ტურბოგელი საჩუქრად. ჰიპერმარკეტების ქსელი მოდუსი, ყველა საერთაშორისო ბრენდი და შიდა წარმოების სამშენებლო, სარემონტო მასალები ერთ სივრცეში, სრული ასორტიმენტი ავეჯის, შპალერის, საღებავების, სველი წერტილების, ჭურჭლის და სხვა უამრავი პროდუქტის კატეგორიიდან. ჩვენ გაძლევთ ფასისა და ხარისხის გარანტიას. დაგვიკავშირდით 2060101 modus.com.g. ავიღებ. ყველაფერი საუკეთესო ბავშვებს. PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი. ფინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია, არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჯი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. ინტერნეტ ღამეები, ულიმიტო მობილური ინტერნეტი მაგთისგან. მთელი თვე 5 ლარად, ღამის 12 საათიდან დილის 8 საათამდე. იცხოვრე მაგთის ინტერნეტ სამყაროში, მთელი ზაფხული. კაპიტანო ბარნი, ადამიანი ბორცს გარეთა. ზღვის თავგადასავლები გველის. დაარეგისტრირეთ ბარნის შეფუთვების კოდები, მოიგეთ საჩუქრები და იმოგზაურეთ ბარსელონას აკვაპარკში. კალცემინი ადონსი აკავებს კალციუმს და უნარჩუნებს ძვლების სიმტკიცეს. კალცემინი ადონსი თქვენი ძვლების სიმტკიცისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. Bayer. შეხვდით ორეოს. სიახლე ორეო თინს. სითხელე ხას უსვამს გემოს. სოფელში მე ტრადიციული რეცეპტით საყვარელი ადამიანებისათვის ნატურალურ და ნაზ დასალევ მაწონს ვამზადებ. სოფლის ცნობათის ახალი დასალევი მაწონი, ტრადიციული პროდუქტი მოსახერხებელ შეფუთვაში. ახლა კი ორი ახალი გემო, გამაგრილებელი პიტნა და ბაზილიკი. თან წაიღე და მიირთვი ყველგან. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ხძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. როგორ გაიჟღერებ სწავლება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე, რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია.
ვენეტო დიზაინი აბაზანის და სამზარეულოს მოწყობის ყველაზე გემოვნებიანი და კომფორტული გადაწყვეტა. აღმაშენებლის ხეივანი 38. ვენეტო დიზაინი ახალი სტანდარტის დროა. უნიკალური ბუნება, ფირუზის ფერისხვა და 300 კილომეტრზე გადაჭიმული ხავერდოვანი ქვიშის სანაპიროები. ჰალკიდიკი, ადგილი, სადაც თავს ნამდვილ ღმერთად იგრძნობთ. სასტუმროები, როგორც ოჯახური, ასევე რომანტიული დასვენებისთვის. 21 მაისიდან პირდაპირი რეისები თბილისიდან ავიაკომპანია ელინეარით. საგზურების ღირებულება 600 ლარიდან. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი, მხოლოდ თქვენთვის. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. საქმეინდელით დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ბექა ბაციკაძესთან ერთად და ამ შეაბატ-კვირას რომ პროფესიული განათლებით დაინტერესებულებმა რესპუბლიკის მოედანს უნდა მიაკითხოთ, უკვე იცით. ორ დღეინ ძალიან საინტერესო ღონისძიება იმართება და თუ დაინტერესებული ჯერ ამ მიმართულებით ცოდნის გაღრმავებით არ ხართ, მაინც უნდა მიხვიდეთ და აი რატო. კითხვაზე პასუხის გასაცემად კი შოთა დიღმალაშვილის დათვლილი რიცხვები და მონაცემები მინდა რომ გაგიზიაროთ. ეგრეთ წოდებული პრესტიჟული პროფესიის არჩევის შემთხვევაში იმის გაუთვალისწინებლად არის თუ არა შრომის ბაზარზე გამოკვეთილი მოთხოვნა ამ პროფესიის სპეციალისტებზე, უმაღლესი განათლების მიღებისას საშუალოდ ადამიანი 4 წელს საკუთარ განათლებაში აკეთებს ინვესტირებას და გამოდის, რომ მხოლოდ 11 ლარით ხელფასის მიღების პერსპექტივა აქვს საშუალო სტატისტიკურად ცხოვრების განმავლობაში, ვიდრე მაგალითად რომელიმე ხელობის მცოდნე პროფესიონალს. Forbes-ის ერთ-ერთ საკმაოდ დიდი ხნის წინანდელ ნომერში გამოქვეყნებულ სვეტში კორპორაციული მენეჯმენტის გურუ წოდებული რიჩ კარლგარდი წერს, რომ პრობლემა რაც საქართველოშია, ამერიკაშიც საკმაოდ მწვავედ დგას და სხვა ბევრ პროფესიულ დისციპლინასთან ერთად შემდუღებლების დეფიციტია. იმის გამო, რომ ზეგანაკვეთური მუშაობის ჩათვლით შემდუღებლებს შეუძლიათ წელიწადში 100,000-ზე მეტი დოლარი გამოიმუშაონ. შემდუღებელთა დანაკლისი კი იმას მიუთითებს, რომ ზეგანაკვეთური სამუშაოს ბაზარზე უხვად არსებობის შემთხვევაში აქტიურ შემდუღებელს შეუძლია იურისტის მედიანურ ანაზღაურებაზე მეტი გამოიმუშაოს, თან ისე რომ განათლებაში მასზე გაცილებით ცოტა დააბანდოს. სწორედ ასეთი შესაძლებლობის გამოყენების მნიშვნელობაზე და შესაძლებლობაზე უნდა ვისაუბროთ ახლა, რომელიც საქართველოშიც არსებობს და ამაში ძალიან დიდი წვლილი აქვს შეტანილი გერმანიის საელჩოს საქართველოში. კუნეტ კრინში გერმანიის ელჩი საქართველოში და ირნა აბულაძე განათლების მინისტრის მოადგილე არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა მის რომ ხართ ჩვენი სტუმრები და გვაქვს შესაძლებლობა ვისაუბროთ ასეთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. თავად ამ ღონისძიების დეტალებზე აღარაფერს კითხავთ, თუმცა მინდა რომ ბატონ ელჩს ვკითხო პირველ რიგში პროფესიული განათლების მნიშვნელობაზე და საქართველოზე ახალგაზრდა ადამიანებისათვის და არა მხოლოდ ახალგაზრდებისათვის, მათთვის ვისაც სურს რომ საკუთარი შესაძლებლობები გამოიყენოს სწორედ ამ მიმართულებით. რეალურად რა შესაძლებლობებს აძლევს პროფესიული განათლება ადამიანს? პროფესიული განათლება საქართველოსთვის არის მომავლის თემა. ეს არა მარტო ადამიანების ინდივიდუალური განვითარებისთვის, რომლებსაც პროფესიის შესწავლა უნდათ, რომლებსაც უნდათ მიიღონ შემოსავალი, ეს არის მთელი საქართველოსთვის, ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანების კომპანიები, რომლებსაც დაინტერესებული არიან ინვესტიციებით საქართველოში, მათ ჭირდებათ კვალიფიციური მუშახელი. გაბრუნებინა, ვისთვის არის ღონისძიებები, რომელიც იმართება შაბათ-კვირას? მხოლოდ იმ ადამიანებისთვის, ვისაც აინტერესებს პროფესიული განათლება, მათთვის, ვისაც გააღრმავება უნდა ცოდნის, თუ ადამიანებს, ვისაც შეიძლება არ აინტერესებს დღეს ამ ეტაპზე, მაგრამ მომავალში დაინტერესებენ, ვინ შეიძლება რომ იყოს სამიზნე აუდიტორია შაბათ-კვირას გასამართი ღონისძიებების? მოგესალმებით პირველ რიგში და მივესალმები მის აღმატებულება ელჩს და აქვე ძალიან დიდ მადლობას გადავუხდი ამ მასშტაბური ღონისძიების მთლიანად ასე ვთქვათ ინიცირებისთვისაც და ფინანსური მხარდაჭერისთვისაც.
ეს ღონისძიება არის პრაქტიკულად ყველასთვის, დაწყებული ბავშვებიდან სხვათა შორის, იმიტომ რომ იქ იქნება მათთვისაც შესაბამისი გართობის ადგილები. ეს არის ყველა სტუდენტისთვის, ვინც შესაძლოა იყოს პროფესიულ განათლებაში ჩართული ახლა, ან სწავლობდეს უმაღლესში და ფიქრობდეს, ესე ვთქვათ, რა სფერო აინტერესებს, კიდაც მას შემდეგ, როდესაც უნივერსიტეტს დაასრულებს. ადამიანებისთვის, რომლებიც ამ ეტაპზე არ მუშაობენ და მათთვის ეს იქნება არაჩვეულებრივი შესაძლებლობა, რომ დაუკავშირდნენ პირდაპირ იმ დამსაქმებლებს და კომპანიებს, რომლებიც იქ წარმოდგენილნი იქნებიან. ეს არის მათთვისაც, ვინც მუშაობს და უნდა რომ კვალიფიკაცია აიმაღლოს და ფიქრობს, როგორ განვითარდეს მომავალში, იმიტომ რომ იცით, რომ მთელი ეს ჩვენი მცდელობა პროფესიული განათლების მხარდაჭერის და განვითარების იმ ჩიხების აღმოფხრის, რომელიც ადრე იყო, რომ თუ პროფესიულს აირჩევდი, ვერ გადადიოდი, შემდეგ უმაღლესში ან სკოლიდან თუ გადიოდა მოსწავლე და პროფესიულში წავიდა და მერე უნივერსიტეტში ვერ გადადიოდა. ამ ყველაფრის აღმოფხრის საფუძველი სწორედ ის არის, რომ ჩვენ როგორც ევროპა, როგორც დასავლური სამყარო ვუჭერთ მხარს მთელი სიცოცხლის მანძილზე სწავლას. შესაბამისად, არ არსებობს შეზღუდული შესაძლებლობები, არ არსებობს ერთი მიმართულება, რომლის მიმართულებითაც ადამიანი უნდა ვითარდებოდეს, ამიტომ ეს არის თავად დამსაქმებლებისთვისაც, იმიტომ რომ იქ იქნებიან წარმოდგენილი მათივე კოლეგები სხვადასხვა სექტორებიდან და მათი ბიზნესის განვითარებისთვისაც არის ეს საინტერესო. ასე რომ პრაქტიკულად მოვიცავთ მთელ სეგმენტს, მასწავლებლებს, სტუდენტებს, მოსწავლეებს, დასაქმებულ თუ დაუსაქმებელ ადამიანებს და ყველა იპოვნის იქ თავის ადგილს და თავის თუ ბიზნესის განვითარების შესაძლებლობას. ჩვენ საქართველოში ამ მოდელს გერმანული მოდელის დახმარებით ვაწყობთ. საინტერესო არის თქვენი გადმოსახედიდან, ბატონო ელჩო, გერმანიაში მიღებული შედეგების გათვალისწინებით საქართველოში რა პერსპექტივები ჩანს და რამდენად თქვათ ქვეყნის ეკონომიკისათვის ეს შეიძლება იყოს სიკეთის მომტანი. თქვათ რა რესურსი შეიძლება იყოს აქედან ათვისებული როგორც დამსაქმებლების მხრიდან, ასევე დასაქმებულების მხრიდან და ზოგადად ბაზრის მოთხოვნიდან გამომდინარე, რა მნიშვნელობა აქვს ეკონომიკური თვალსაზრისით პროფესიული განათლების უნარების მქონე ადამიანების სიმრავლეს ქვეყანაში. Ja, wir sind dabei durch die Arbeit von deutschen Experten und in der Zusammenarbeit mit dem Bildungsministerium eine Berufsausbildung so wie in Deutschland gemacht განათლების სამინისტროს ერთად ჩვენ ვამუშავებთ სისტემას, რომელიც მოიცავს დუალურ პროფესიულ განათლებას, რომელსაც რაც გულისხმობს, რომ ადამიანს შეუძლია პროფესიულ სასწავლებელში ისწავლოს ერთი მხრივ და მეორე მხრივ კომპანიაში დასაქმდეს უკვე პარალელურად და იქ გაიაროს თავისი პრაქტიკული პრაქტიკა. ეს არის ძალიან კარგი მოდელი, რომელიც გერმანიას ძალიან დაეხმარა გერმანიას. ძალიან ბევრი ადამიანი აღარ ირჩევს უმაღლეს განათლებას, არამედ უკვე მიდიან პროფესიული განათლების თქვენი ინტერესი საქართველოში ამ დახმარების რა არის? ანუ რითი შეგიძლიათ და რა გინდათ რომ მიიღოს გერმანიამ ამ დახმარების შემდეგ? ანუ რაში გვეხმარებით ეს მინდა რომ მოგვიყვეთ. Wir wollen damit erreichen, dass მივახციოთ იმას, რომ საქართველოს ეკონომიკურად განვითარდეს, რომ დაუახლოვდეს ევროკავშირს, რომ და პროდუქციაც იყოს ზუსტად დაახლოებული ევროკავშირის სტანდარტებთან და დუალური პროფესიულ განათლებას დაიწყო საქართველოში მეღვინეობის სფეროში პირველ რიგში, მაგრამ ეხლა უკვე შეიძლება ძალიან ბევრ სფეროში გერმანული მოდელით მიიღოს განათლება. მაგალითად viele andere Berufe übertragen, Bauberufe, Tourismus. როგორც გითხარით, ის იქნება ტურიზმი, იქნება სამშენებლო სფერო თუ სხვა სფერო. ამ დახმარებისთვის, რომელიც ძალიან ბევრ მიმართულებას და სფეროს მოიცავს. ქალტაირნა, თქვენ გითხავთ დღეს ყველაზე მოთხოვნადი პროფესიული განათლების მიმართულებები რომლები არის? მე მცირე მიმოხილვა, რა თქმა უნდა, სრული სტატისტიკის ვერ გავაკეთე, მცირე მიმოხილვის ნაწილში, რომელიც მაყურებელს გავაცანი, გამოდის, რომ ადამიანები, რომლებიც იღებენ პროფესიულ განათლებას, შეუძლიათ ზუსტად ისეთივე შემოსავლით იცხოვრონ, მსოფლიოს ქვეყნების მაგალითს თუ გადავხედავთ, როგორც მაგალითად უმაღლესი განათლების მქონე ადამიანებს, რა თქმა უნდა, ვსაუბრობ საშუალო სტატისტიკაზე. დღეს რა პროფესიებზე არსებობს მოთხოვნა ბაზარზე და რა პროფესიებთან დაკავშირებით არის უფრო მეტად მოთხოვნა სწავლების მიმართულებით? ხშირ შემთხვევაში ანაზღაურება უფრო მეტიც გამოდის, ვიდრე უმაღლესის დამთავრებული შემთხვევაში.
შემთხვევაში, იმიტომ რომ დასაქმება უფრო სწრაფად იწყება პროფესიული შემთხვევაში, როგორც ელჩმა აღნიშნა, პრაქტიკულად დუალური განათლების სისტემა აძლევს სტუდენტებს იმის შესაძლებლობას, რომ ჩარიცხვისთანავე იყვნენ დასაქმებული კომპანიაში და თან პარალელურად ისწავლონ, ისინი გამოიმუშავებენ მცირე ხელფას, რომელიც შემდეგ მზარდია და უმრავლეს შემთხვევაში ჩვენთან პროფესიული განათლება ხშირ შემთხვევაში უფასო არის და აქვს შესაძლებლობა ჩვენ წელს უკვე შემოდგომიდან დავიწყებთ სტუდენტების დაფინანსებას იმ შემთხვევაშიც კი თუ ისინი კერძო კოლეჯებში ჩაირიცხებიან. დღეს მდგომარეობით საქართველოში გვაქვს 80 კოლეჯი, როგორც კერძო ისე სახელმწიფო, დაფარული გვაქვს ყველა რეგიონი, ვაფართოვებთ ქსელს ცხადია და ზაფხულიდან უკვე დაიწყება ახალი მოდელით ოპერირება, ასე ვთქვათ, სადაც უკვე თავად ბიზნესებსაც ექნებათ სახელმწიფოს მიერ აღიარებული სერტიფიკატის გაცემის შესაძლებლობა სურვილის შემთხვევაში და ვიცი რომ ძალიან ბევრი ბიზნესი უკვე მზად არის რომ გახსნას საკუთარი აკადემიები და ტრენინგ ცენტრები. რაც შეეხება მოთხოვნად პროფესიებს, ასე ვთქვათ, მოთხოვნადი პროფესიები ვისი მხრიდან გააჩნია? თუ ჩვენ ვსაუბრობთ სტუდენტების მხრიდან, სად არის ყველაზე დიდი კონკურსი, ძირითადად არის, რა თქმა უნდა, ეს ტურიზმი და სამშენებლო ტექნოლოგიები, ეს სამი სფერო არის ძირითადად გამოკვეთილი. მზარეულის პროფესია არის მაგალითად ძალიან პოპულარული, მიმტანები ტურიზმის ნაწილში, სასტუმროს, ასე ვთქვათ, მენეჯმენტი, ტექნოლოგიებში ყველა ის ჩაშლილი წვრილი მიმართულება, რომელიც პრაქტიკულად იფარება მთლიანად ინფორმაციულ ტექნოლოგიური მიმართულებები, რომლებიც არის პრაქტიკულად თითქმის 100%-იანად დასაქმებადი. და სამშენებლო ინდუსტრია, ესეც არის ძალიან მოთხოვნადი, თუმცა თუ მეორე მხრიდან შევხედავთ, ბაზრის მხრიდან რა არის მოთხოვნადი, იქ არის იგივე სამშენებლო სექტორში უამრავი თქვენ სახსენეთ, ხო, იქ შემდუღებლები და ასე შემდეგ, სასოფლო-სამეურნეო სექტორი, რომელშიც ძალიან დიდი მოთხოვნა არის კადრების, განსაკუთრებით რეგიონებში და ჩვენ ახლა მუშაობთ იმაზე, რომ რეგიონები გავაძლიეროთ სწორედ იმ სპეციალიზაციით, რომელიც კონკრეტულად იმ რეგიონებისთვის არის საჭირო, ასე რომ ჩვენ პრობლემა დღესდღეობით რაც გვაქვს არის ის რომ ბაზრის მოთხოვნა და ასე ვთქვათ ფიზიკური პირების დაინტერესება არ ემთხვევა იმ დონეზე ერთმანეთს როგორც ჩვენ ეს გვინდა. დღეს მდგომარეობით დასაქმების მაჩვენებელი პროფესიული სასწავლებლების კურსდამთავრებულების არის 60%-ია უკვე უკანასკნელი 2018 წლის კვლევით. ჯამში კურსდამთავრებულების დასაქმება, რაც არის კარგი მაჩვენებელი, თუმცა ესეც უნდა გავზარდოთ, მაგრამ ზოგადად ჩართულობის მაჩვენებლები არის დაბალი და ზრდასრულთა მონაწილეობა პროფესიულ განათლებაში, რასაც ჩვენ მივაღწევთ ერთობლივად ბიზნესთან ერთად თანამშრომლობით, იმიტომ რომ ამ დარგის პოპულარიზაციას ვერ გააკეთებს მხოლოდ სამინისტრო. ეს არის ბიზნესის აქტიური მონაწილეობით გაკეთებადი, რომ მოსახლეობამ დაინახოს სწრაფი დასაქმების გზები, შესაძლებლობები და სწორედ ეს ღონისძიება და მისი მიზანიც ესეც არის, რომ რეალურ სივრცეში იქნება ბევრი სიმულაციები, ბევრს მოუწევს პირდაპირ, ასე ვთქვათ, შეიძლება მოსინჯოს სხვადასხვა პროფესიები პირდაპირ დაუკავშირდეს დამსაქმებელს. აი, სწორედ ასეთი ღონისძიებები ჩვენი სახელმწიფოსი ბიზნესის სხვათა შორის იქ წარმოდგენილი იქნება ასევე სახელმწიფოს სხვადასხვა სერვისებიც, იგივე ტურიზმის დეპარტამენტის თუ სხვადასხვა სახელმწიფო სერვისებიც რა ასთავაზობს სახელმწიფო საზოგადოებას და პროფესიული სწავლებისა და დასაქმების კუთხით, ასე რომ ეს ყველაფერი ნამდვილად შეუწყობს ხალხს შეიძლება უპასუხოთ იმ გამოწვევას, რომელიც დისბალანსს გულისხმობს მოთხოვნა მიწოდების ნაწილში, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა დასაქმების ბაზარს გულისხმობს. ჩვენს ბრიუსელში ვიზიტის დროს პრემიერთან ერთად მოვაწერეთ ხელი, მთავრობამ მოაწერა ხელი ახალ ფინანსურ დახმარებას ევროკავშირთან, რომელიც მომავალი 4 წლის განმავლობაში ხელს შეუწყობს საქართველოში უნარების განვითარების და უნარების დაკავშირების თემას. აქ იქნება ჩართო, ეს არის საბიუჯეტო დახმარება 50 მილიონი ევროს ოდენობით და პრაქტიკულად ჩვენ ჯანდაცვის სამინისტრო, რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრო და ეკონომიკის სამინისტრო ეს 4 სამინისტრო მომავალი 4 წლის განმავლობაში კოორდინირებულად იმუშავებს სწორედ იმისთვის, რომ სახელმწიფოში ჩვენს ქვეყანაში არსებული აი ეს მოთხოვნა მიწოდების ნაწილი დაალაგდეს რეგიონების დონეზე, შეიქმნება უკვე დაგეგმილია ახალი სააგენტო, რომელიც არის ეგრეთ წოდებული უნარების სააგენტო, რომელიც პრაქტიკულად შექმნის მთელ ანალიტიკურ ბაზას, როგორ მოიძიოს და დააკავშიროს უნარების განვითარების მაძიებელნი თუ კონკრეტული უნარების მფლობელნი დასაქმების ბაზართან, ასე რომ ძალიან დიდი გეგმები არსებობს ამასთან დაკავშირებით, მხოლოდ ასე ვთქვათ, პირდაპირ კომუნიკაცია ცხადია ამ მოთხოვნა
მიწოდების თემას ვერ დაარეგულირებს, ამიტომ ამისთვის შეიქმნება სპეციალიზირებული სააგენტო. ეს ყველაფერი მხარდაჭერილია ევროკავშირის ფინანსური დახმარებით და მომავალი 4 წელი იქნება ზუსტად იმაზე სამუშაო, რომ მაქსიმალურად ადამიანური კაპიტალის განვითარება და მეორეს მხრივ ადამიანების სრული პოტენციალის გამოყენება ამ ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის იყოს უზრუნველყოფილი. ბატონელჩო, გერმანიის და საქართველოს განათლების სისტემა ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის სისტემური მიდგომა პროფესიული განათლების განვითარებაში და კიდევ ერთი ნაწილი რამდენად შესაძლებელია, რამდენად კარგად იცნობთ ქართული განათლების სისტემას და რამდენად შესაძლებელია სწრაფად მიღწევა შედეგის და რა არის ამისათვის საჭირო. დუალური პროფესიული განათლება უკვე ძალიან დიდი ხანია, ალბათ 100 წელს სითვლის ის და ძალიან კარგად მოქმედებს სხვადასხვა სტადიაში, სხვადასხვა ფაზებში. რა თქმა უნდა, ეს საქართველოსთვისიც ძალიან კარგი მოდელი იქნება. მოთხოვნა იზრდება საქართველოს ეკონომიკაში დინამიურად და მომავალში ეს მოთხოვნა კიდევ უფრო გაიზრდება. და ამიტომ უნდა სპეციალისტთა და კადრების მომზადებაც შესაბამისად უნდა გაიზარდოს. და ამას რა თქმა უნდა ჭირდება სისტემური მხარდაჭერა. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან ბევრს შეუძლია, რომ იშოვოს სამუშაო ადგილი რომელიმე კომპანიაში, ან და თვითონ დამოუკიდებლად გახსნას თავისი ფირმა, თავისი კომპანია და არ იყოს დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენ ფულს შესთავაზებს დამსაქმებელი იმას, რომ თვითონვე განვითარდეს პროფესიულად. როგორ შეიძლება იმ გამოცდილებით, რაც გერმანიას აქვს, როგორ შეიძლება ჩვენ ვსაუბრობთ იმ დისბალანსზე, რომელიც მოთხოვნა მიწოდების ნაწილში არსებობს დასაქმების ბაზარზე, ეს დისბალანსი იყოს აღმოფხვრილი სისტემურ მიდგომასთან ერთად, რა თქვა, საინფორმაციო მნიშვნელობა აქვს ისეთი ტიპის ღონისძიებებს, როგორც ამ შაბათ-კვირას იგეგმება, რა საჭიროებები დგას დღეს კიდევ საიმისოდ, რომ საქართველოს მოახერხოს და იმ შედეგებზე გავიდეს, რომელსაც გერმანიამ რამდენიმე წლის წინ მიაღწია და წლების განმავლობაში ამ სიკეთებს უკვე იმკის და ჩვენც შევძლოთ მათ შორის ეკონომიკის ნაწილში, რომ გქონდეს სარგებელი ამ მიმართულებიდანაც. Das Entscheidende ist dabei, dass man გადამწყვეტი ამაში არის, რომ კოლეჯის შეთავაზებები დააკავშირონ, რა თქმა უნდა, კომპანიებთან. კომპანიებმა უნდა გაითავისონ, თუ რა მნიშვნელობა აქვს ზუსტად რომ მან მიიღოს კვალიფიციური კადრები და თვითონ გადაამზადოს ეს კადრები, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ეს კომპანიები შემდეგ განვითარდნენ თვითონაც. და ძალიან მნიშვნელოვანია ისინი ჩართული იყვნენ ამ პროცესში. შეიძლება ბევრმა კომპანიამ, ყველა კომპანიამ ვერ გაიგო, ვერ გაითვითცნობიერა საქართველოში თუ რა მნიშვნელობა აქვს ამას, მაგრამ ძალიან ბევრი კომპანია უკვე ჩართულია ამაში. und soll zeigen, wie wichtig ჩვენ გვინდა რომ ვაჩვენოთ ამ ღონისძიებებზე თუ რა მნიშვნელობა აქვს თვითონ კომპანიებისთვის ამ სისტემაში ჩართულობას. და ჩვენ დიდი შეავნებით ამ კომპანიებისათვის ვიქნებით მედიატორი, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მიიღონ ამ შესაძლებლობებზე და უფრო მეტმა ადამიანმა იცოდეს მათ შორის იმ შესაძლებლობის გამოყენებაზე, რომელსაც მათ პროფესიული განათლება აძლევთ. მე წარმატებულ უქმეებს გისურვებთ, რომელიც თქვენთვის ძალიან საქმიანი უნდა იყოს და რა თქმა უნდა ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც დაინტერესებულია ის, რომ პროფესიული განათლება მიიღოს, ან მიიღოს მეტი ინფორმაცია იმ შესახებ, როგორ შეიძლება რომ საკუთარი ცხოვრება უკეთესად დაგეგმოს. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან და 11 საათიდან 2 დღის განმავლობაში რესპუბლიკის მოედანზე ძალიან საინტერესო ღონისძიება. გელოდებით რესპუბლიკის მოედანზე 11 საათიდან ხვალ. დიდი შეავნებით შემოგიერთებით ჩვენს და წარმატებას გისურვებთ თქვენს და ყველა დაინტერესებულ ადამიანს. მადლობა მხარდაჭერისათვის ისეთ პროექტებზე, რომელსაც გერმანიის საელჩო მათ შორის ამ განათლების ნაწილში საქართველოს უწევს. მასპინძლობით საქმე ენდილის ეთერში ჰუნეთ კნირშის გერმანიის ელჩი საქართველოში და ირინა აბულაძეს განათლების მინისტრის მოადგილეს ჩვენთან რამდენიმე წუთის წინ. ახლა კი კიდევ ერთი ამბავი თქვენთვის, ვიდრე დაგეგმავთ ხვალინდელ ღონისძიებაზე წასვლას, 15 ივნისს იუნიკარდენ თაწმინდის პარკში სტუმრებისათვის იყო ტრადიციულად გასართობ თამაში პოვეგანძის ორგანიზატორი. თამაში შაბათს დილით 10 საათზე უნდა დაიწყოს და გათამაშება იუნიკარდის პარტნიორების მიერ დაწესებულ 100 მეტრის გულისხმობს. დარწმუნებული ვარ, მაყურებლისათვის ყველაზე მეტად თამაშის წესები და ადგილზე დაგეგმილი აქტივობებია საინტერესო და ამასაც ანუკა ჯოხაძე გაგვაცნობს.
ცეცხლი აინთო თამაში დაიწყო. სწორედ ასე უკვე მეხუთე წელია მთაწმინდის პარკში უნიკარდი თავის პარტნიორებთან ერთად ცდილობს ბავშვებისა და უფროსების ერთი ჩვეულებრივი დღე განსაკუთრებული გახადოს. იპოვე განძი, ასე ჰქვია თამაშს, რომელშიც დიდი თუ პატარა, ყველა ჩართულია. წესები კი ასეთია. მთაწმინდის პარკის ცენტრალურ ნაწილში იქნება განთავსებული უნიკარდის კუთხე, სადაც მონაწილეები მიიღებენ ესეთ ლამაზ პინებს და ყალსახვევებს და ასევე მეგზურს, სადაც არის განთავსებული დაახლოებითი ადგილმდებარეობა დამალული განძის. ტერიტორიაზე არის დამალული 100-ზე მეტი პრიზი და ვინც ყველაზე პირველი ესეთ სკიურს იპოვის და შიგნი მოთავსებულ კოდს მოიტანს ჩვენს კუთხესთან, გადაეცემა შესაბამისი პრიზი. როგორც ხედავთ, პრიზები არის ძალიან მრავალფეროვანი და საინტერესო და ვფიქრობ, რომ ძალიან ლამაზი დღე გველის. 15 ივნისს მთაწმინდის პარკში 100-ზე მეტი პრიზი დაგხვდებათ, რომელიც უნიკარდთან ერთად მისმა პარტნიორებმა დააწესეს. უნიკარდის პრიზებია ჰოვერბორდი, ველოსიპედი, საბავშვო სკუტერი და გორგოლაჭებიანი ფეხსაცმელები. ალტაოკეი გამარჯვებულს პლანშეტს გადასცემს. თამაშდება ბაქოს 3-დღიანი ტური GoTour-ისგან. და ასევე 3-დღიანი ტური სურამში სასტუმრო მჭედლის სახლისგან. ერთ-ერთ სკიურში ვულევო სასაჩუქრე ბარათსაც აღმოაჩენთ. შეგხვდება დანიური სახლისა და ილუზიების მუზეუმის სასაჩუქრე ბარათები. შესაძლოა დაბადების დღის გადასახდელი ვაუჩერიც მოიგოთ. ეს პრიზი კი როგორც Happy Lounge-მა, ისე Self-Time-მას დააწესა. თუმცა ეს ყველაფერი არ არის. მთაწმინდის პარკის ტერიტორიაზე ძებნისას შესაძლოა საბავშვო სასაჩუქრე ყუთებიც აღმოაჩინოთ, რომელიც სტუმრებისთვის Kids Box-მა დააწესა. ქართული თემა კი სტუმრებს გოლიათი პირამიდების ნაკრებს დაახვედრებს. გათამაშდება ინტექსის გასაბერი აუზები Happy Days-გან, რომელიც სტუმრებს ზაფხულის ცხელდღეებში ნამდვილად გამოადგებათ. ზაფხულზე Gino Paradise-ის ვაუჩერით სარგებლობასაც შეძლებთ, რომელიც ასევე გათამაშებაშია. და ბოლოს მეგობრებთან კი პოზიტიურად დროის გატარებას უნდერკინდის სამაგიდო თამაშების საშუალებით შეძლებთ. უნიკარდი თამაშის ჩატარების ლოკაციად უკვე წლებია მთაწმინდის პარკს ირჩევს. მთაწმინდის პარკის ადმინისტრაცია უნიკარდთან არც სამომავლო პარტნიორობას გამორიცხავს. მთაწმინდის პარკი უკვე მეხუთედ მასპინძლობს იპოვე განძის ღონისძიებას. ის უკვე ტრადიციულ ღონისძიებად იქცა და შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი ალბათ დედაქალაქში მსგავსი ღონისძიების ჩასატარებლად. უნიკარდი ერთ-ერთი ყველაზე აქტიური და მეგობრული პარტნიორია მთაწმინდის პარკისთვის და იპოვე განძის გარდა ჩვენ სხვა ღონისძიებებიც ჩაგვიტარებია. თამაშის მიმდინარეობისას განსაკუთრებით მნიშვნელოვანია განწყობა, რომელიც პარკის ტერიტორიაზეა შექმნილი. შესაბამისად, თამაშთან ერთად უნიკარდი თავისი სტუმრებისთვის კიდევ ბევრ საინტერესო აქტივობას გეგმავს. საჩუქრების გარდა უნიკარდმა და პარტნიორმა ორგანიზაციებმა იზრუნეს მონაწილეების განწყობაზეც, ამიტომ შადრევანთან იქნება სხვადასხვა საინტერესო აქტივობები, სახის მოხატვა, ილუზიონისტების შოუ, დახვდებათ ნაყინი, სხვადასხვა საჩუქრები, ამიტომ ყველას ველოდებით 15 ივნისს 10 საათზე მთაწმინდის პარკში. გადაცემის სპონსორია Nova, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova, 12 წელი თქვენს გვერდით. მცენარეული დამამშვიდებელი სიროფი ბიოპასიტი. ბიოპასიტი ბუნებრივი ჯობია. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სიახლე ლუდის სამყაროში. ინოვაციების და ტრადიციების მიქსი. ლუდი კალნაპილისი, ოქროს მედლის მფლობელი. გამორჩეული პრემიუმ ხარისხის ლუდი კალნაპილისი. კალნაპილისი უნიკალური გემო. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავის საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი.
საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჩი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. იმოგზაურეთ სიყვარულით Love Travel-თან ერთად. დეველოპერული კომპანია 7 წლიანი გამოცდილებით საქართველოს მასშტაბით გთავაზობთ. კერძო და კომერციული ფართების მშენებლობას უმაღლესი ხარისხით, უმოკლეს დროში. საიმედო სახლი მშვიდი ცხოვრებისთვის. მოგწინდა? ტიროლი. აღავთო ვანებს გემოთი. რამდენ ხანს შეიძლება გაგრძელდეს სიგრილის გემო? 60 წუთი, მთელი 60 წუთი. დახტის სიახლეს, ტიროლის 60 წუთი. ახალი ხანგრძლივი სიგრილე. სოფელში მე ტრადიციული რეცეპტით საყვარელი ადამიანებისათვის ნატურალურ და ნაზ დასალევ მაწონს ვამზადებ. სოფლის ცნობათის ახალი დასალევი მაწონი, ტრადიციული პროდუქტი მოსახერხებელ შეფუთვაში. ახლა კი ორი ახალი გემო, გამაგრილებელი პიტნა და ბაზილიკი. თან წაიღე და მიირთვი ყველგან. კაპიტანო ბარნი, ადამიანი ბორტს გარეთა. ზღვის თავგადასავლები გველის. დაარეგისტრირეთ ბარნის შეფუთვების კოდები. მოიგეთ საჩუქრები და იმოგზაურეთ ბარსელონას აკვაპარკში. უნიკალური ბუნება, ფირუზის ფერისხვა და 300 კილომეტრზე გადაჭიმული ხავერდოვანი ქვიშის სანაპიროები. ჰალკიდიკი, ადგილი, სადაც თავს ნამდვილ ღმერთად იგრძნობთ. სასტუმროები, როგორც ოჯახური, ასევე რომანტიული დასვენებისთვის. 21 მაისიდან პირდაპირი რეისები თბილისიდან ავიაკომპანია ელინეარით. საგზურების ღირებულება 600 ლარიდან. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი, მხოლოდ თქვენთვის. აქცია ნოვაში კორეული და ევროპული ნედლეულის მეტალოგრამიტის სახურავი პრიალა ზედაპირით კვადრატული მეტრით 15 ლარიდან, ხავოიანი ზედაპირით კვადრატული მეტრით 16 ლარი და 50 თეთრიდან. ნოვა იყიდე პირველისგან. როგორ გაიჟღერებ სწოულება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე, რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. მიტანის სერვისის აპლიკაცია. ხინკალი ამბურგერი მოგინდა? შეუკვეთე გლოვოს. რამე დაგჭირდა სუპერმარკეტიდან. შეუკვეთე გლოვოს. დილით საუზმე მოგინდა? შეუკვეთე გლოვოს. ლუდი შემოგაკლდათ? შეუკვეთე გლოვოს და განაგრძე გართობა. ჩამოტვირთე გლოვოს აპლიკაცია. შეუკვეთე რაც გინდა და წუთებში მოგიდანთ. გლოვო, შენ უკვეთა, ჩვენ მოგვაქვს. შეხვდით ორეოს. სიახლე ორეო თენს. სითხელე ხას უსვამს გემოს. ადგილი, სადაც ფრაზას შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი სრულიად ახალი დატვირთვა ეძლევა. გაიცანით ადამიანები, რომლებიც გადაადგილებისათვის აუცილებელ ეტლებს საკუთარი ხელით ქმნიან. ისეთი რაღაცაა, რომ თუ ზუსტად არ მოერგი, საქართველოს ვერ იმოძრავე. ხსაცმლის ხაზობას ხო ჩაიგო. 14 ივნისს საქართველოში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის დღე აღინიშნება. 30 წელის სცენაზე და 50 სპექტაკლი შემოქმედებით ბიოგრაფიაში. პრიმა ბალერინას, რომელიც ცხოვრებას და საქმიანობას საფრანგეთში აგრძელებს, 50 წელი უსრულდება. ირმა ნიორაძის პირდაპირი ჩართვა პირველამდე. რა ჩავიცვათ და როგორ ჩავიცვათ? მათთვის, ვინც არ არის გულგრილი მოდის მიმართ და თანამედროვე ტენდენციებიც არ უნდა რომ გამორჩეს, გადაცემა პირველამდე სპეციალურ დროს უთმობს. მოდის ექსპერტი დალი ჩიტალაძე სტუმრად ჩვენ სტუდიაში. პოლიტიკური კვირის შეჯამება პირველებში. გზავნილები მთავარი სტრატეგიული პარტნიორისგან. ანაკლია არჩევნები სასამართლო.
პრემიერის ვიზიტი შეერთებულ შტატებში და პირდაპირი ჩართვა. პრემიერ-მინისტრის მრჩეველი ირაკლი ჩიქოვანი პირველებში ჩართვით ვაშინგტონიდან და ვიცე-სპიკერი თამარ ჩუგოშვილი სტუმრად ჩვენ სტუდიაში. მთავარი პოლიტიკური საკითხები და ტელეკომპანია პირველის ტოქ-შოუების სამყაროები 2 საათის განმავლობაში. რა ელოდება გამოხატვის თავისუფლებას საქართველოში. სურვილები და ინიციატივები არ წყდება. ჯერ რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფის თემა. ძალიან კაფიო და მკვეთრი ზღვარი გაევლოს იმას, თუ რა არის გამოხატვის თავისუფლება და რა არის რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა. შემდეგ პრეზიდენტის წუხილი. რაიმე ფორმით ჩარჩოებში არ მოვაქცევთ საინფორმაციო და სოციალურ ქსელებში განვითარებულ პროცესებს. ახლა სიძულვილის ენის საკითხი. სიძულვილის ენა არის პრობლემა. საჭიროების შემთხვევაში შეიძლება შეიზღუდოს კიდეც გამოხატვის თავისუფლება ლეგიტიმურ ჩარჩოებში. ეს უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ არსებობდეს გარკვეული წითელი ხაზები. ნიშნავს თუ არა კომუნიკაციების კომისიის მიერ მომზადებული კანონპროექტი ცენზურის მცდელობას. სამხე სერიოზულია. აუცილებლად შეიზღუდება გამოხატვის თავისუფლება. ყოველთვის არის მცდელობა, რომ გააკონტროლოს მეოთხე ხელისუფლება. ევროდირექტივა და სიძულვილის ენა. რატომ ფიქრობენ ხელისუფლების ოპონენტები, რომ რეგულირება გამოხატვის თავისუფლებისა და მედიის შესაზღუდვად იქნება გამოყენებული? ეს არის პირდაპირი საკითხი მედიის და პოლიტიკური დისკუსიის თავისუფლებისთვის. იმ ქვეყნებში, სადაც სასამართლო სისტემა ფაქტობრივად არ არსებობს, ბუნებრივია კიდევ უფრო მაღალი საფრთხის შემცველია ასეთ ტიპის რეგულაცია. თვითრეგულირებიდან რეგულირებამდე, რა წერია კანონპროექტში და რა იცვლება ინიციატივის მიხედვით. დღეს დისკუსია პირველებში საღამოს 8-ზე. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ტაქსის მძღოლები, რომელთა შემოსავალი არ უფიქსირდებათ, ბანკებიდან სესხის აღებას შეძლებენ. ამასთან დაკავშირებით თბილისის მერმა კახაკალიძემ მთავრობის ხდომის დაწყებამდე 2 დღის წინთქვა. ის ამბობს, რომ მათ ჰქონდათ კომუნიკაცია საბანკო სექტორთან და მიღწეულია შეთანხმება. ტაქსის მძღოლებისათვის სპეციალური შეთავაზება გაკეთდეს. PMG-მ თემა საფინანსო სექტორშიც მოიკითხა. საქართველოს ბანკების ასოციაციის ხელმძღვანელი ალექსანდრე ძნელაძე ამბობს, რომ ტაქსის მძღოლებისთვის, რომელთა შემოსავალი ოფიციალურად არ უფიქსირდებათ, სესხებს 2 ან 3 ბანკი გასცემს, რომელ ბანკებზეა საუბარი და რა შეღავათებს გულისხმობდა დედაქალაქის მერი. ამას უკვე უშუალოდ იმ ადამიანისგან შევიტყობთ, ვინც კალაძეს მოლაპარაკებებისას ამ მიმართულებით დახმარებას თხოვა. ვალერი ქადაგიშვილი, ტაქსის მძღოლების ინიციატივა ჯგუფის წევრი, დავით ახალკაციშვილი, ტაქსის მძღოლების ინიციატივა ჯგუფის წევრი, ასევე არჩილ არჯივანიძე, ტაქსის მძღოლების ინიციატივა ჯგუფის წევრი და ნოდარ კამხაძე, ამავე ინიციატივა ჯგუფის წევრი არიან ჩვენთან ერთად. დილამ შტაბის მოგესალმებით, მადლობა გადაცემის შემოგვიძენებისთვის. ბატონ დავით, მოდით თქვენგან დავიწყოთ, რომელ ბანკებზეა საუბარი, რა ტიპის შეღავათები გაკეთდება თქვენთვის, ადამიანების ვისაც შემოსავალი ოფიციალურად არ უფიქსირდება არსად. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. ანუ ჩვენი მხრიდან, როდესაც დაიწყო მერიასთან მოლაპარაკებები, ჩვენი თხოვნა იყო ბატონ კახიკალაძესთან, რომ იქნება შუამდგომლობა გაეწია ბანკებთან, რომ არის ისეთი სიტუაცია, ზოგს მანქანა აქვს შესაძლებელი და ამასთან დაკავშირებით ეს ჩვენი თხოვნა გაითვალისწინა, დაიწყეს მოლაპარაკება ბანკებთან და კონკრეტულად თვითონ ბანკებიც გააკეთებენ ამაზე და სავარაუდოდ TBC და საქართველოს ბანკი იქნება და მესამე ბანკი არ ვიცით რა ჯერჯერობით და არც ვერც იმ პროცენტებზე ვისაუბრებ ახლა, იმიტომ რომ დეტალები ისეთი არ ვიცით, მაგრამ ეს მიღწეულია და უკვე მე მგონი TBC-მ საიტზეც დადო და აქვს უკვე რა რაღაც წინასწარი. თქვენ დიალოგისას რა მოთხოვნები გქონდეთ? ანუ რაზე უნდა მოერგოს ეს პროდუქტი, რომელსაც ბანკები მოამზადებენ უშუალოდ თქვენთვის, იმისათვის, რომ მათ შორის იგივე ტაქსების რეფორმის ნაწილში იყოს ხელმისაწვდომი მძღოლებისათვის მოთხოვნებზე მორგება და დაკმაყოფილება, რომელიც აი, ბატონო, რა გჭირდებათ, რომ შემოგთავაზოთ? მარტივად რო ვთქვათ, მეგობრებო
მოგზაურებო არის ესეთი სიტუაცია. მე მაგალითად პირადად მარჯვენა რულიანი ავტომობილი მყავს და ამისათვის ეხლა რო A კატეგორიაში მოხდეს, ავარაუდოდ საჭიროა რომ მანქანა უნდა შევცვალო. და ეხლა დღეს ისეთი მდგომარეობა არის ძალიან რთული იყოს ესხის გაკეთება და უშუალოდ რომ შემეცვალა მანქანა და ამ სიტუაციაში მოგვეცა უკვე საშუალება რომ დაუშვათ თანამონაწილეებით და შედარებით ალბათ ავარაუდოდ დაბალი პროცენტით მოგცემენ იმის საშუალებას რომ შევცვალოთ ჩვენი ავტომობილები და მოვერგოთ უკვე ამ პროცესს როგორც იქნება რა. ანუ ის თავი მოთხოვნა იყო რომ თქვათ შემოსავლების დადასტურების გარეშე თქვათ რაღაც პროდუქტი გაკეთებულიყო. რა თქმა უნდა ეს რეგულაციები ითვალისწინებს ზუსტად იმას რომ შეიცვალოს სიტყვაზე იზოლე მანქანები ნელ-ნელა ამოვიდეს თავისთავად ვაზრიდან და წამოვიდეს უფრო ახალი ავტომობილები და რაღაც და ხალხისთვის ბევრად მისაღები იქნება რომ ნორმალურად კომპაქტურად მგზავრობა. წესდებთ რა რაღაც ფასიანი ქაღალდის ანუ რაღაც ღირებულების ქონის სტატუსი რომ მინიჭებოდა იმ ლიცენზიას რომელსაც აფასებდა ეხლა აი ამ მიმართულებით საუბრობთ მაგრამ ეხლა ის სქემა რომელიც მანქანის შეცვლას გულისხმობს ანუ თუ ჯერ მანქანა არ ყავთ იმ მანქანაზე რეგისტრირებული ვერ იქნება ლიცენზია აი როგორ შეიძლება რომ ეს სიტუაცია მოწესრიგოს ეტაპობრივად ანუ ჯერ არ არის ეს ზუსტად მაგრამ ეტაპობრივად საკუთრებაში გადავა სავარაუდოდ ეს მაგაზეც მიმდინარეობს კი საუბრები მიმდინარეობს ანუ მერიასთან ხშირი კომუნიკაცია გვაქვს და ანუ ლიცენზია რო საკუთრებაში იქნება მე ის პიროვნება ვისაც იქნება ავტომობილი გაფორმებული ანუ მანქანა შეცვლის უბრალოდ მანქანის მარკას და ნომერი შეიცვლება რა ახალ მანქანაზე ანუ ეს ახალ ლიცენზია საკუთრებაში იქნება უბრალოდ ნომერი და შეიცვლება და ჩვეულებრივ ეს პრინციპში სწორი მიდგომა ბატონო და ამ მოლაპარაკებისას იყო ბევრ თემაზე ორივე მხრიდან მოთხოვნები რიგ შემთხვევებში იყო თბილისის მერის წარმომადგენლების მხრიდან რაღაცა კომპრომისებიც დღეს რა სიტუაცია მიიღეთ რჩება თუ არა რაიმე სახის მოთხოვნები თბილისის მერიასთან საუბრისას ძალიან მოგესალმებით ყველას ძალიან დიდი არის წინსვლას დაუძახებ ამას თუ რას დაუძახებ იმიტომ რომ ძალიან დიდი პროცენტი თბილისის ტაქსები არის ზოგი მარჯვენა მხრიანი ზოგი უკვე საერთოდ თუ არ გიცია რომ იაროს სამკაცმა მანქანით და ეს არის უნიკალური შანსი არასდროს არ ყოფილა ასეთი რაღაცა თბილისში რომ ტაქსებისთვის ასეთი დიდი მიეცათ ბანკებს საშუალება მოვიტყვია რა და ჩვენ უნდა ვიცოდეთ კარგად თითო ტაქსი თითო ოჯახია ეს ოჯახს ინახავს ამით. ამაზე იყო ყოველთვის გამოსვლაც ამ თემაზე იყო ზუსტად რომ რა უყოთ ძველი გვაქვს მანქანები როგორ ვიმუშაოთ ოჯახი როგორ შევინახოთ ხო? აი ახლა ეძლევათ ამიჩებს საშუალება რომ ის შეიძლება ზოგი გაშაღებულიც იყოს ზოგი ისიც იყოს მაგრამ ეს მანქანები ალბათ კი არა საუბრობთ ესეც იქნება რომ ბანკის სახელზე იქნება. სანამ არ გაისტუმრებ ამ ეგრეთ წოდება ლიზინგის ფორმა. ეხლა რა პროცენტი იქნება როგორ იქნება ჩვენ წინასწარ რა თქმა უნდა ვერ ვილაპარაკებთ იმიტომ რომ ჩვენ არ არის გამოქვეყნებული ყველაფერი მაგრამ მიღწეულია ისეთი რაღაცა რაც აი არასდროს არ ყოფილა ამ თბილისში. ბატონო ვალერი, თქვენ მინდა კითხოთ რა ტიპის პრეფერენციებზე მიდის კიდევ საუბარი, გაიჟღერა რომ რაღაც უფასო პარკირების ადგილების დამატებაზე ავტობუსის ზოლში მოძრაობის მოთხოვნაც არის, როგორც ვიცი, ამასთან დაკავშირებით თუ შეგიძლიათ რომ დამატებითი ინფორმაცია მოგვაწოდოთ. სალვები ტელემაყურებელს, ანუ მიმდინარეობს ყველა თემაზე საუბარი ზოგადად რაც ტრანსპორტს და ტაქსს შეეხება რა და რაც შეეხება ამ ავტობუსების ზოლის შეცვლასთან დაკავშირებით მიმდინარეობს რომ დათვლა რომ არ შეუშალოს მუნიციპალურ ტრანსპორტს სიტყვაზე ზოლში შესვლის შედეგად ავტომობილმა ხელი და სწრაფი იყოს რა მუნიციპალური ტრანსპორტი და ამის გამო ტაქსებმა არ შეუშალონ ხელი. უფრო ძირითადად ის შემიძლია გავაკეთო ბანკებთან დაკავშირებით რომ მართლა უპრეცედენტო შემთხვევა მოხდა ანუ ბატონმა კახიმ ყველა პასუხს გასცა რაც იყო ამ ტაქსების ამოთხოვნა პასუხი ეგრეთ წოდებული მარჯვენა რულიანებზე იმ ძველი მანქანების ჩანაცვლებაზე ანუ ყველა შეკითხვას უკვე პასუხი გაცემული აქვს აი ამ რეფორმით რა რომ ბანკები წამოვიდნენ იმაზე ჩავთვალოთ პუნქტობრივად დღეს აი სექტემბრის მონაცემებით ტაქსის ძღოლებისათვის რა ვთქვათ შესაძლებლობები არსებობს და რა მოთხოვნებია დასაკმაყოფილებელი რაზე ხართ ამ დროისთვის შეთანხმებულები დედაქალაქის მთავრობასთან? ძირითადად საკითხებიდან ძირითადად შეთანხმებულები ვართ ვადებიც მოგცეს მარჯვენა საჭიანებზე რაც თავში მოვითხოვეთ შემდეგ იყო რომ ეს მარჯვენა საჭიანები განაწყედნენ ასე ვთქვათ 2020 წლის შემდეგ აღარ მოეცემოდა საშუალება მუშაობის გაჩნდა ეხლა ბანკები ამბობენ რომ მობრძანდით კი ბატონო ლიცენზიის საფუძველზე ცეცხლს აძლევენ იაფცეცხლს აქედან გამომდინარე ავტომობილის ჩანაცვლება თავისუფლად შეუძლიათ და მიმდინარეობს პროცესი წინსვლა არის რაც თავარია ბატონი კახი და თვითონ მერია ჩართული არის ამ პროცესებში ძალიან სისტემატურ გულთან მიაქვთ ჩვენი ეს მძღოლების და ზოგადად ხალხის
საჭირო საკითხები და განხილვაშია ყველა დეტალი და დადებით შედეგები მიღწეულია და კიდე საომავლოდ რაც იქნება კიდე მიღწევები და ისინი მოვაწვით სისტემატიურად საზოგადოებას. მართალია ჯერ სექტემბრამდე რამდენიმე თვე არის, მაგრამ მინდა სტუდიაში გადმოვეცოდეთ თქვენ აუცილებლად დაგებრუნდებით. ის სტატისტიკა, რომელიც იყო ავტომობილების მომზადებასთან დაკავშირებით, უშუალოდ გადაღებასთან დაკავშირებით, იმ ათასობით ავტომობილის რაოდენობის შედარებით იყო ძალიან დაბალი, ანუ ავტომობილები ჯერ არ არიან მზად. რამდენად მოსწრებადი არის თქვენ უფრო მე თქვა თქვენ კოლეგასთან გაქვთ კომუნიკაცია, რამდენად მოსწრებადი, რამდენად მზად იქნებიან ტაქსის მძღოლები საკუთარი ავტომობილებით იმისათვის, რომ შეხვდნენ ამ ცვლილებას ისე რომ არ მოხდეს თქვა დაჯერმებები, არ დაიღოს კანონი და ასე შემდეგ. იმიტომ რომ არ იყო აქტიური ჯერ თეთრად გადაღებების თუ იქნება ეს გადაკვრის ნაწილი. რა თქმა უნდა არის ეგ საკმაოდ დიდი პრობლემა არის მოსწრების ამბავი რომ დაუშვათ ყველა მოასწროს გათეთრება და არ დაირღვეს ის ვადები და ეს, მაგრამ მაქსიმალურად მიმდინარეობს მუშაობა ყველგან ჩვენ თვითონ ვედავდივართ ეს საინიციატივო ჯგუფის წევრები და ყველა ესეთ ლოკაციის ადგილებზე და მაქსიმალურად ვთხოვთ ყველას რომ დაუშვათ გაითვალისწინონ მაქსიმალურად ეს რომ ბევრი ხალხის მოესწროს ეს გაკეთება და პირველ კატეგორიაში საკმაოდ სწრაფად მოხდეს გადასვლა. შეიძლება ცოტა მეტი დრო ჭირდება ფირის გადაკვრას რა დრო ჭირდება დაახლოებით ანუ ვადებიც რომ დავთვალოთ 4-5 საათი მაინც. ანუ უფრო მარტივია თქვა ფირის გადაკვრა. თქვა რომ აი თითქმის ნახევარი დღე უნდა, იმიტომ რომ იქ იშლება სხვადასხვა ლოკაციებია და ახლა ამ ფირის გადაკვრასთან დაკავშირებით არის სხვადასხვა ლოკაციები. ყავთ თქვა 2-3 ჯგუფი რომ ანუ ბევრი გადააკრან რა 4 საათი კი ჭირდება 5 თქო სიტყვაზე ამ მანქანას, მაგრამ ახლა 3 ჯგუფი რო იმუშავებს და დღეში ახლა ხო, ნუ და ესეთი ძალიან ბევრია. რამდენად არიან თვითონ მძღოლები მზად საიმსო და რამდენად ითვალისწინებენ რომ რაღაცა 2 თვე ნახევარში მათრიალურად მზად უნდა გქონდეთ ავტომობილი საიმისოდ რომ აქ როგორ არის ესეთ ამ მოლაპარაკებაში რა თქმა უნდა იყო ესეთი რაღაცაც რომ ვინცობა ვერ მოვასწროთ, იმიტომ რომ აი რანაირი ცოტა ესე ჯგუფებია შექმნილი რომელიც აკრავენ ამას ხო? შეიძლება 7 მანქანა მოასწროს დღეში, 5 მანქანა მოასწროს. ეხლა რაოდენობით რა თქმა უნდა ეს და ხალხი ოჩერეთში დგას ამის გადაკვრაზე ხო? რა ქრას ახლა მძღოლმა დგას ოჩერეთში. ხო ვერ ვერიწევ. მაგრამ იყო ასეთი მიღწევა ლაპარაკის დროს რომ თუ დაჭირდება ამ საქმეს, რა თქმა უნდა გადავწევთ კიდევ დროს და მივცემ საშუალებას. ეს ამოსუქის საშუალება ჩვენ ყოველთვის გვაქვს. და გვეუბნებიან რომ თუ ვერ მოვასწრებთ, რა თქმა უნდა დროს გადავწევთ. პროცესი როგორ ძალა არ არის ხო? ის ფირმა რომელიც აკეთებს ამას ხო ახლა არიან ფირმები შექმნილები მაგრამ ფიზიკურად ვერ ასწრებენ გოგი ხო რაოდენობა დიდია და მithomets ვიცით რომ როცა უკვე რეფორმის ბოლო დღეები მოდის ხოლმე იქ მაშინ მიაწყდება სად ამ თქვით ახლა რა თითქოს სექტემბრის შორს არის მაგრამ არც ისე ბევრი პროცესი მიმდინარეობს და ახლა ჩვენ ვიძახით ამ ახლა ბატონმა მდორმა რაც თქვა რომ ვიძახით თუ რაღაცა მოხდა გაუთვალისწინებელი და ვერ მოესწრო იმ შემთხვევაში რაღაცა ვადები გადაიწევა და არ დაჯარიმდებიან ანუ თქვენ ამბობთ რომ გრძელდება კომუნიკაცია თბილისის მერიასთან რა საკითხები რჩება დღეს მათთან შესათანხმებელი მათი მხრიდან რა მოთხოვნები არსებობს და რაზე გინდათ თქვენ რომ კიდევ იყოს რაიმე ცვლილება და კორექცია შესაძლებელი საკითხები მეგობრებო ძალიან ბევრია იმიტომ რომ ჩვენ თითოეულ დღეს როცა დავდივართ და მძღოლებს ვხვდებით ისინი 1000 საჭიროებო საკითხებს გვეუბნებიან თავაზობენ ეს არ ნიშნავს იმას რომ ჩვენ ამას ყველაფერს უწყვიტავთ მაგრამ ჩვენ გულდასმით მოგვაქვს ეს მერიაში ველაპარაკებით გავდივართ ვსაუბრობთ ამ თემაზე და რამდენადაც შესაძლებელია ვიღებთ დადებით პასუხს ამ თუ შესაძლებელია დადებით თუ არა და რა თქმა უნდა უარყოფით მაგრამ არის ახლა ეს პროცესები დგას უთხოვთ განხილვის პროცესში არის დაუშვათ ჩვენ ვთხოვეთ მერიას რომ დაუშვათ თუნდაც ტექნიკალიერების შესახებ რომ დაუშვათ საფასურის განახევრება რადგან ორჯერ უნდა იყოს რაღაც მაგრამ ჩვენ არ ვიცით რა იქნება როგორ იქნება მაგრამ მიმდინარეობს ამაზე მოლაპარაკება არ ვიცით ნახოთ დაველოდოთ ყველაფერს და მოვლენები როგორ განვითარდება ამ პროცესში როდესაც რაღაც შედეგები ნელ-ნელა თქვა მიიღწა მერიას ინიციატივის ჯგუფის მუშაობით რაღაც ეტაპობრივად ის ნაბიჯნები ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ან ჩემი გადმოსახედიდან ალბათ თქვენს დამეთანხმებით არის ის რომ თქვა ბანკებს აი ესეთ შეთავაზებას გააკეთებენ და ანუ იქ მარჯვენა საჭიანების ძველი მანქანის პრობლემა ნაწილობრივ ამით მოგვერდება ვისაც გადაღება არ უნდა თქვა მაინც და მაინც ერთ მანქანას იყიდის ხო ბოლო-ბოლო ამაშია საქმე დღეს აი თავარი საკითხი კიდევ რა დგას გასაგებია რომ ბევრი მოთხოვნა მაგალითად ტექდატვალებასთან დაკავშირებით თქვა იგივე ავტობუსის ზოლთან ან სხვა თემებზე მაგრამ კიდე რა არის აი ეს ძირითადი საკითხი რადგან გინდათ რომ დადებით პასუხი მიიღოთ ან რაღაცა ერთობლივად მძღოლები ვართ და ვიცით რომ მძღოლმა არ უნდა იმუშაოს იმდენი საათი რამდენი დღესდღეობით მუშაობს მძღოლი ყველას მოიხსენება ამათ გადაყავთ ხალხი
ვიცით რომ კერძო მესაკუთრებები აქირეებენ ამ მანქანებს და თანაც ისეთ დიდ ფასებში აქირეებენ რომ ის რომ ფიზიკურად მოასწრო ამ ყველა მოძრაობაში კაცმა ეს რამოდენიმე საათზეა კლაპარაკი ეს არ არის 8 საათზე 10 საათზე დაუშვათ ხო არის 15 საათზე 16 საათზე ისა აბა წარმოგიდგენია თქვენ თელ დღე ამ ყველა მოძრაობაში იაროს ადამიანმა და 16 საათი იაროს ეხლა ეს გზავნისთვისაც უსაფრთხო არ არის რა თქმა უნდა ხო თვითონ ზღოლისთვისაც ამიტომ რაღაცნაირად მას ალტერნატივა გამოენახა ხო ეხლა ეს ბანკებმა რომ მისცეს აიღებენ ბიჭები თავთავიანთ მანქანებს და თავიანთ მანქანებით იმის იმედი მაინც რომ ეს მანქანა დარჩებათ ანუ სამუშაო გრაფიკიც რეალურად ის აი ყოველდღიური გეგმა აქ დაუშვათ ხო კი ყველას აქვს რაღაცა ყოველდღიური გეგმა მე თვითონ ლიზინგი მაგაკეთებული მაგრამ ლიზინგსაც გააჩნია ხომ დღეში რამდენს ვიხდი ამას დიდი მნიშვნელობა აქვს ძღოლისთვის ვინც იცის რა არის ძღოლი ახლა იმიტომ რომ ამ ხელა მუზეუმებში თან ამ ხელა გეგმით ძალიან რთულია რომ ადამიანმა არ იფიქროს კვალები გეგმები რა ბანკები და ბატონ ვალერის ნებულო კითხვა დავუსვა შემდეგი შეხვედრა როდის შეიძლება გაიმართოს თბილისის მერიასთან როდის განახდება თუ ეს მუდმივი პროცესი არის და ესე კონკრეტულ თარიღებით არ გაგვთ გეგმა გაწერილი დიახ მუდმივი პროცესია ანუ ჩვენ როგორ ვართ ისი რომ მოძრაობთ ხვდებით ამ ჩვენს მეგობრებს მძღოლებს რომ შევაგროვებთ რაღაც გარკვეულ ინფორმაციას და მერიასთან ნებისმიერ დროს ჩვენთვის კარების უღია არასდროს არ ყოფილა პრობლემა კომუნიკაცია მერიასთან ავდივართ ხვდებით საუბრობთ იურიდიულად რამდენად გამართული არის ეს ყველაფერი მოგვაქვს თუ იურიდიულად არ შეიძლება და ვერაკეთებს და არ გაკეთდება ეგეც ჩავუხს და ვეუბნებით მძღოლებს ანუ მუდმივ პროცესში ვართ მუდმივ მოლაპარაკების რეჟიმში ვართ სულ საუბრობთ ყველაფერზე ანუ რაც შეიძლება ამ ტაქსებს შეეხოს რა გასაგებია და ჩვენ ვაახლებთ მუდმივად ინფორმაციას რომელსაც თქვენგან და თბილისის მერის დახმარებით ვიღებთ მადლობა იმის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად ვალერი ქადაგიშვილი დავით ახალკაციშვილი არჩილ არჯევანიძე და ნოდარ ქამხაძე ტაქსის სრულყოფის ასოციაციის ჯგუფის წევრები იყვნენ საქმიანი დილის სტუდიაში ახლა მცირე საეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით გადაცემის სპონსორია ნოვა 200-მდე სახელების ქართული პროდუქტი ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისა ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი არამედ ჯანსაღიც იყოს როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. ფინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო.
ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჯი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. ზოგჯერ რეკლამებს ზედმეტად ართულებენ, მაგრამ როდესაც ლუდი იდეალურია, ყველაფერი მარტივდება. ჰარპი, ნამდვილი ირლანდიული ლუდი გინესისგან. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატი ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენ ერთზე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. Cakes. Cake, start. Cake, start. კალცემინი ადონსი აკავებს კალციუმს და უნარჩუნებს ძვლებს სიმტკიცეს. კალცემინი ადონსი თქვენი ძვლების სიმტკიცისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. Bayer. მოგწინდა? ტიროლი. აღავთო ვანებს გემოთი. რამდენ ხანს შეიძლება გაგრძელდეს სიგრილის გემო? 60 წუთი, მთელი 60 წუთი. ტახტის სიახლეს, ტიროლის 60 წუთი. ახალი ხანგრძლივი სიგრილე. ძველად მაიასტომებს მზის შეგროვება შეეძლოთ. ამიტომ ისინი ყოველთვის კარგ განწყობაზე იყვნენ და ჩვენც ვიქნებით. ჩვენ ხომ ზუსტად ის მზე გვაქვს. სანდორა. ის მზის ენერგიას ხილიდან იღებს, რათა თქვენ კარგი განწყობა შეინარჩუნოთ. აიმაღლე განწყობა. აქცია ნოვაში კორეული და ევროპული ნედლეულის მეტალოგრამიტის სახურავი პრიალა ზედაპირით კვადრატული მეტრით 15 ლარიდან. ხაოიანი ზედაპირით კვადრატული მეტრით 16 ლარი და 50 თეთრიდან. ნოვა იყიდე პირველისგან. როგორ გაიჟღერებ სწავლება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე. რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. მიტანის სერვისის აპლიკაცია. ხინკალი ამბურგერი მოგინდა? შეუკვეთე გლოვოს. რამე დაგჭირდა სუპერმარკეტიდან. შეუკვეთე გლოვოს. დილით საუზმე მოგინდა? შეუკვეთე გლოვოს. ლუდი შემოგაკლდათ? შეუკვეთე გლოვოს და განაგრძე გართობა. ჩამოტვირთე გლოვოს აპლიკაცია. შეუკვეთე რაც გინდა და წუთებში მოგიდანთ. გლოვო, შენ უკვეთა, ჩვენ მოგვაქვს. შეხვდით ორეოს. სიახლე ორეო თენს. სითხელე ხას უსვამს გემოს. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი. კაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც.
ადგილი, სადაც ფრაზას შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი სრულიად ახალი დატვირთვა ეძლევა. გაიცანით ადამიანები, რომლებიც გადაადგილებისათვის აუცილებელ ეტლებს საკუთარი ხელით ქმნიან. ისეთი რაღაცაა, რომ თუ ზუსტად არ მოერგი, თათვალეო ვერ იმოძრავეთ. ხსაცმლის ფაზობას ხო ჩაიგო. 14 ივნისს საქართველოში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის დღე აღინიშნება. 30 წელის სცენაზე და 50 სპექტაკლი შემოქმედებით ბიოგრაფიაში. პრიმა ბალერინას, რომელიც ცხოვრებას და საქმიანობას საფრანგეთში აგრძელებს, 50 წელი უსრულდება. ირმა ნიორაძის პირდაპირი ჩართვა პირველამდე. რა ჩავიცვათ და როგორ ჩავიცვათ? მათთვის, ვინც არ არის გულგრილი მოდის მიმართ და თანამედროვე ტენდენციებიც არ უნდა რომ გამორჩეს, გადაცემა პირველამდე სპეციალურ დროს უთმობს. მოდის ექსპერტი დალი ჩიტალაძე სტუმრად ჩვენ სტუდიაში. პოლიტიკური კვირის შეჯამება პირველებში. გზავნილები მთავარი სტრატეგიული პარტნიორისგან. ანაკლია არჩევნები სასამართლო. პრემიერის ვიზიტი შეერთებულ შტატებში და პირდაპირი ჩართვა. პრემიერ-მინისტრის მრჩეველი ირაკლი ჩიქოვანი პირველებში ჩართვით ვაშინგტონიდან და ვიცე-სპიკერი თამარ ჩუგოშვილი სტუმრად ჩვენ სტუდიაში. მთავარი პოლიტიკური საკითხები და ტელეკომპანია პირველის ტოქ-შოუების წამყვანები 2 საათის განმავლობაში. რა ელოდება გამოხატვის თავისუფლებას საქართველოში. სურვილები და ინიციატივები არ წყდება. ჯერ რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფის თემა. ძალიან კაფიო და მკვეთრი ზღვარი გაევლოს იმას, თუ რა არის გამოხატვის თავისუფლება და რა არის რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა. შემდეგ პრეზიდენტის წუხილი. რაიმე ფორმით ცივილურ ჩარჩოებში არ მოვაქცევთ საინფორმაციო და სოციალურ ქსელებში განვითარებულ პროცესებს. ახლა სიძულვილის ენის საკითხი. სიძულვილის ენა არის პრობლემა. საჭიროების შემთხვევაში შეიძლება შეიზღუდოს კიდეც გამოხატვის თავისუფლება ლეგიტიმურ ჩარჩოებში. ეს უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ არსებობდეს გარკვეული წითელი ხაზები. ნიშნავს თუ არა კომუნიკაციების კომისიის მიერ მომზადებული კანონ-პროექტი ცენზურის მცდელობას. სამხე სერიოზულია. აუცილებლად შეიზღუდება გამოხატვის თავისუფლება. ყოველთვის არის მცდელობა, რომ გააკონტროლოს მეოთხე ხელისუფლება. ევროდირექტივა და სიძულვილის ენა. რატომ ფიქრობენ ხელისუფლების ოპონენტები, რომ რეგულირება გამოხატვის თავისუფლებისა და მედიის შესაზღუდვად იქნება გამოყენებული? ეს არის პირდაპირი საფრთხე მედიის და პოლიტიკური დისკუსიის თავისუფლებისთვის. იმ ქვეყნებში, სადაც სასამართლო სისტემა ფაქტობრივად არ არსებობს, ბუნებრივია კიდევ უფრო მაღალი საფრთხის შემცველია ასეთ ტიპის რეგულაცია. თვითრეგულირებიდან რეგულირებამდე. რა წერია კანონ-პროექტში და რა იცვლება ინიციატივის მიხედვით. დღეს დისკუსია პირველებში საღამოს 8-ზე. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. საქმეების ბლოკში ტრადიციულად ელენე კვანჯელაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში და პრინციპში ამ კვირის შეჯამებისას არ იქნებოდა გასაკვირი, რომ გვესაუბრა თემაზე, რომელიც საქართველოს დაწყებული ამერიკის შეერთებული შტატებით დამთავრებული ერთ-ერთი ნომერ პირველი გზავნილის ძირითადი საკითხი იყო და ეს თემა კიდევ გაგრძელდება. ანაკლიას გულისხმობ რა თქმა უნდა, მაგრამ სულ რამდენიმე წუთის წინ გავრცელებულმა ინფორმაციამ შეიძლება ასეც ითქვას, ყველაფერი თავდაყირა და ყრენა, ყოველ შემთხვევაში გეგმა, რომელიც ამ გადაცემისთვის იყო მომზადებული, მაგრამ ერთგვარად ისიც თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს გეგმაში ჯდება, იმ გეგმაში, რომელიც საბოლოო ჯამში ანალიტიკის შემდეგ ანაკლიას უკავშირდება, რა თქმა უნდა, თვითონ კონსორციუმის გეგმებს არ გულისხმობ ამასთან დაკავშირებით. ელენე დილამშვიდობის საინტერესო მიმოხილვა იყო გამზადებული, მაგრამ მცირე კორექტირების შემდეგ დარწმუნებული კიდევ ბევრ საინტერესოს მოვისმენთ. ხო, მოგესალმებით, მიხარია, რომ ისევ თქვენ სტუდიაში ვარ და აქედან გელაპარაკებით. მეც ვიფიქრე, რა შეიძლება და ყოფილიყო მთავარი კვირას რო თვალი გადავავლეთ. ორი თემა არის, ერთი ეს არის FDI, პირდაპირ უცხოური
ინვესტიციები ტრენდი კლების, რომელსაც ჯიუტად არ აღიარებს, რატომღაც ხელისუფლება და თვალს არ უსწორებს და გველაპარაკება ზოგადად ინვესტიციების ზრდაზე, თუმცა ეს რიცხვები სამწუხაროდ ჩვენთვის არის ხელმიუწვდომელი და მეორე ეს არის ასე ვთქვათ ანაკლია. ანაკლიასთან დაკავშირებით ცხადია მინდოდა საუბარი დამეწყო მაიკ პომპეოს განცხადებით, მაგრამ პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ კარასინის განცხადება, რომელიც დღეს გახდა ჩვენთვის ცნობილი და ასე ვთქვათ, კარასინი ამბობს, რომ ცხადია ანაკლის პროექტთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, საქართველოს უნდა მიიღოს გადაწყვეტილებები, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატების ტონი რუსეთისთვის არის მიუღებელი, ხო, და არ მოსწონს. რაც შეეხება ამერიკის შეერთებული და ამ თემას ჩვენ გავაგრძელებთ ანალიტიკაში და გამოვიხმაურებით უკვე სტუმრებით, ცხადია. რაც შეეხება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მაიკ პომპეოს განცხადებას, მისი განცხადებით საქართველოს პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა მან ეს განცხადება და მან იმედი გამოთქვა, რომ საქართველოს ანაკლიის სპორტის პროექტის მშენებლობას ბოლომდე მიიყვანს. პომპეოს თქმით, ეს პროექტი საქართველოს დაახლოებს თავისუფალ ეკონომიკებთან და ქვეყანას თავიდან არიდებს რუსეთისა და ჩინეთის ეკონომიკური ზეგავლენის სფეროში შესვლას. გასაგებია, რა იყო მიუღებელი კარასინისთვის პომპეოს განცხადებაში. როგორც მოსალოდნელიც იყო მაიკ პომპეოს ამ განცხადებები ჩვენ ხელისუფლების მხრიდანაც მოჰყვა. ყველას არ მოყვები, მაგრამ რამდენიმე საინტერესო იყო და შეგვიძლია რომ მოვინიშნოთ შემდგომი ანალიზისთვის. საქართველოს ვიცე-პრემიერმა მაია ცქიტიშვილმა თქვა, რომ ამერიკის სახელმწიფო მდივნის განცხადება ანაკლის სპორტთან დაკავშირებით ისე არ უნდა გავიგოთ, თითქოს პომპეო ამ საკითხზე როგორც პრობლემაზე ისე მიანიშნებს. შეგვიძლია მაია ცქიტიშვილის კომენტარი მოვისმინოთ. ჩემი დღევანდელი კომენტარი არანაირად არ უკავშირდება მაიკ პომპეოს განცხადებას. გადავადებას რაც შეეხება, ეს არის ის პროცესი და ის პროცედურა, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით უკვე როგორც არა თუ 21 მაისიდან, არამედ 2018 წლის ბოლოდან, დეკემბრიდან, როდესაც ჩვენ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისგან მივიღეთ უკვე გარკვეული სურვილები, მოთხოვნები კონტრაქტის ცვლილებებთან დაკავშირებით და ამ პერიოდის განმავლობაში ვართ მოლაპარაკებაში. რაც შეეხება მაიკ პომპეოს განცხადებას და მის შეფასებას ანაკლის სპორტთან, სპორტის მნიშვნელობაზე, ეს არის მე დამახარებს ის, რომ ჩვენი ხედვა ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლება ასევე აფასებს იმ მიმართულებას, ანუ ასეთივე მაღალ შეფასებას აძლევს იმ განვითარების მიმართულებებს, რომელიც საქართველოს მთავრობას აქვს. არ ვიცი დამეთანხმება თუ არა ქალბატონი მაია, მაგრამ რეალურად მაიკ პომპეოს განცხადებიდან პირადად მე რამდენიმე გზავნილი მივიდა. პირველი, ამერიკისთვის საინტერესოა ანაკლის პროექტის ბედი. მეორე, ამერიკას ესმის, რომ ანაკლის პროექტთან დაკავშირებით მთავრობაში აზრთა სხვადასხვაობა, ან სულ მცირე იყო გარკვეულ ეტაპზე და მესამე, ანაკლის პროექტი უნდა განხორციელდეს და თან ჭკვიანურად, ისე რომ იმ აჯენდის ნაწილი არ იქცეს, რომელიც პრობლემას უქმნის არა მხოლოდ საქართველოს, ან ჩვენს მთავარ სტრატეგიულ მოკავშირეს ამერიკას, არამედ მთლიანად დემოკრატიულ და განვითარებულ მსოფლიოს. ეს არის ჩემი ინტერპრეტაცია. არ ვიცი ამ ყურით მოусმინა თუ არა ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ მაიკ პომპეოს, როცა თავის კომენტარში ხაზი გაუსვა იმას, რომ საქართველოს და ამერიკის მთავრობების ხედვა ანაკლის პროექტის შესახებ ერთმანეთის იდენტურია. ნათია თურნავამ თქვა, რომ მაიკ პომპეოს მხრიდან ანაკლის პროექტის ხსენება ბუნებრივი და არა განსაკუთრებული მოვლენა იყო, რადგან ეს სტრატეგიული პროექტია. პრაქტიკულად იგივე თქვა, რაც მაია ცქიტიშვილმა თავის განცხადებაში. კიდევ ერთი საინტერესო კომენტარი ამ თემაზე, რაც მოვისმინე, ყოფილ ეკონომიკის მინისტრს გიორგი ქობულიას ეკუთვნის. პირველივე დღიდან მოვითხოვე კონსორციუმსაც ვთხოვე და მთავრობასაც ვთხოვე და ძალიან დიდი ხანი ვეძებე სამინისტროში, რომ ჩემთვის ეჩვენებინათ ანაკლის პროექტის ეკონომიკური დასაბუთების ანალიზი. პირდაპირ გეტყვით, რომ ასეთი ანალიზი არ არსებობდა. ეს თქვა ეკონომიკის ყოფილმა მინისტრმა, მოქმედმა კი ასე უპასუხა. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული და კომერციულადაც ძალიან მიმზიდველი პროექტი, ანაკლის სპორტის პროექტი სტრატეგიული მნიშვნელობისაა და სოლიდურია მისი ეკონომიკურ-ტექნიკური დასაბუთება. ეს უკვე ნათია თურნავას პასუხია გიორგი ქობულიას კომენტარზე. 2017 წელს APM ტერმინალშიც იმას ამბობდა ანალიტიკასთან ექსკლუზიური ინტერვიუში, რომ ღრმაწყლოვანი პორტის საჭიროება საერთოდ არ იდგა საქართველოში და ეს მთლიანი ინდუსტრიის ერთობლივი შეფასება იყო. თუმცა დღეს ყველანაირად ცდილობს ღრმაწყლოვანი სტატუსით განავითაროს ფოთის პორტი, რასაც სხვათა შორის კარგახნის მანძილზე
მანძილზე ხელს არ კიდევდა. განვითარების და ინვესტიციის მოზიდვის სურვილი რომ გაუჩნდან, თავის მხრივ ცუდი სულაც არ არის, თუ კი ეს ანაკლიის პროექტის განვითარების ხარჯზე არ მოხდება. ამავე კვირაში ხელისუფლებამ განაცხადა, რომ ანაკლიის კონსორციუმს ფინანსების მოსაზიდად ვადას 6 თვით უხანგრძლივებს. მოვისმინეთ ეს განცხადება მაია ცქიტიშვილისგან და კონსორციუმს გააქტიურებისა და უფრო სწრაფი ტემპით მუშაობისკენაც მოუწოდა. პასუხად შემდეგი მიიღო. ანაკლიის განვითარების კონსორციუმი მოცემულ ვადებში მაქსიმალურად ასრულებს საკუთარ ვალდებულებებს. კონსორციუმმა უკვე დაასრულა ყველა საერთაშორისო ტენდერი, გამოავლინა გამარჯვებული სამშენებლო კომპანიები და მზად არის ანაკლიის პორტის მშენებლობის ახალ, კიდევ უფრო აქტიურ ფაზაში გადასასვლელად. რაც შეეხება სამშენებლო ვადებს, თუ შემდეგი ერთი თვის მანძილზე მთავრობასა და ბანკებს შორის მოხდა შეთანხმება მერვე პუნქტთან დაკავშირებით, დარწმუნებით ვაცხადებთ, რომ ანაკლიის პორტი დადგენილ ვადებში 2020 წლის ბოლოს, 2021 წლის დასაწყისში შეძლებს პირველი გემის მიღებას. რა მოხდება ამ 6 თვეში? ახლა ცხადია, ყველაზე საინტერესო არის სწორედ ეს. გიად რჩება რამდენიმე მთავარი საკითხი. პირველი, რა ბედი ეწევა გარანტიის თემას და შეთანხმდებიან თუ არა ბანკები და მთავრობა. ამ თემაზე ჩვენთვის უკვე ცნობილია მამუკა ხაზარაძის და ფადრი ჯაფარიძის მოლოდინები. ისინი ლონდონის საფონდო ბირჟის ოფისში TBC ბანკის მიერ გამართულ ინვესტორთა დღეზე ჩავწერეთ. შეგვიძლია მოგასმენინოთ მათი კომენტარებიც. კი არის ჩვენი ძალიან დიდი ხნის პარტნიორი, არა მარტო ანაკლიის პროექტში, ძალიან სერიოზულად გვიჭერს მხარს და უჭერს საქართველოს მხარს პირველ რიგში და ამ პროექტის განვითარებას. ოპიკის ხელმძღვანელმაც პირდაპირ თქვა, რომ ისინი მხოლოდ იმ პროექტებს აფინანსებენ, სადაც გარანტიის სახით მთავრობა დგება გარანტიაში. ჩვენ ალბათ მოგვეცემა საშუალება და კარგად აუხსნით საზოგადოებას, რომ ეს არ არის კომერციული რისკების დაზღვევა, ალბათ ამას ცალკე გადაცემა უნდა მიეძღვნას, თუ რაზეა საუბარი, როცა ბანკები წარმოადგენენ თავის წინადადებას, ჩვენ გვინდა რომ ესე ვთქვათ გავშალოთ ეს თემა და აუხსნათ რომ აქ არ არის კერძო ინვესტორების, ამ შემთხვევაში ჩვენი და ჩვენი ინვესტორების ინტერესების დაცვა. აქ აბსოლუტურად სხვა რამეზეა საუბარი და ალბათ გვექნება მაგის საშუალება რომ ჩვენ ესე ვთქვათ გადასახადის გადამხდელეს პირველ რიგში აუხსნათ რომ აქ არ არის ლაპარაკი მათ ხარჯზე ვიღაც კომერციული ინტერესების ესე ვთქვათ დაზღვევა რა აბსოლუტურად სხვა მოცემულობასთან აქვს საქმე. თქვენ იცით რომ ეს პროექტი კიდევ ერთხელ გავუმეორდები ქვეყანას აბსოლუტურად სხვა კატეგორიაში გადაიყვანს. ეს არ არის პორტი და მარტო ღრმა ესე ვთქვათ ღრმაწყლოვანი პორტი, ეს არის აბსოლუტურად სხვა რეალობა ქართული ეკონომიკისთვის. ეს არის ძალიან ბევრი დამატებითი სამუშაო ადგილი, ათასობით სამუშაო ადგილი და ესე ვთქვათ შიდა პროდუქტზე საკმაოდ დიდი ზეგავლენა იქნება ამ პორტის და უკან ქალაქის მშენებლობაში. ჩვენ იაპონელებთან აგვაქვს ახლა ძალიან სერიოზული ურთიერთობა, უახლოეს ხანში ამ ინფორმაციასაც მოგაწვდით, რას ვაკეთებთ ამ მიმართულებით, უკვე ეს ანაკლიის სიტის ეკუთვნის. თქვენს რომ ბოლო საკითხი დარჩა, მერვე საკითხი სახელმწიფოსა და ესე ვთქვათ ჩვენ კრედიტორებს შორის მოლაპარაკები, სადაც ჩვენ ჩართული ვართ, იმედია რომ რაღაც კონსენსუსს ვნახავთ, დარწმუნებულია რომ ვნახავთ, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მომავლის საკმაოდ სერიოზული პროექტი. სახელმწიფოს ხარდაჭერის გარეშე, რა თქმა უნდა, ანაკლიის პროექტი ვერ შედგება, სახელმწიფოს ხარდაჭერა არის, ის უნდა გაგრძელდეს და ჩვენ ამ შემთხვევაში გვაქვს კერძო და სახელმწიფო სტრუქტურების ერთობლივი მუშაობის შედეგად უნდა განახორციელოთ ეს პროექტი. ანუ ეს პროექტი არის კერძო და სახელმწიფო საჯარო სექტორის განსახორციელებელი ერთად. ჩვენი ნაწილი, სახელმწიფო თავის ნაწილი. რაც შეეხება მექანიზმს ინვესტორებისთვის ამ შემთხვევაში საფინანსო ინსტიტუტებისთვის მისაღებ მექანიზმს, ამაზე მუშაობთ ინტენსიურად. რა თქმა უნდა მოუძებნოთ ესეთი ფორმულა, რომელიც ყველასთვის მისაღები იქნება. ასევე საინტერესოა რა მოხდება ფოთთან დაკავშირებით, რა ნებართვა იყო გაცემული და თუ მშენებლობის არ იყო, მაშინ რა პრობლემას ქმნიდა და ასევე მიიღებს თუ არა ნებართვას კიდევ ერთხელ და იქნება თუ არა ბაზარზე ორი პოტენციური ღრმაწყლოვანი პორტი იმ ფონზე, როცა დამფინანსებლები ხელისუფლებისგან ტვირთების გარანტიას ერთი ღრმაწყლოვანი პორტის არსებობის შემთხვევაშიც ითხოვენ. ამერიკაში ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო კერძო საინვესტიციო კორპორაციის ოპიკის პრეზიდენტი დევიდ ბოჰიგიანი ჩავწერეთ, რომელმაც ასეთი რამ გვითხრა. სულ ახლახანს ჩვენ გამოვაცხადეთ, რომ 50 მილიონი დოლარის ინვესტირებას მოახდენ ჩავის ზღვის სანაპიროზე მდებარე ფოთის პორტში, რაც რეგიონალური სატრანსპორტო კავშირების განმტკიცებას ხელს შეუწყობს. ანაკლიის პორტის პროექტზე კი დაფინანსება ჯერ დამტკიცებული არ გვაქვს, რადგანაც მისი due diligence-ის პროცესი არ დასრულებულა, თუმცა ჩვენ მოველით და თვალყურს ვადევნებთ მიმდინარე გეგმების განვითარებას და მათ მოსალოდნელ შედეგებს მინდა ვთქვა, რომ როდესაც ამერიკის შეერთებული შტატები მონაწილეობს პროექტში, მას ყოველთვის მოსდევს თანმდევი დადებითი ეფექტი, რაც
პროექტთა მიმართ ინვესტორების დამოკიდებულებაში აისახება. მათ იციან, რომ ჩვენ არ დავაფინანსებთ პროექტს, თუ მისი შეფასების და due diligence-ის პროცესი ზედმიწევნით ზუსტად არ იქნება ჩატარებული. ამასთან ყოველთვის, სადაც ამერიკის შეერთებული შტატების კერძო საინვესტიციო კორპორაცია OPIC აფინანსებს პროექტებს, მნიშვნელოვანია გვქონდეს სახელმწიფოს ფინანსური მხარდაჭერა და ასევე სახელმწიფოს მხრიდან ხელშეკრულების მხარდაჭერა. ეს არის OPIC-ის პრეზიდენტის პოზიცია. გარანტიის საკითხთან დაკავშირებით განსაკუთრებით საინტერესო იქნებოდა ეკონომიკური დასაბუთების და მასტერპლანის ნახვა, თუმცა რამდენადაც ამ ეტაპზე გვაქვს ინფორმაცია, ეს დოკუმენტი საჯარო არ არის, თუმცა იმდენად მაღალია ამ საკითხის მიმართ საზოგადოებრივი ინტერესი, რომ რაღაც ნაწილები მაინც უნდა გასაჯაროვდეს, ალბათ რომ რეალური ანალიზის საშუალება გვქონდეს ყველა საინტერესო მიმართულებით. და ჩემი ჩართვის ბოლოსკენ კიდევ ერთ მომენტს შეგახსენებ დასაწყისში ამ კვირს ორი მთავარი თემა რომ ახსენე, ანაკლის სპორტი და პირდაპირ უცხოური ინვესტიციების დინამიკა. ეს ორი საკითხი ერთმანეთთან ძალიან მჭიდრო კავშირშია. ფიჩმა პირდაპირ გითხრა, რომ ანაკლის პროექტი იქნება მომავალში სწორედ ის პროექტი, რომელზეც პირდაპირ უცხოური ინვესტიციების დიდი რაოდენობით მოზიდვის თვალსაზრისით უნდა დავდოთ ფსონი. ანა ბექან ტრადიციულად მადლობა საქმიანობაში დროის ვიყავით ჩვენთან ერთად და ანალიტიკისათვის, რომელიც დღის განმავლობაში ძალიან საინტერესო ეთერებს შემოგთავაზებს. ახლა კი ტრადიციად ქცეული კიდევ ერთი რუბრიკა და თემა, რომელსაც პარასკევობით კიდევ რამდენიმე კვირის განმავლობაში შემოგთავაზებთ. სოციალური და მუნიციპალური სერვისები, ინფრასტრუქტურა, ტურიზმი, გარემოს დაცვა და სხვა სოციალურ-ეკონომიკური სფეროები. ის არასასოფლო-სამეურნეო აქტივობებია, რაც ევროკავშირის EMPART პროგრამის ფინანსური დახმარებით მასშტაბურ სახეს იღებს. საქართველოს 12 საპილოტო მუნიციპალიტეტში სოფლის განვითარების ევროპული მოდელი ინერგება. 8 მუნიციპალიტეტში კი ადგილობრივი განვითარების ჯგუფები შეიქმნა და ადგილობრივი განვითარების სტრატეგიაც უკვე შემუშავდა. პირველ ეტაპზე ევროკავშირმა განვითარების 360-ზე მეტი ინიციატივა დააფინანსა. აღნიშნული ბიზნეს ინიციატივები დღეისთვის 1000-ზე მეტ ადგილობრივ ოჯახს ასაქმებს და 10000-ზე მეტ სოფლად მცხოვრებ ადამიანს გაუმჯობესებულ საცხოვრებელ პირობებს თავაზობს. დიდხანს რომ არ გაგვიგრძელდეს საუბარი, სალომე ჭიპაშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ. თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტს ის თავად სტუმრობდა და გაგვაცნობს რამდენიმე ბიზნეს ინიციატივის ავტორს, რომელთა შესახებაც სიუჟეტი მოგვიმზადა. სწორედ ამ სიუჟეტით გემშვიდობებით ორ შეპათამდე ბედნიერ უქმეებს გისურვებთ და არ დაგაუწყოთ ანალიტიკას ეთერები. ჩვენ ვიმყოფებით სოფლიოში ერთადერთ აბსოლუტურად უნიკალურ სახდელში, ალექსანდრე დისტილერიაში. აქ ხდება უნიკალური მეთოდით სპირტის მიღება, ვისკისათვის აუცილებელი სპირტის მიღება, მარცვლეულის დისტილატის, რომელიც შემდგომ როგორც კლასიკური მეთოდით ვარგდება ამერიკული თეთრი მუხის კასრებში. ჩვენი სახდელი არ არის დიდი, 35 კვადრატული მეტრის სულ. ჩვენ გვაქვს იმედი, რომ გაიზრდება ჩვენი წარმოება, შესაბამისად გაიზრდება არა მარტო რაოდენობა ვისკის, არამედ ასორტიმენტი. უგაზრდილი წარმოების შემთხვევაში რასაკვირველი ინტერესი გაიზრდება, რაც არა მარტო ჩვენთვის არის საინტერესო, არამედ ცნობადობის გაზრდისათვის, თუნდაც თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტის რეგიონის გაცნობისათვის. სოფლის მაცხოვრებელი ადამიანის თვითშეფასება არის ძალიან დაბალი. მან თითქოს უკვე ჩაიქნია ხელი, რომ არავის ჩემი ნაფიქრი არ აინტერესებს, არავის ჩემი საქმე ალბათ აღარ აინტერესებს და რაღაცა ძალიან ესე დონეთ მიყვება ცხოვრებას. ამ დროს მოხდა გამოცოცხლება და დაჯერება, რომ მას თურმე რაღაცა შეუძლია და შეუძლია რაღაცა შექმნას. და ევროკავშირი გამოჩნდა იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ სწორედ ჩავთვალეთ, რომ ეს არის ის პროექტი, რომელიც ჩვენ დაგვეხმარება გაფართოებაში, გაზრდაში და სიმძლავრეებში. ამისათვის სახდელი თვითონ არ გაიზრდება, გადაემატება მე სახდელი ქვევრები, მაგრამ აუცილებლად შეიცვლება გენერატორი, რომელსაც გვპირდება აი ეს სწორედ ევროკავშირის პროექტი. წყაროს მუნიციპალიტეტში ხორციელდება სოფლის აღორძინების პროგრამა. ეს გაჟღერდა სამხარეო განვითარების ასოციაციის მიერ და ეს კეთდება ევროკავშირის EMPART პროგრამის ფარგლებში. ეს პროექტი მოიცავს თანხას 108,000 ლარს. კეთდება ესე იგი სხვადასხვა ატრაქციონები, მოპირკეთდება ეზო,
ფილაკები დაალაგდება კაუჩუკი სპეციალურად ბავშვებისთვის, საფრთხოებისათვის, პლუს ამასთან შეშმ პირებისთვის, რა თქმა უნდა, ბავშვებისთვის იქნება ადაპტირებული და 420 ბავშვს შეიძლება მეტიც ექნებათ საშუალება, რომ ეს ყველაფერი მოიხმარონ, როცა არის მოპირკეთებული ბაღი, კარგი გზა, კარგი ეზო, კარგი მაღაზია, ვთქვათ, კაი იგივე ჩაიხანა, ეს ძალიან კარგი ახალგაზრდა აღარ წავა სოფლიდან. დარჩება იქ და იპოვის იმ სამუშაო ადგილსაც, განვითარდება, თავის შვილებსაც როგორც წესია მიხედავს და თავის მომავალს დაუკავშირებენ სოფელს. ერედვის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრი მდებარეობს თეთრიწყაროს რაიონის სოფელ კოდაში, დევნილთა დასახლებაში. ეს ორგანიზაცია ფუნქციონირებს 2010 წლიდან. აქ გახსნილია როგორც ხალხური, ისე საესტრადო წრეები. ყავს 2 ანსამბლი, ქორეოგრაფიული ანსამბლი. 200-მდე ბავშვი იღებს მონაწილეობას. ყველას ვემსახურებით უფასოდ. გვესაჭიროებოდა ჩვენ ახალი აპარატურა, რომელიც ახლა გარკვეულ თანხებთან იყო დაკავშირებული. ევროკავშირის ემპარტის პროგრამის ფარგლებში სამხარეო განვითარების ასოციაციის RDFG-ის მიერ განხორციელდა ამორტიზირებული მუსიკალური რეალური ტექნიკური ბაზის განახლება, რაც ძალიან საჭირო და დროული იყო კულტურის ცენტრისათვის. მსგავსი პროექტები ევროკავშირის მიერ განხორციელებული მნიშვნელოვანია სოფლის განვითარებისათვის და ახალგაზრდების ჩამოყალიბებისა და განვითარებისათვის. დავიბადე და გავიზარდე სოფელში, მარაბდაში და გარკვეული პერიოდის განმავლობაში მომეწია ცხოვრება თბილისში, მაგრამ შემდეგ დაუბრუნდი ისევ სოფელში. და მინდოდა რაღაცის კეთება, ისეთი რამის კეთება, რაც მაგალითად სოფელს წაადგებოდა, შესაბამისად ამიშდა იდეა ზუსტად, რომ შემეძინა ისეთი ტექნიკა, რომელიც მეს გამომადგებოდა და ჩემს მეგობრებს, რომლებიც ასე ვთქვათ, წვრილი ფერმერები არიან. ჩემმა იდეამ ხორცი შეისყა და ანუ განხორციელების საშუალება მომეცა, როდესაც გავიგე ემპარტის პროექტის შესახებ. ეს იყო 2 თვის წინ დაახლოებით. და 6 ადამიანი არის დასაქმებული, 6 ახალგაზრდა ადგილობრივები მინდა ხაზი გაუსვა. ემპარტი ძალიან ისეთი კეთილ საქმეს აკეთებს, როდესაც აფინანსებს ადამიანებს, ასე ვთქვათ, რეალურ იდეებს, ვისაც სურს ადამიანების დასაქმება, რომ შეინარჩუნოს, რომ სოფელი არ დაიცალოს და ხალხი დარჩეს სოფელში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაგრძელდეს მსგავსი ღონისძიებები. აქ არ არის აქცენტი მხოლოდ სოფლის მეურნეობაზე, არამედ ზოგადად მუნიციპალიტეტის მულტისექტორული განვითარება იგულისხმება. 30 პროექტზე მეტი არის პირველ ნაკადში გამარჯვებული. ამ ეტაპზე უკვე მეორე ნაკადის პროექტებს ვიხილავთ და ცოტა ხანში იქნება გამოცხადებული უკვე მესამე ნაკადიც. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი.